დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, დღეს სამშაბათია და შენ დილას ჩვენთან ერთად დავიწყებთ თათია და მე. როგორც კოკომ აღნიშნა, დღეს სამშაბათია და ჩვენთან ერთად იქნება ჩვენი მუსიკალური მიმართულების თანაწამყვანი ქეთი ორჯონიკიძე, ქეთის ეყოლება არაჩვეულებრივი სტუმარი საფრანგეთის ტურნედან ახალ დაბრუნებული ერეკლე დეისაძე და დღეს ვისაუბრებთ ერეკლესთან ერთად მის ახალ ალბომზე თერაპია. ასევე გვეყოლება კინო და ტელერეჟისორი ბესო სოლომონაშვილი, რომელიც მოგვყვა თავის პირველ რომანზე. ასევე დღეს ბარბარობა, რა თქმა უნდა, ყველას გილოცავთ, კოკო, შენც გილოცავ და გურულების ტრადიციის მიხედვით დღევანდელ დღეს აუცილებელია მეკვლე. შენი დილის სტუმარი, ვინ თუ არა, იქნება წარმატებული ნიჭიერი და რაც მთავარია გურული მეკვლე ლევან წულაძე. ასევე ვის უნდა უთხრათ პრობლემები, თუ არა ანას. ასევე გვექნება სიუჟეტი უთხარი ანას, სადაც ანა დაგველაპარაკება ჩვენს ძალიან ერთ-ერთ პირველ პრობლემაზე, ეს ქაოტურ მშენებლობაზე, პარკეთილში უკვე ერთი თვეა მოსახლეობა აპროტესტებს მშენებლობას, რომელიც რა ვიცი, ამახინჯებს ქალაქს ჩემი აზრით და ნამდვილად, კოკო, მე მგონი ის დროა დავიკავოთ ჩვენი ადგილები და დავიწყოთ გადაცემა. რა თქმა უნდა. აბა როგორ ხარ? იცი რა, კარგად ვარ, ბარბარობა, როგორც აღნიშნე, გადაცემის დასაწყისში ესეთი ბედობა და რა თქმა უნდა, მინდა რომ დავიბედო კარგი განწყობა. ყველაფერი კარგი დაგვებედება, დარწმუნებული ვარ, მათ შორის ამინდის, სხვათა შორის დასავლეთში უკვე აირი ამინდი, რაც მე ძალიან მახარებს, იმიტომ რომ იმედი მაქვს, რომ მალე ჩვენთანაც გათოვდება. ხო, მე არ მახარებს, თუმცა მინდა გითხრა, რომ დღეს სახლიდან რომ გამოვედი, არც ისე ციოდა. ხო, დღეს ნაკლებად ციოდა, მაგრამ რა იქნება კიდევ დღეს და არა მარტო თბილისში. რა თქმა უნდა, ჩვენი თანაწამყვანი, ჩვენი ექსპერტ ჟურნალისტი და ახალგაზრდა მეცნიერი დავით კეკენეძე ისაუბრებს. დილა მშვიდობის დავით. დილა მშვიდობის, ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ, იმიტომ რომ შაბათს დატოვა კოკომ ნახევარი მაყურებელი ამინდის პროგნოზის გარეშე და იმედია ამეცადინებ. კი, გიყურეთ და ყველაფერი გამოსწორებადია და და მე როგორც ხდება შემდეგ შაბათსაც მე მიწევს. ხო, რა თქმა უნდა, მე ასპარეზს გითმობ იმისას, რომ ამინდი წარუდგინო ჩვენს მოსახლეობას. ძალიან დიდი მადლობა, დავით, შენგან ველოდები რჩევებს და მითითებებს. კი, აუცილებლად ბევრი დრო გვაქვს მანამდე და დარწმუნებული ვარ, რომ ამ შაბათს საერთოდ არაფერი აღარ შეგეშლება. არა, იცი რა, მეგონა რომ ძალიან სწრაფად ვკითხულობდი და თურმე ვკითხულობ ძალიან ნელად და ვერაფერი ვერ გაიგო. კიდე კარგი გამოსახულება მაინც იყო. შეჩვევა უნდა საკმაოდ პარალელურ რეჟიმში საკითხოს. მაქვს პოტენციალი როგორ? რა თქმა უნდა, კი. მე მაინც არ გირჩევ რომ ხეზე ასვლა ასწავლო, იმიტომ რომ რაღაცა მეშინია კონკურენტი არ გამოგიჩნდეს კოკოს სახში. ხო, მაგრამ მე იმ ამბებს ვერ გავაცნობ მაყურებელს, რასაც დავით გავაცნობ. დღეს რა მოგვიმზადე დათო? დღეს საინტერესო ამბები მაქვს თქვენთვის, ოღონდ სანამ ამბებზე გადავალთ, მოდი ამინდი გავაცნობთ მაყურებელს. დღეს დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობაა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ, სუსტი ქარი, ხოლო რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ასევე დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს და ასევე უნალექოდ და სუსტი ქარი. რაც შეეხება სოხუმს, სოხუმში ჰაერის ტემპერატურა დღეს იქნება დაახლოებით 14 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ. ბათუმში უმეტესად უნალექოდ, დღეს ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 15 გრადუსი იქნება. ოზურგეთში ჰაერის ტემპერატურა დღეს დაახლოებით 16 გრადუსია. ზუგდიდში ასევე დაახლოებით 16 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. ამბროლაურში დღეს 11 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. ფოთში დღეს ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსამდე გათბება. ქუთაისში მოსალოდნელია დაახლოებით 17 გრადუსი. ონში დღეს ტემპერატურა დაახლოებით 9 გრადუსი იქნება. მესტიაში დღეს ტემპერატურა დაახლოებით 4 გრადუსამდე დაეცემა, უმეტესად უნალექოდ. ახალციხეში 10 გრადუსია მოსალოდნელი. ბაკურიანში დღეს დაახლოებით 7 გრადუსი იქნება. გორში დღეს ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 11 გრადუსია. გუდაურში ტემპერატურა 3 გრადუსამდე დაეცემა. რაც შეეხება ცხინვალს, ცხინვალში ტემპერატურა 10 გრადუსია. თელავში დღეს უმეტესად უნალექოდ, ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება. რუსთავში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 12 გრადუსია. ხოლო რაც შეეხება თბილისს, დღეს თბილისში ტემპერატურა დაახლოებით 12 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. მე მგონი სულტყუილად უხარია კოკოს, რომ რაღაცნაირად ამინდის ტემპერატურა იქო გაფუჭდაო დასავლეთში ამინდიო და შეხედე როგორი ამინდია საქართველოში. თბილი ამინდებია საკმაოდ და ჯერ თოვლი არ არის ამბობს. თოვლი ორივე ველოდებით. ეხლა პირველი მე გამაგებინე თუ დაგირეკავ აუცილებლად. დავით, ძალიან მაინტერესებს რა თემებზე უნდა ვისაუბროთ სუფრთხილად მეორე ბლოკში.
მეორე ბლოკზე გადავალთ, ჯერ პირველ სეგმენტისთვის მაქვს ერთი ამბავი, მაგრამ კერძოდ კი NASA-მ აღმოაჩინა რეგიონი მარსზე, სადაც მომავალში შესაძლოა ასტრონავტები დაეშვან შემდეგ იქ და რითი არის გამორჩეული ეს რეგიონი? იმით რომ ამ ადგილას არის წყლის ყინულის მოპოვება, შეიძლება ზედაპირიდან რამდენიმე სანტიმეტრის ქვეშ, ასე ვთქვათ. და ზოგადად როდესაც ასეთი მოგზაურობები იგეგმება, აი ჩანს კადრებში, კადრებსაც ხედავთ კი გრაფიკულ წარმოსახვას, რაც შეეხება როდესაც ასეთი მოგზაურობები იგეგმება, ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი გზა, რომლითაც შეიძლება რომ შეამციროთ ტვირთი, რომელიც წაღებაც იქ არის საჭირო. ამიტომ ეს ძალიან დიდ თანხებთან არის ასოცირებული, რა თქმა უნდა. და ასტრონავტები, რომლებიც მარსზე დაეშვებიან, მათ მოუწევთ ადგილობრივად წყლის რესურსების მოპოვება. როდის დაეშვებიან ამ მარსზე? რაც შეეხება როდის, ახლა ვიცით რომ NASA-ს გეგმის მიხედვით 2024 წელს იგეგმება ჯერ გაფრენა მთვარეზე და შემდეგ დამუშავდება ასე ვთქვათ მთვარიდან მარსზე გაფრენის გეგმა. ილონ მასკის ჩართული როგორც ვიცი ამ ამბავში. ხო, თუ მოვესწრებით ჩვენ იმას რომ მარსი დავლაშქროთ, არ იქნება ცუდი. რა დაარქვეს ნეტ ამ რეგიონს ძალიან საინტერესოა. აი ეხლა ასე ვხედავდით კრატერებს, რომელთაც ანუ ყინულით არის საფავრით მივდივართ მარსზე, ანუ პირდაპირ რეისი არ გვაქვს. პირდაპირ რეისი ჯერ არ გვაქვს. სხვათა შორის ზოგადად ძალიან საინტერესოა ალბათ რამდენიმე ათეულ წელიწადში უკვე შესაძლებელი იქნება ასე ვთქვათ მარსზე რეგულარული ფრენების. მესმის რომ დაკონკრეტება არ შეგიძლია, მაგრამ რამდენიმე ათეული წელიწადი უკვე ძალიან ბევრია. იმედი ვიქონიოთ რომ 2030-იანებიდან უკვე ასეთი რამ გვექნება, თუმცა მაინც რთულია ვარაუდების გაკეთება. აი სხვათა შორის თუ აი მაგალითად თქვენ თუ არა თქვენ შვილებს თუ გაუშვებდით მარსზე რომ მოინდომონ გაფრენა, ალბათ ექნება ამის შესაძლებლობა. ადამიანებს რანაირად დაუშვით. მაგრამ ვურჩევდი რომ მამიკო სადაც ხარ ხო? ძალიან კაი პლანეტაზე ვართ მამა. არ გინდა შედელი პლანეტები. ერთი საინტერესო ფაქტია რომ მაგალითად მარსი იმდენად შორს არის რომ კომუნიკაციის დამყარებაც კი რთულია იმ გაგებით რომ მაგალითად თუ მოგინდება რომ შენი ნათესავი მოიკითხო მარსზე თითო მესიჯის შეტყობინების იქამდე მისვლა სჭირდება დაახლოებით 8 წუთი. დაახლოებით 10 წუთი. ანუ რომ გაუგზავნი რომ სათხარ შვილო რასწრები 10 წუთში მივა და კიდევ 10 წუთი შეიძლება რომ შემდეგ იპასუხოს. და ჩვენ დილას რო უყურონ, შენ დილას რო უყურონ, რამდენი ხანი ცოტა დაგვიანებით ნახავ. სადაც ნახევარი საათი დაგვიანებით. დავით, რა ჩამოსკროლეთ საინტერესო. იმ დღეს? რამე საინტერესო დაგამახსოვრდა? კი, სხვათა შორის, მაგრამ მაინტერესებს თქვენ რა გაქვთ ეს. ხო, ნუ მე ძალიან შემიყვარდა მოკლედ ეს სკროლვის ამბავი, იმიტომ რომ იმდენ საინტერესო რაღაცებს ვკითხულობ ხოლმე, რომ ეს ჭორაობა ძალიან მომეწონა ამ ბოლო დროს. მოკლედ, ჩამოვსკროლე დავით და კოკო და ჰოლივუდში მე მგონი მზადდება რაღაცნაირად მწიფდება უпростоრად სკანდალი, იმიტომ რომ მომღერალმა ბიონსემ ატვირთა ინსტაგრამზე შავ კაბაში რაღაცა ესეთი ფოტოები, სადაც ძალიან ისე თამამად უჩანს თეძო. და ინსტაგრამ მომხმარებლები ამაზე ხუმრობენ, რომ შვენიერი ფოტოა ნამდვილად. კი, ნუ ნამდვილად კარგი ქალია. უდაოდ. თუმცა ეს ინსტაგრამ მომხმარებლები ხუმრობენ, რომ კიმ კარდაშიანი დაჩრდილაო ბიონსემო და ამ დროს მთელი მსოფლიო კიმ კარდაშიანს იცნობს ამ თავისი ცნობილი თეძოებით და მოკლედ ამ ფოტოს უკვე აქვს 4 მილიონი ლაიკი. წარმოიდგინეთ, მოწონება აქვს 4 მილიონი. ეს ნიშნავს ერთი საქართველოს ლაიკი აქვს. ანუ ერთგვარ შეჯიბრით დაიწყო ფოტოებს შორის. კი, მე ვფიქრობ, რომ მაგიტომაც აღნიშნე, ნუ რა თქმა უნდა ნახევრად ხუმრობით, რომ სკანდალი მწიფდება და მოკლედ ინსტაგრამ მომხმარებლები იმასაც ხუმრობენ, რომ კიმ კარდაშიანი ამ ყველაფერს ვერ გადაიტანს და ელოდებიან, რომ უკვე ის ატვირთავს თავის ფოტოებს. თავის თეძოს. თავის თეძოებს, კი ბატონო. მის სავიზიტო ბარათს. შენ თუ მოგწონს კიმ კარდაშიანის თეძოები? მე მომწონს ბიონსე ზოგადად და ბიონსეს თეძოებიც მათ შორის. იმედია ანი არ იეჭვიანებს. არა, რატომ უნდა იეჭვიანოს ახლა? ანის მაგალითად მოწონს უილ სმიტი. ახლა უილ სმიტის თეძოები ალბათ ნანახი არა აქვს, ესე არ გაუმახვილებია ყურადღება, მაგრამ არც მე არ ვეჭვიანობ, როცა ამბობს რომ უილ სმიტი ძალიან მოსწონს. შენ რა ჩამოსკროლე? მე ჩამოვსკროლე, მე უნდა ჩამოვსკროლო ჩემ ერთ-ერთ უსაყვარლეს მსახიობზე,
გამორჩეულ მსახიობზე ჰოლივუდში, რომელსაც აქვს რეკორდები. ვიზია საუბარი. რეკორდი აქვს სხვათა შორის ნომინაციებში, ოსკარის ნომინაციებში, თუმცა სულ სამჯერ არის თუ არ ვცდები 3 ოსკარი აქვს. მაგრამ როგორც ამობენ, მოკლედ ყველაზე მეტი ნომინაცია აქვს, მაგრამ ყველაზე მეტი დამარცხებაც მას ეკუთვნის, ეს არის მერილ სტრიპი. რა ვიცი, საოცარი მსახიობი მართლა. დავით, შენ თუ მოგწონს მერილ სტრიპი როგორც მსახიობი? შეიძლება ითქვას, რომ კი, თუმცა სიმართლე გითხრათ, აი მე იმდენად შორს ვარ ზოგადად მსახიობებისგან და კინოებისგანაც და საერთოდ არ უყურებ ხოლმე და შესაბამისად უცხო არის ბევრი რამ, რასაც თქვენ იძახით ჩემ, მაგრამ მე გირჩევა აუცილებლად ნახო მით უმეტეს ახალი ფილმი, სადაც ტიმოთი შალამესთან ერთად თამაშობს და ტიმოთი შალამემ გამოაქვეყნა მოკლედ ფოტო, სადაც მერილ სტრიპი ფასტ ფუდს მიირთმევს. და ეს როგორც მერილ სტრიპმა აღნიშნა, ამით იზოგავს ფულს და დროს, რა თქმა უნდა, ხუმრობით. თუმცა შენ თუ გიყვარს ფასტ ფუდი? არა, არ მიყვარს. მე მიყვარს. მე არ მიყვარს. ხო, მე და მერილ სტრიპიც ვემთხოვით ამ ამბავში, მოკლედ რომ გვიყვარს ფასტ ფუდი ორივეს. არ ვიცი ახლა რამდენად კარგია ამას რომ ვამბობ, მაგრამ ნუ ეს ფაქტია. ძალიან ცუდია, არ უნდა ჭამო ფასტ ფუდი და ჯანკ ფუდი. ანუ ესეთი სწრაფი ყვების. მესმის, თუმცა ბურგერები ძალიან მიყვარს, აი, მერილ სტრიპს. ბურგერები შეგიძლია სახლში დაამზადო? სხვათა შორის მე ვამზადებ. მე გავაკეთე მეც ვაკეთებ. ძალიან კარგი, ძალიან მომწონს სხვათა შორის, თუმცა არ ვარ ძალიან კარგი კულინარი, მაგრამ ბურგერი გამომიგიდა. ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, ჯობია რომ დაამზადო სახლში და ჯანსაღი ინგრედიენტების გამოყენებით. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, დავით. დავით, იმედია რაღაცას დაიმახსოვრებ, ხო? კი, აი მერილ სტრიპი აუცილებლად. კი. ხო, ნუ რაც მთავარია, ბიონსე იცი, მერილ სტრიპი იცი და ლევანი და საერთო შესახებაც გავიგეთ მერილ სტრიპთან საერთო სიყვარული რა გვაკავშირებს ესე იგი. და თაკო და ლევანი თუ კითხავენ რა დაიმახსოვრენ, მოკლედ ბიონსეც გაგახსენდება და მერილ სტრიპიც, ნუ თავისთავად. დიდი მადლობა. ესე იგი, შაბათს ჩვენ ვისაუბრეთ მერი პოპინსზე და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყრაწულებისთვის და ბავშვებისთვის ეს ლიტერატურა და ჩვენც გვყავს ძალიან კარგი მწერლები საბავშვო ლიტერატურის და ზუსტად ასეთი მწერლებისთვის იაკობ გოგებაშვილის სახელობის საბავშვო და საკმაწყვილო ლიტერატურის პრემიის გამარჯვებულები გამოვლინდნენ. საუკეთესო საბავშვო საკმაწყვილო წიგნების ავტორები 8 ნომინაციაში გამოვლინდა. პრემია 2017 წლიდან ყოველწლიურია და მისი მიზანი საბავშვო მწერლებისა და გამომცემლების გააქტიურება და წახალისება. და არის ძალიან დიდი ხელშეწყობა საბავშვო ავტორებისთვის, წიგნის ილუსტრატორებისთვის, გამომცემლებისთვის, იმიტომ რომ ეს სფერო ჩვენთან საჭიროებს ძალიან დიდ მხარდაჭერას. ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ წიგნი არ იყოს ძალიან მოშორებული რეალობას და რაღაცა რეალობიდან გამომდინარე პრობლემებზეც იყოს, მაგრამ ამავე დროს უნდა იყოს საინტერესო, სახალისო და თავგადასავლები, რაც ბავშვებს ძალიან აინტერესებს. ეს წიგნი არის იმ წყალდიდობაზე, რომელიც თბილისში მოხდა, თუმცა ეს არ არის რა თქმა უნდა ტრაგიკული ისტორია, ეს არის პირიქით, არაფერი არ ხდება ცუდი, აქ პირიქით ყველაფერი კარგად თავდება, ცხოველების გადარჩებიან და მშვიდობიანად მიდიან საბოლოოდ ისე ზოოპარკში. რუსთაველის თეატრმა ახალგაზრდა პიანისტი სანდრო გეგეჩკორის საშობაო სოლო კონცერტს უმასპინძლა. საერთაშორისო პრემიების ლაურეატი მსმენელის წინაშე ბეთჰოვენისა და ლისტის ნაწარმოებებით წარსდგა. 19 წლის მუსიკოსი მრავალი საერთაშორისო კონკურსისა და ფესტივალების გამარჯვებულია. სანდრო გეგეჩკორი საფორტეპიანო კონცერტებს მსოფლიოს ცნობილ საკონცერტო დარბაზებში მართავს. 2019 წელს ის ავსტრიელი კომპოზიტორის ფრანც შუბერტის ნაწარმოების საუკეთესო შემსრულებლად დასახელდა. გადავწყვიტეთ, რომ კონცერტში მთავარი პროგრამა ყოფილიყო ბეთჰოვენის ბოლო სონატა და ბეთჰოვენის ნაწარმოებით წარმოდგენილი, ხოლო მეორე განყოფილებაში შესრულდა ფრანც ლისტი და მათ დიდი კავშირი ჰქონდათ ერთმანეთთან, ვინაიდან, როდესაც პატარა იყო ლისტი, სცენაზე ავიდა ბეთჰოვენი და გადაკოსნა, ეს ნიშნავდა იმას, რომ მან გადასცა თავისი დიდი ტალანტი და თავისი აღტაცება ლისტისა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩემს კარიერაში, იმიტომ რომ აქამდე ესეთი პროგრამა, როგორც ეხლა მქონდა ამ კონცერტზე, პრაქტიკულად არ მქონია.
თათია რა მაგარია რომ ესეთი მაგარი ახალგაზრდა ნიჭიერი ძალიან და შემსრულებლები და მუსიკოსები ყავს. კი, კოკო, მე სულ ამას ვამბობ, რომ ეს ახალგაზრდა თაობა მოდის უნიჭიერესი მართლაც და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ნუ ჩვენი ქვეყნის მომავალია და ნამდვილად და გუში რამდენი ნიჭიერი ადამიანი ძალიან ბევრი და ესეთ ახალგაზრდებს რო ვუყურებ სულ ვამბობ, რომ აუცილებლად გადავრჩებით და აუცილებლად ჩვენს ქვეყანაში ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. მოკლედ, გუშინაც ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ნახეთ თქო ის. კი, ძალიან ნიჭიერი ადამიანები ვნახეთ, სხვათა შორის, მიუხედავად იმისა, რომ დღეს დილის 6 საათზე უნდა ამდგარიყავი, ბოლომდე ვუყურე კონცერტს და მოდი ახლა ჩვენი მუსიკალური მიმართულების წამყვანს ქეთი ორჯონიკიძეს ვუხმოთ სტუდიაში. რომელიც ყოველ სამშაბათს ჩვენთან ერთად იქნება და იმ კონცერტზე, რომელზეც შენ საუბრობდი, მე მგონი საერთოდ არ ძინებია, ხო, ქეთი? დაღლილი ვარ, მაგრამ სასიამოვნოდ დაღლილი, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. რა თქმა უნდა, სახეზე საერთოდ არ გეტყობა, რომ დაღლილია. მხოლოდ ქართული, მხოლოდ სასიამოვნოდ დაგრილის. აუცილებლად, მით უმეტეს ისეთი არაჩვეულებრივი კონცერტი, როგორც კი, ნამდვილად და მე ვამბობ, რომ ეს არის მართლაც არა მხოლოდ მეგაპროექტი, ეს არის ეროვნული მეგაპროექტი. ნამდვილად, რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და თაობებს, ასე ვთქვათ, გადაეცემა. ხო, როგორ ჩაიარა გუშინდელმა კონცერტმა? რა ხდებოდა კულისებში? ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მაყურებლისთვის ეს ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, რა ხდება კულისებში. ცრემლი მომადგა ფაქტიურად, არ ვიცი ეს რისი ბრალია. არა, კონცერტი მართლაც ძალიან კარგი იყო, თამამად შემიძლია ვთქვა. კულისებში რა თქმა უნდა იყო ნერვიულობა, კონკურსანტები ძალიან ნერვიულობდნენ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ტური იყო, გიაყანჩების ტური იყო და ვფიქრობ, რომ ეს მარტო დამწყებრივი მომღერლებისთვის კი არა, ზოგადად შემდგარი მომღერლებისთვისაც კი საკმაოდ ისეთი სენსიტიური ტური იქნებოდა მით უმეტეს დღევანდელ დღეს. და შენთვისაც იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ ორი სიმღერისთვის ტექსტი იყო შენი და გილოცავ თამაში. დიდი მადლობა, მე ვფიქრობ რაღაც ჩემთვის ისტორიული კი, ნამდვილად, იმიტომ რომ გიაყანჩელი არ იყო ესეთი ჩვეულებრივი კომპოზიტორი, გენიოს და ადამიანთან რომ კი შეხება ესეთ დონეზე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. უბრალოდ ეს ერთი სიმღერა იყო ფრანგულად, ერთი იყო ინგლისურად და მოკლედ ესე მოხდა გადაწყდა, რომ ქართული ტექსტი გაკეთებული იყო და მაქსიმალურად ვეცადე, რომ ბატონი გიას ხსოვნა ესე ვთქვათ, ძალიან მოწიწებით და რაღაცნაირად ატივი მეცა მისთვის. მე მგონია რომ ძალიან რთულია ესეთი სიმღერის კონკურსი დაუშვათ საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ აი ძალიან ადრე უკვე შევიყვარეთ კლასიკური მუსიკა, მერე შევიყვარეთ რაღაც ჯაზი, ძალიან ადრე შემოვიდა, მიუხედავად აი ჯაზი შემოვიდა იმ დროს, როცა საბჭოთა კავშირი იყო და მაინც შემოაღწია ჩვენთან და ჩვენ ძალიან კარგად ავითვისეთ. ისე როგორც კლასიკური მუსიკა, ეხლა წარმოიდგინე ოპერის თეატრი, ისეთი ოპერის თეატრი გქონდა, სადაც ვერდის ცოლი მღეროდა მაგალითად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან რთულია ასეთი ტრადიციების ქვეყანაში და ნიჭიერი. და ნუ ახლა ნიჭიერი ნამდვილად ვარ. ცოტა შრომის მოყვარეს რო ვიყოთ, ვთქვათ, კარგი იქნებოდა. თუმცა დღევანდელ დღეს მინდა ვთქვა, რომ თუნდაც გუშინდელი კონცერტის გადმოსახედიდან, რომ ვფიქრობ, შრომის მოყვარეობაც უკვე სახეზია და ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, როდესაც შრომობ და ამ შრომის შედეგს ხედავ. ეს არის უდიდესი და ზუსტად ამ შრომის შედეგის დანახვაში გვეხმარება მხოლოდ ქართული, რომ ნახოთ, როგორ შეიძლება შრომამ, მუსიკისთვის თავგანწირვამ და მუსიკის სიყვარულმა გამოიღოს ის შედეგი, რასაც ჩვენ ვხედავთ. ძალიან მაგარი ნიჭიერი ახალგაზრდები იყვნენ, მე მყავს ჩემი ფავორიტი, როგორც ხარ შევიტყვი, თუმცა არ ვიტყვი ჯერ. ახლა დარწმუნებულიც ვიყავი, რომ მეყოლებოდა ფავორიტი. გეყოლებოდა და არ იტყოდით. და არ ვიტყოდი. სხვათა შორის მე უკვე ვფიქრობ, რომ ესე ფავორიტის დასახელება ჩვენი მხრიდან არ იქნება. ხო და არ დავასახელებ. არასახელებს მე რა. ხო, რაღაცნაირად მე ყველას ერთნაირად გულშემატკივრობ. წინა ორ კონკურსშიც ესე იყო, ყველას გულშემატკივრობდი კი, მე კი მყავდა ერთი ფავორიტი, მაგრამ რაღაცნაირად არ მინდა რომ ანერვიულოთ ბავშვი. არა, ფავორიტები ყოველთვის იქნება და ეს ყველაფერ სხვასთან ერთად ინდივიდუალური შეხედულების ამბავიც არის, ანუ მხოლოდ ობიექტური არ არის, ეს სუბიექტურიც არის ფავორიტების გამოვლინება. თუმცა ვიტყოდი, რომ წლევანდელ მხოლოდ ქართულში ძალიან თანაბარი ბრძოლაა და ძალიან საინტერესოა ამიტომ, იმიტომ რომ კონკურენცია არის მართლა თანაბარი, თანასწორი
და მხოლოდ იმაზე ახლა დამოკიდებული ყველაფერი, როგორ აიყვანენ თავს ხელში ბავშვები და როგორ გადმოსცემენ იმ ცოდნას, რასაც პედაგოგები აწვდიან მათ. უსურვოთ წარმატებები ამ ბავშვებს ყველას. ახლა შენ თუ არ ამბობ, ვინ არის შენი ფავორიტი, მე ხوار გეხსოვს შემდეგი ტური. არა, უსურვოთ წარმატებები, კიდევ ქეთი რა თემები მოგვიმზადე, ჩვენ დავაანონსეთ მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარი. ანუ სტუმარი გაეცით უკვე ესე ვთქვათ. გავეცით სტუმარი. გასაგებია. ჩვენ ზუსტად საუბრობდით იმაზე, რომ რამდენად გადის ქართველი შემსრულებელი ფარგლებს გარეთ, რა ხდება იქ, რამდენად აღწევენ წარმატებას და ასე შემდეგ. ზუსტად დაემთხვა ის, რომ ჩვენი სტუმარი დღევანდელი, ვინც იქნება ერეკლე დეისაძე, ახლახანს ჰქონდა ევროპაში ტურნე, რაზედაც რა თქმა უნდა კონკრეტულად მასთან ერთად ვისაუბრებ. და ფიქრობ ძალიან კარგია ზუსტად აი ეს რაღაცა დაემთხვა, რომ ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ ჩვენი მუსიკოსები უკვე ახერხებენ ტურნეს გაკეთებას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ თუ არ ვცდები, კაიაკატას ალბომი უკვე Apple Music-ზე და Spotify-ზე აიტვირთა, თუ არ ვცდები, განთავსდა და ფიქრობ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი ნაბიჯია. ხო, წინ გადადგმული ნაბიჯი, თან დიდი ნაბიჯი, არ არის პატარა ნაბიჯი. თანამედროვე ქართული ხელოვნება, ასე ვთქვათ, თანამედროვე ქართული რაღაც გარკვეული ჟანრები გადის უკვე საზღვრებს გარეთ და ძალიან კარგია რომ გაიცნო. დადგათ რომ გაგვიცნოს სოფლიო. მენელმა რა თქმა უნდა, აბა რა იმით. ეს არის უმნიშვნელო, ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ უმნიშვნელოვანესი. ძალიან რთულია ეს ყველაფერი, ქეთი და მეთანხმები შენ ამ სფეროში ბევრად უფრო ჩახედული ხარ ვიდრე. რთულია ნამდვილად, მაგრამ ფიქრობ რომ როდესაც გაიჭრება გზა, გაყვაულ გზაზე ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი წავა. ანუ ეს პირველი ნაბიჯები ყოველთვის რთულია და ძალიან კარგია, როცა პირველი ნაბიჯები იდგება მყარად. იმიტომ რომ ამ მყარ გაკაფულ გზაზე შემდგომში ასე თუ ისე ცოტა მარტივი იქნება უკვე სხვა ხელოვანებისთვისაც რომ თავის წარადგინონ. რომ აი ესეთ ხალხმა ვინც უკვე გაიტანა თავისთავი, ბავშვად საერთაშორისო ბაზარზე რაღაცნაირად არ უნდა დამალონ ეს რეცეპტი როგორ გავიდნენ. ამ ბაზარზე. პირიქით უნდა თქვან, პირიქით უნდა მოეხმარონ ახალგაზრდებს. იცი რა, ფიქრობ ზუსტად ისეთი ადამიანები არიან დღეს მაგალითად ერეკლე რო გაყოლება სტუმარს, არ ფიქრობ ერეკლეს ზოგადად რამე პრობლემა ქონდეს რამის დამალვასთან დაკავშირებით, ასე რომ დარწმუნებული ვარ პირიქით დიდი სიამოვნებითაც მოგვიყვება. და ურჩევს. ჩაგვახედებს რაღაც დეტალებში. რომელიც სხვებსაც დაეხმარება. ხო, აუცილებელია, რომ ჩვენი ახალგაზრდები, მით უმეტეს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები და არა მარტო მუსიკაში, სხვათა შორის, აი ხელოვნების ყველა სფეროში თითქოს ეს ბავშვები ისე წამოვიდნენ, ყველაფერს იპყრობენ და დარწმუნებული ვარ, სოფლიოსაც დაიპყრობენ. იცი რა, მთავარი იმედია, ფიქრობ, როდესაც ხედავ, რომ ერთ ადამიანს რაღაც გამოსდის და არ არის პრასტრაცია. მაგას ვამბობ, ანუ როდესაც პრასტრაცია არ არის და ხედავ, რომ თუ ადამიანი კიდევ ერთხელ ამბობ, შრომობს და ის ადამიანი აღწევს, უკვე შენს გიჩნდება სურვილი და ხვდები, რომ შენც თუ იშრომებ, დიდი შანსი გაქვს შენც მიაღწიო. შეიძლება მეც იგივეს რატო, ყოველთვის მთავარია კონდეს ადამიანს ზოგადად მიზანი, სწრაფვა და ყველაფერი საკუთარი ოცნებებისკენ სვა. ძალიან საინტერესოა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ სტუმართან ერთად, როდესაც შემოგვიერთდები მეორე ბლოკში, მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება ერეკლეს მოსმენა. მე მგონი ის დროა რეკლამაზე გავიდეთ სულ ცოტა ხნით. ძალიან მალე არ უნდა გადართოთ, იმიტომ რომ წინ ძალიან საინტერესო თემები გველოდება. არ გადართოთ. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ, შენი დილა ისევ შენთან ერთად არის. მივესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა, კოკო. რა კოკო. თქმა უნდა, თათია, მე ძალიან მახარებს ერთი ფაქტი. ძალიან მახარებს, რომ ამდენი ახალგაზრდა საინტერესო არტისტებს შენი დილა აძლევს შანსს, რომ გამოავლინონ მაქსიმალურად თავის თავი, გამოჩნდნენ ასპარეზზე, რომ ყველამ გაიცნოს, ყველამ ნახოს, აი ახლა ქეთი ყავდა და ზუსტად ამაზე ვლაპარაკობდით, რამდენი ახალგაზრდა და რა მაგარი თაობა არის. ის თაობა, რომელსაც რაღაც მომენტში მეც წარმოვადგენ. კი, ნამდვილად წარმოადგენ, კოკო. ძალიან მიხარია და ზუსტად ასეთი საინტერესო გამოფენა ეწყობა დღეს თბილისში. კი, ნამდვილად თბილისში გაიხსნა ვიზუალური ხელოვნების გამოფენა. ეს მიმართულება ახალია და ეხლა ვითარდება ჩვენს ქვეყანაში.
ამ გამოფენასთან დაკავშირებით ვრცლად ისაუბრებს ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა გიორგაძე, რომელიც ახლა ზუსტად იქ იმყოფება, სადაც ეს გამოფენა გაიხსნა და ნანუკასგან უფრო ვრცლად შევიტყობთ, სად იმართება ეს გამოფენა, რამდენი მონაწილე ყავს და უფრო დეტალებზე თვითონ ნანუკა ჯობია რომ მოგვიყვეს. ნანუკა, დილა მშვიდობისაც უგესმის ჩვენი. დილა მშვიდობის, თათია კოკო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. დღეს მე ვიმყოფები ხელოვნებისა და ინოვაციების ჰაბში, ასექვია საგამოფენო სივრცეს, რომელიც პლატფორმას მდგომარეობებს შორის აერთიანებს და თავად პლატფორმა მდგომარეობებს შორის გვთავაზობს ახალ მედია ხელოვნების გამოფენას. ძალიან საინტერესო გამოფენა იქნება დარწმუნებული ვარ. ადგილობრივი 22 ავტორისა და სხვა საერთაშორისო ავტორების ნამუშევრების ხილვის შესაძლებლობა თქვენ გექნებათ თბილისის სხვადასხვა საგამოფენო სივრცეში. თავად პლატფორმა მდგომარეობებს შორის აერთიანებს ახალ მედია ხელოვნებას, თანამედროვე ტექნოლოგიებს, მეცნიერებებსა და სხვა კულტურის თანამედროვე სინთეზებს. დეტალებს გამოფენის შესახებ პროექტის კურატორი და ერთ-ერთი ავტორი გიორგი სპანდერაშვილი გაგვაცნობს. გიორგი, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ნანუკა. მაინტერესებს გამოფენის კონცეფცია და როგორც ვიცი, შარშან უკვე გქონდათ პირველი გამოფენა და თუ შეიძლება მოგვიყევით თავად გამოფენის შესახებ. კი, შარშან ჩვენს გამოფენას ერქვა იგივე სახელი, რაც ანუ პლატფორმას დარჩა მდგომარეობებს შორის. ეს იყო პირველი მცდელობა კლუბხიდის საგამოფენო სივრცეში, რომ ზოგადად კითხვა დავსვით, რა არის მედია ხელოვნება საქართველოში და ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ამ მიმართულებით მუშაობენ. ამან მოგვცა რეორიენტირების საშუალება და წელს უკვე უფრო მასშტაბურად განვახორციელეთ ამ მიმართულებით, აი ეს საგამოფენო პროექტი post-digital-dreams. როგორც ვიცი, მონაწილეები ღია კონკურსის წესით შეერჩენ და თუ შეიძლება თავად მონაწილეებზეც მოგვიყევი, როგორც ვიცი, ძალიან ბევრი ახალი და ნიჭიერი ადამიანი აღმოაჩინათ სწორედ თქვენი გამოფენის საშუალებით. კი, გვინდოდა რომ გავსულიყავით აი ამ რაღაც დაკეტილი წრიდან და ახალი ადამიანები ეგვეპოვა, გაგვეცნოდა, მათთვის მიგვეცა საშუალება და სივრცე, რომ თავიანთი იდეები განევითარებინათ ახალი მედია ხელოვნების მიმართულებით და საბოლოოდ შევარჩიეთ 23 ადგილობრივი და საერთაშორისო ავტორის იდეა, რომელიც წარმოდგენილია წლევანდელ საგამოფენო პროგრამაში. და როგორც ვიცი, ჩვენ ერთ-ერთი მონაწილე უნდა გაგვაცნო ბაქარ მიგრიაული, რომელიც არის ამ გამოფენის აღმოჩენა, თუ შეიძლება გადმოვინაცვლოთ აქეთ მეორე სივრცეში და გაგაცნობთ ახალ ძალიან ნიჭიერ ადამიანს, რომელიც არის ავტორი ამ პროექტისა და პროექტის შესახებ თავად მოგვიყვება ბაქარ. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. თუ შეიძლება მოგვიყევი შენი პროექტის შესახებ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხატო გამოფენის ორგანიზატორებს და კურატორებს, ხატიას, ვატოს და გიორგის. თვითონ ნამუშევრის იდეა, რაც შეეხება არის თვითონ რა ასპექტებში შემოდის ტექნოლოგიები ჩვენ ცხოვრებაში და რა მდგომარეობამდე მივყავართ ამ ყველაფერს. ეს ერთ-ერთი ვიზუალიც თუნდაც ამ ტვინის გაციფრულების მაგალითია და როგორც შეიძლება ამ ტექნოლოგიურ პროგრესის მხარდამხარ თვითონ ჩვენ რაც ადამიანური საწყისებით შევინარჩუნოთ, ისე რომ ტექნოლოგია არ გავხდეთ. ძალიან დიდი მადლობა შენ ასეთი საინტერესო ნამუშევრისთვის. მე წარმატებებს გისურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში კიდევ ბევრი წარმატება გექნება ამ გამოფენას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გიორგი სპანდერაშვილს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 24 იანვრის ჩათვლით ექნება შესაძლებლობა ნახონ თბილისის სამ სხვადასხვა საგამოფენო სივრცეში არაჩვეულებრივი ადგილობრივი ავტორების და სხვა საინტერესო ავტორების ნამუშევრები. თათია კოკო, მე წარმატებულ და საინტერესო დღეს მადლობა ნანუკა, ჩვენს წარმატებულ დღეს გისურვებთ და მართლაც ძალიან საინტერესო გამოფენაა კოკო და რა თქმა უნდა, და რაც მეტი სივრცე გაიხსნება ესეთი და მეტი საშუალება ექნება თავის გამოჩენის აი ამ ნიჭიერ არტისტებს, მით უკეთესი. კი, ჩვენ მივესალმებით და რა თქმა უნდა, გვერდში დავუდგებით და აუცილებლად გავაშუქებთ ყოველთვის აუცილებლად გამოფენებს და ახალ ინიციატივებს. ზუსტად ეს არის შეინდილა, რომ აი ამის ასპარეზზე გამოსვლის საშუალებას გაძლევს. კი, ნამდვილად და ეხა ერთი რაღაცა მაინტერესებს, სულ მინდა გკითხო. სად იძენ შენთვის ტანსაცმელს? მე გაგიმხელ ჩემს საიდუმლოს და გეტყვი, რომ მე არ ვიძენ ჩემს ტანსაცმელს. ამაზე არ იძენ შენს ტანსაცმელს? ძალიან იშვიათად. ამაზე ზრუნავს ძირითადად ჩემი მეუღლე ანიან, ჩემი და მარიამი, ან დედაჩემი თამარი. რა ვიცი, ასე ზრუნავენ. მე ესე რასაც მოგიტანენ, იმას იცნებ ყველაფერს. კი, იცი რატო? იმიტომ რომ მე ნაკლებად მენდობიან ზოგადად გემოვნებაში, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ისეთი საოცრება ავიღო. აი ხა ვისი მოტანილი კაცია? ეს ანია, ჩემზე იზრუნა ანი.
ხო, ანის გულშემატკივრობ, იმიტომ რომ ვთვლი რომ მამაკაცები საკმაოდ პრეტენზიულები არიან. მე ნაკლებად, მაგრამ ისე მამაკაცები ზოგადად რა თქმა უნდა არიან. ხო, ვისაც ანისნაირი მეუღლეები არ ყავთ, მე ვთვლი რომ თბილისში ჩვენ უფრო განებივრებულები ვართ ქალბატონები და ჩვენთვის უფრო მეტი მაღაზია არსებობს ისეთი, სადაც შეგვიძლია რომ წავიდეთ რაღაცები შევარჩიოთ და ასე შემდეგ. და თბილისში მამაკაცის თურქული ბრენდი კიგლი ყველა ტიპის და გემოვნების მომხმარებელზეა გათვლილი. უფრო ვცლად რას ვნახავთ და რა სიახლეებს უმზადებს მომხმარებელს მაღაზია კიგლი, ბრენდი კიგლი, ამას ჩვენი ჟურნალისტი ანი ჭუმბურიძე უფრო დეტალურად მოგვიყვება. მამაკაცების უმრავლესობას საყიდლებზე სიარული ნაკლებად უყვარს. განსაკუთრებით რთულდება საქმე თუ ერთდროულად რამდენიმე ნივთის ყიდვა ხდება საჭირო. მაგრამ მამაკაცებო, ნუ იდარდებთ. უკვე რამდენიმე წელია თბილისში არსებობს სივრცე, სადაც ყველა სიტუაციისთვის შესაფერისი სამოსი და აქსესუარი ერთად არის თავმოყრილი. დღეს სწორედ ასეთ სივრცეში მოვედით. ეს არის მაღაზია კიგლი, ბრენდი, რომლის ინსპირაციაც თანამედროვე და წარმატებული მამაკაცები არიან. უფრო დეტალურად რა ასაკის ან რა ტიპის მომხმარებელზეა გათვლილი ეს ბრენდი, მეც თქვენთან ერთად გავიგებ. ეს არის თურქული ბრენდი, რომელიც საქართველოში 6 წელია უკვე არის, ძალიან გამორჩეული თავისი ხარისხით, სტილით და ტენდენციებით. ეს ბრენდი დაარსა აბდულა ქიგლმა, რომელიც ვიზუალურად თავისი წონის გამო მუდმივ პრობლემა ჰქონდა. ამიტომ გადაწყვიტა, რომ შეექმნა პროდუქცია, რომელიც ასევე მისი პრობლემის მქონე ადამიანებისთვის იქნებოდა ხელმისაწვდომიც და მოდურიც. რატომღაც სტერეოტიპია, რომ რადგან დიდი ზომის მამაკაცი აუცილებლად ერთი ფერი, რუტინული, შავი და ლურჯი უნდა ეცვას მას. ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ, რომ ცოტა წონიანებიც იყვნენ ფერადები და მხიარულები. ასევე ჩვენ გვაქვს ზარმაცი ცოლების ხაზი. რაში გამოიხატება ზარმაცი ცოლი? ნაირონი, რომელსაც არ ჭირდება დაუთოება. რეცხვის შემდეგ პროდუქცია ისევ იმ პირვანდელ სახეს იღებს, რომელიც რეალურად ქონდა. ხალხო, ეს ყოფილა სასწაული. ცოლებს მიმართავ, არა მარტო მამაკაცების ყოფილა ესე იგი ეს ბრენდი. არამედ ცოლებისთვისაც ყოფილა ძალიან ნიშნავენ და შემოწმ წლის მანძილზე ჩვენი ადგილი დავიმკვიდრეთ და გული მოვიგეთ როგორც მამაკაცების, ასევე ქალების. დიდი რაოდენობით მოთხოვნა არის აი ამ პროდუქციაზე. დარწმუნებული ვარ, იქნება, იმიტომ რომ გვაქვს პროდუქცია, რომელიც არის easy card და nano card. ანუ ეს რა არის? ეს არის პროდუქცია, რომელიც არ ჯდება ლაქები და არ ზიანდება იოლად. როგორც ეძახიან, წყალთან მიმართებაში არის ძალიან გამძლე. და იოლად არ კარგავს ფორმას პროდუქცია. არა მარტო კლასიკური სტილის, არამედ ყოველდღიური სტილის ძალიან დიდი არჩევანიც არის და რაც მთავარია, არა მხოლოდ სამოსის, არამედ ფეხსაცმელების და აქსესუარების ძალიან დიდი არჩევანიც არის, როგორც ვატყო. მოგეხსენებათ, არ უყვარს განსაკუთრებით ქართველ მამაკაცს დიდად შოპინგი. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიზანი იყო, რომ როდესაც მამაკაცი მოდის ჩვენთან, მომხმარებელი სრულად ყველაფერი გქონოდა მისთვის სასურველი, რადგან ერთიანად დაეწყოთ ლუკი. ჩვენ მომხმარებელს ვანებივრებთ ყოველ თვეში ახალი კოლექციით. ამჯერადაც საახალწლოდ გვაქვს სხვადასხვა აქციები და 20% ფასდაკლება სრულ კოლექციაზე. აქცია დაიწყება დეკემბრის ბოლოს. საყიდლებზე სიარული აქამდე თქვენთვის დიდ ძალისხმევასთან იყო დაკავშირებული. ქიგლიში ამ პრობლემას ნამდვილად გადაჭრით. აქ არაჩვეულებრივი გარემო არა მარტო მამაკაცებისთვის, არამედ ქალბატონებისთვისაც, ვისაც სურს საყვარელ ადამიანს საჩუქარი გაუკეთოს. აქ ყველა ასაკის გემოვნების თუ აღნაგობის ადამიანისთვის მოიძებნება სამოსი.
ძალიან მოგეწონა კოლექცია კიგლის? რაც ნახე ძალიან მომეწონა და მე უბრალოდ იმ ადამიანების იმ მამაკაცების სიაში შევდივარ. შენს მეუღლეს შეუძლია თავისუფლად მივიდა, შეარჩიოს, იმიტომ რომ არის ყოველდღიური. შეარჩია ჩემთვის. მე იმ მამაკაცების სიაში შევდივარ, თქო, ვისაც არ უყვარს შოპინგზე სიარული, მაგრამ ისეთი რაღაცები ვნახე, რომ მომინდა მისვლას. მოგინდა რომ მიხვიდე და მე რაღაცა ვიფიქრე, ხომ არ ვიყიდო პერანგი, რომელსაც გაუთავება არ სჭირდება ჩემი მეუღლისთვის, რა თქმა უნდა. ძალიან კომფორტულია, ძალიან მოსახერხებელია. გიყვარს უთაობა, არავის არ უყვარს მე მგონი. არ ვიცი ადამიანი, ვისაც რა ვიცი, მიყვარს თქო ვერ ვიტყვი, სხვა რაღაცები უფრო მიყვარს, მაგრამ ძალიან სწრაფად ვაუთოვებ და სხვათა შორის უთაობის დროს რაღაცებზე ვფიქრობ. ხო, თუმცა ახლა შეგიძლია ისე იფიქრო, რომ აღარ გააუთოვო, იმიტომ რომ კიგლიში იყიდება ისეთ პერანგები, რომელსაც გაუთავება არ ჭირდება. კი, სხვათა შორის ჰალსტუხებსაც შევავლე თვალი და შეიძლება რომ შევუძინო ჩემს მეუღლესაც. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა კიგლის, რომ ასეთ კარგ კოლექციას გვთავაზობს. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ დიდი მადლობა თქო კიგლის, მაგრამ არის ძალიან ბევრი პრობლემა ჩვენს ქალაქში. სამწუხაროდ. და ვის უნდა მოუყვეთ ამ პრობლემებზე თუ არა ანას. ანას უბელიანის სიუჟეტი გვექნება სულ ცოტა ხანში და თემა ანას აქვს ძალიან პრობლემური და ძალიან საინტერესო. აი ეს ქაოსური მშენებლობა, რა სიტყვა შენ ქაოსურ მშენებლობას? ვიცი რა, მე სულ ვაპროტესტებ ამ ქაოსურ მშენებლობებს, იმიტომ რომ ვთვლი რომ ზოგადად ჩვენ ქალაქს ესეთი ჩამოყალიბებული არქიტექტურა არ აქვს და ცოტა ქაოსური არის და ქაოსურად განვითარდა არასწორად და რაღაცა ხშირად მესმის ხოლმე ჩემს ირგვლივ ყველა იძახის რომ თბილისი დაემსგავსა ბეტონის ჯუნგლებს. ბეტონის ჯუნგლებია ნამდვილად თბილისი. და სკვერებისთვის, პარკებისთვის ბრძოლა გვიწევს, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩვენს ქალაქში აღარ არის შერჩენილი არც ერთი ეგრეთ წოდებული მწვანე ბალიში, სასუნთქი ბალიში, რაც შემდეგ უკვე ჩვენს ჯანმრთელობაზე, ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე აისახება და ძალიან სამწუხაროა, რომ აი მარო რაღაც ესეთ დიდ პარკში ვერ გამყავს ამ დროს, როცა ნანახი აქვს რაღაცა ცენტრალ პარკი თუ რაღაცა წარმოუდგენია, რომ ქალაქში არის ფაქტიურად ტყე. კი, პარკი ხომ არ არის მხოლოდ ბავშვების სასეირნოდ. ხო, ეს არის ელემენტარული კულტურა, რომ ჩვენ რო გქონდეს მაგალითად ჩვენს ქალაქში კარგი, დიდი, მოწესრიგებული პარკი, მე სიამოვნებით წავიდოდი ამ პარკში. ყოველდღიურად თან? ყოველდღიურად ვისეირნებდი და ძალიან სამწუხაროა, რომ აი ამ ყველაფრისთვის 21 საუკუნეში გვიწევს ბრძოლა და ჩვენ როგორც ვიცით, რუბრიკაში უთხარი ანას, ჩვენი აქტიური ანა იყო ვარკეთილში, სადაც თუ არ ვცდები ანას სკვერის მიმდებარედ შენდება, ანუ იგეგმება მშენებლობა, სადაც ერთი თვეა უკვე მოსახლეობა ღამეებს ათენებს და აპროტესტებს ამ მშენებლობას. ხოდა ვინ დაუდგებოდა გვერდში თუ არა ანა? ანას უბელიანის სიუჟეტი. ანას სიუჟეტი. მოვედით ანას ბაღთან და მის მიმდებარე ტერიტორიასთან, აი აქ ხედავთ თუ შეიძლება რომ გადავიღოთ, არის ესეთი წარწერა დაგვიბრუნეთ ეზო. აქ ხედავთ კარავს. შეგვიძლია ნახოთ, გავიცნოთ ეს ადამიანები. გამარჯობა, როგორ ხართ? ყველაფერს მიხედავთ, მაინც კარგად, მაინც ოპტიმისტურად ვართ განწყობილები. მოსახლეობა ვართ რაღაც ნაწილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიღაც მუშაობს და ვერ გამოვა, თუმცა გაცილებით მეტრი ვართ ზოგადად. გვესმის კომერციული ინტერესი, რომელიც შეიძლება მარტივად მოგვარდეს მაგალითად ადგილმონაცვლეობით და ეს პარალელურად მოაგვარებს ჩვენ სიკეთესას საზოგადოებრივ ინტერესსაც, რომელიც ცალსახად გულისხმობს მხოლოდ ერთს. მოსახლეობამ შევძლოთ ნორმალურად ცხოვრება. თუ არ მოხდება ადგილმონაცვლეობა, დაცული იქნება მხოლოდ კომერციული ინტერესი და საზოგადოებრივი ინტერესი და ჩვენი პროტესტი სწორედ საზოგადოებრივია. ვერანაირად ვერ იქნება დაცული. კალაძე დადის ცინიკურად, ღიმილი და ერთხელ გვაჩვენოს თავისი სერიოზულობა, მოვიდეს დაგველაპარაკოს და ბოლო სიტყვა გვითხრას და მე უკვე ჩვენ ვიცით რა ზომებს მივიღებ. ჩვენ ხედავთ რომ აქ არის კარავი, არის კასრი, რომელსაც გასათბობად იყენებენ და გარდა აი ამ კარვისა, ამ ადამიანებმა აშენეს აი ეს პატარა ქოხი, რომელსაც იყენებენ იმისთვის, რომ აი გაუძლონ აი ამ ხანგრძლივ პროტესტს, მათ შორის ღამესაც ათენებენ აქ და მოდი შევიდეთ ვნახოთ როგორ გზნობენ ეს ადამიანები თავს, რას ფიქრობენ. გამარჯობა. 90-იან წლებში დაუბრუნდით, იმიტომ რომ აი
კასრი და შეშის რეჟიმში ვაპროტესტებ სიტყვა, რომელიც ვერ მიდის ადრესატამდე. მორიგი მცდელობა რომ არ ქონდეს მშენებელს ტექნიკის შეყვანის, აი აქ ამით ვამაგრებთ, მორიგეობთ. ეს ეზო არის ანაზბაღის ნაწილი. ეს ეზო არის საზოგადოებრივი სივრცე, რომელსაც ეს ადამიანები, ვინც აქ დგავარ და ვინც კიდე ჯერ სახლშია, ვიყენებდით და ამას ჰქონდა საზოგადოებრივი დატვირთვა. ბატონი კახი რამოდენიმე დღის წინ იყო მოსული ვარკეთილის მე-4 მიკრორაიონში გახსნეს სტადიონი და ჩვენ ავედით რამოდენიმე მოსახლე და გვეთხოვა რომ ბატონო კახი აქ ხართ უკვე ვარკეთილში ხართ და 10 წუთიც გამონახეთ ჩვენთვის დრო და ჩამობრძანდით. მივიღეთ კომენტარი რომ ანაზბაღს არაფერი არ ემუქრება, თქვენ ხართ პროვოკატორები და ნუ ავრცელებთ დეზინფორმაციასო მოსახლეობაში. ამ მშენებლობას ახორციელებს ევროპული სამშენებლო ჰოლდინგი და გადავწყვიტეთ რომ მისი წარმომადგენლების ჩავწეროთ და მათი პოზიციაც მოვისმინოთ. მოდი შევიდეთ და ვნახოთ გავესაუბროთ მათ. ეს უნდა დავიხურო, ხო? გამარჯობა ბატონო გიორგი. თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ რა მდგომარეობა ამ მშენებლობასთან დაკავშირებით, როგორია თქვენი გეგმები და თუ რაიმე პრობლემას აწყდებით, თქვათ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? ჩვენ ფიქრობთ, რომ გაგრძელდება აქ სამუშაო პროცესს გავაგრძელებთ. ჯერჯერობით შეჩერებულია გამომდინარე საპროტესტო აქციიდან. ხალხი ითხოვს, ხალხი უფრო ვერ დავარქმევდი ამას ითხოვს ნაწილი, ჯგუფი ითხოვს კონკრეტულად თითნა გამოწვეული მიზეზებიდან გამომდინარე შეჩერებას ამ პროცესებს. ჩვენამ მათ ნებას თავის დროზე დავეთანხმეთ და გავყევით დედაქალაქის მერიაში სალაპარაკოთ იმის თაობაზე, რომ მომხდარიყო ჩანაცვლება სხვა მიწით. რაღაც ნაწილს უარ მოწონს, რომ არ უნდა აშენდეს. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მერიის პრობლემა. ეს არის კონკრეტული ამ ჯგუფის პრობლემა. თუ ისინი თანახმანი იქნებიან, რომ ადგილმონაცვლეობის მოთხოვნა დააკმაყოფილონ, თქვენ კომპანია ამაზე თანახმა იქნებით თუ არა ამ ეტაპზეც? ამ ეტაპზე თანახმა მერია თუ გვეტყვის ჩვენ რომ მან სხვა საშუალება არ არსებობს და ასე ხდება და ასე უნდა გავაკეთოთ, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ რაღაც გამწვავების კერას არ წარმოვქმნით, რა თქმა უნდა მერიასთან კონსულტაციები გვექნება და ეხლა მე წინასწარ ვერ გეტყვით კონსულტაციების შემდეგ რა პასუხს გამოვიტანთ მერიიდან. დამეხმარე ახლა რომ უბანში მივიდეთ და ეს სკვერის შესასვლელიც ვნახოთ. წამოყვები? რა თქმა უნდა, წამოყვებით, სამწუხაროდ ეხლა ესეთი სიტუაცია რომ აქედან ვერ გადავალთ, წრის დარტყმა მოგვიწევს, უკვე 2 წელიწად ნახევარია ეს პრობლემა გვაქვს. ამიტომ წრე უნდა დავარტყათ და წამოვბრძანდით. ავიდეთ. სკუტერზე უნდა მოგისვა. იყოს, რაზეა საუბარი? თუ ასეა. მოიცა. საკმაოდ რთული შემოსასვლელი. როგორც იქნა მოვაღწიეთ ანას სკვერში, საკმაოდ რთულად, აი მე დადათო სკუტერით შემოვედით და მაინც გაგვიჭირდა და იმედია ისე არ მოხდება, რომ ყველა მოსახლეს მოუწიოს თქო სკუტერით გადაადგილება აქ. მიუხედავად რომ ცუდი ამაში არაფერი არ არის და მე ვემხრობი რომ სკუტერებზე გადავინაცვლოთ, უბრალოდ რეალობა არის ისეთი, როგორც აქ მოსახლეები გვეუბნებიან, თუ კი აი ეს შენობაც აშენდება, ასევე მიმდებარე ტერიტორიებზე გასხვისებული მიწებზეც აშენდება ახალი შენობები, შესაძლებელია ისე მოხდეს, რომ აი ამ ტერიტორიაზე უკვე სპეცდანიშნულების ტრანსპორტი, მათ შორის როგორც აი თქვათ მაგალითად სასწრაფო მანქანა ვერ მოხდეს, ვერ შემოაღწიოს და სახანძრო მანქანამ და ასე შემდეგ და შეიძლება უკვე რეალური სერიოზული პრობლემების წინაშე დადგნენ მოსახლეები. სახანძროს გაუჭირდება ნამდვილად აქ სწრაფი რეაგირება რომ მოახდინოს საჭიროების შემთხვევაში. ჩვენ პირდაპირ მერიასთან გვაქვს მოთხოვნა ადგილმონაცვლეობის, იგი იპოვოს გამოსავალი და დააკმაყოფილოს ჩვენი მოთხოვნაც და მშენებლების მოთხოვნაც. იმიტომ რომ ორივენი ამ შემთხვევაში ვარ დაზარალებული მხარე და ეს პასუხისმგებლობა ეკისრება მერიას. თუ არის თქვენი უბნის მაჟორიტარი ამ საქმეში ჩართული, თუ გქონიათ მასთან რაიმე კომუნიკაცია და რა პოზიციაზე არის, თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამაზე? მაჟორიტარი როგორც მოგახსენებათ, საკრებულოს მაჟორიტარი არის გიორგი დოქტორიშვილი და ის ჩართულია ამ პროცესში, თავიდანვე ვაწუხებდით, მოდიოდა, იღებდა დებატებშიც მონაწილეობას, მოყვებოდა მერიაშიც, მაგრამ ბოლოს რო დაურეკეთ უკვე რომ შეყავთ ტექნიკა და შენ თქვენი გვერდზე დგომა მჭირდება, ხალხი ქუჩაშია გამოსული და დაუდექით ხალხს გვერდით მეთქი, მითხრა რომ ჩემს ძალებს აღემატება თქვენი დახმარება
და მე რომ მოვიდე რა ვქნა. რაც შეეხება პარლამენტის დეპუტატს პატივცემულ გიორგი მოსიძეს, რომელსაც მე-3 წელია ვეხვეწებით, რომ ჩვენს პრობლემაში ჩაიხედოს, ბიურომდეს კი ვერ მივახციეთ, მასთან ვერ ჩავნიშნეთ შეხვედრა და 26 დღეა გარეთ გამოსულები, მიუხედავად იმისა, დატოვა უმრავლესობა, მაინც არ იკადრა ჩვენამდე მოღწევა. თუ გაქვს გიორგი მოსიძის საკონტაქტო ინფორმაცია, მე ვეცდები რა ახლა თქვენს თვალწინ დავუკავშირდე მას და იქნებ მოვიპოვოთ მისი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით. სამწუხაროდ არ გვპასუხობს ბატონი გიორგი, თუმცა ამ ტერიტორიიდან გასვლის შემდეგ მე კიდევ ვეცდები მასთან დაკავშირებას და იმედი მაქვს რომ გამომივა. ამ სკვერში გაიზარდა ჩემი შვილიშვილიც. და ბოლო წუთამდე ამ სკვერში იყო ბავშვი. ხო და იმის მერე დავარქვით ეს სახელი და ჩემი აი სიცოცხლის გაგრძელება ესა რომ იძახიან რომ აი ანას სკვერში გელოდები, ანას სკვერში მოდი, ანას სკვერში ჩავდივარ. ანას სკვერის გარშემო დატრიალებული ამბები განსაკუთრებით მგრძნობიარე და სევდიანი არის იმის გამო რომ ეს სკვერი ატარებს 2014 წელს გარდაცვლილი 9 წლის ანას სახელს და სწორედ მისი ოჯახის წევრები, მისი ბებია განსაკუთრებით მეზობლები, უბნელები, რომლებიც ამ ბავშვს იცნობდნენ, უყვარდათ და განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვთ მის და ამ სკვერის მიმართ, თავგამოდებით იცავენ ამ სკვერს, არა მხოლოდ იმ მიზეზების გამო, რომ თქო სკვერი ატარებს ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ დატვირთვას, რეკრეაციული ზონა ამ უბნისთვის ერთადერთი ასე ვთქვათ რაღაცა ვენტილაციის შესაძლებლობა ბავშვებისთვის და აქ მცხოვრები ადამიანებისთვის ის განსაკუთრებულ სიმბოლურ დატვირთვასაც ატარებს და სწორედ ამის გამო ალბათ ძალიან მყარია ის ერთიანობა, რასაც ეს ადამიანები გრძნობენ ამ იდეის გარშემო. გული ამიჩუყდა, როდესაც პატარა ანას ბებიას მოусმინე, ძალიან ძიმედ მოსასმენი იყო ეს ყველაფერი. ნამდვილად და ნუ წაგვართმევთ ჰაერს, ნუ წაგვართმევთ ჰაერს, კი არა, დაგვიბრუნეთ ჰაერი ის რაც წაგვართვით, იმიტომ რომ რა ვიცი, ხო მართლა მგონი ძალიან ცუდი სიტუაცია ამ შენებაში. კი, სიმწვანე ზოგადად ჩვენ ქალაქში რო გადახედო არ არსებობს. ხო, არა, გამწვანე რაღაცნაირად ჩვენთანაც რაღაცნაირად ვიზრუნოთ, არ ვიცი, აი საფრანგეთში მაგალითად პარიზში სახურავებზე თუ გახსოვს 1-3 წლის წინ იყო ყველა სახურავზე ესე შენობის სახურავზე გამწვანეს. და რომელიღაცა ქალაქი გამახსენდა, სადაც რაღაცა დაანგრიეს რაღაც გარკვეული შენობები და იმ ადგილას მოაწყვეს, ასე ვთქვათ, იცი რა პარკები. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს მშენებლების მესმის რაღაც მომენტში როგორ არ მესმის, მაგრამ ყველა ფიქრობს, რომ აი კარგი რა, ეხლა ერთს ავაშენებ და ეს ერთს ავაშენებ და მორჩა რა რაღაც ჩემზე გაჭედეთ, მაგრამ ესე ხდება რა. ყველა თითო-თითოს აშენებს და ყველა რაღაცას ვაკლებთ ამ ჩვენს პლანეტას, რომელიც ძალიან უხვად ამ შემთხვევაში, რასაც ანას ქონდა სიუჟეტი მომზადებული, ეს ვარკეთილის მოსახლეობა მართლაც, ნუ ეს ერთადერთი სკვერია, ხო, მიმდებარე ტერიტორიაზე და ელემენტარულად ახლა ჩვენს ბავშვობაში ყველა ეზოში იყო სკვერი, იყო სიმწვანე, რა ვიცი, მთელი ბავშვობა მე პირადად ეზოში მაქვს გატარებული და ძალიან მიყვარს ეს პერიოდი, როდესაც ვიხსენებ. თუმცა იმ ეზოში, სადაც გავიზარდე, დღეს უკვე არის სულ მანქანების სადგომი. რაც ასევე ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ბავშვებმა, აი ჩემი შვილების თაობამ, შენი შვილის თაობამ უკვე აღარ იციან რა არის ეზო. ეზოს გარდა არ იციან რა არის პარკი. იგივე ხა ჩემს უბანში, სოლოლაკში ესეთი სკვერი არის ერთადერთი, სადაც ბავშვებს ასეირნებენ და არის მთაწმინდის პარკი. თუმცა ყოველდღე მთაწმინდის პარკში ვერ ახვალს ასეირნოთ, ხო? ნუ იგივე საღამოს საათებში უბრალოდ შეიძლება შეგეშინდეს. რომ ახვიდეთ და ისეირნოთ. რაც შეიძლება ბევრი პარკი უნდა არსებობდეს ჩვენს ქალაქში და არა მარტო ჩვენს ქალაქში, ყველა ქალაქში, საქართველოს ყველა ქალაქში, იმიტომ რომ მართლა ვთვლი, რომ ჰაერი ძალიან აუცილებელია, თან მით უმეტეს ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ხშირია ძალიან მძიმე დაავადებების შემთხვევები და გავრცელებით და იმატებს ეს დაავადებები ზუსტად იმიტომ რომ არ უფრთხილდებით. კი და თუ არ გვეყოლება მომავალი თაობა, რა ვიცი,
ვერ გადავრჩებით ელემენტარულად, ხო? ხო, არა აზრი აქვს სახლების აშენებას. ხო, და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ, რომ შენს დილაში მსგავს პრობლემებზე შეეძლოთ საუბარი, ძალიან მაგარი სიუჟეტი ქონდა ანას. დავეხმარებით. კი, ძალიან კარგი სიუჟეტი ქონდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ანა თავისი აქტიურობით უკან არ დაიხევს და წინ და წინივლის და დისკომფორტში ეყოლება ის ხალხი, ვინც ესეთ რაღაცებს აკეთებს. კი, და შესაბამისი სამსახურები, ვისაც ეხება ეს პრობლემა, მე ვფიქრობ, რომ დაფიქრდებიან იმაზე, რომ ჩვენთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია სუფთა ჰაერი. აუცილებელია. აუცილებლად მისწერეთ ანას, მოგწერეთ, უთხარით ანას თქვენი პრობლემების შესახებ და ანა აუცილებლად თავისი მეგობრით, თავისი სკუტერით აუცილებლად მოვა თქვენამდე. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ იგივე ვარკეთილის მაჟორიტარი დეპუტატი აუცილებლად შეეხმიანება, ასე ვთქვათ, დაუკავშირდება ანა და მაქსიმალურად დაუდგება მოსახლეობას გვერდში და გადაწყვიტავს ამ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას. და შემდეგ უპარასკევს სავარაუდოდ თაკო და ლევანი აუცილებლად კითხავენ ანას დაუკავშირდა თუ არა ამ უბნის მაჟორიტარს. გადავიდეთ ნიუსზე. გადავიდეთ მთავარ ახალ ამბებზე. მეც ძალიან მაინტერესებს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. და ახლა როგორც ვიცი, ქეთა ციცქიშვილი არის პირდაპირ ეთერში, რომელიც მთავარ ამბებზე მოგვითხრობს. ქეთა, დილამშვიდობის, ეს არის დილის მთავარი, მე ვარ ქეთა ციცქიშვილი და გაგაცნობთ ახალ ამბებს. ამერიკის პოლიტიკური წითელი ბარათი ქართულ ოცნებას პრემიერ გიორგი გახარიას ამერიკელმა კონგრესმენებმა უმწვავესი წერილი გამოუგზავნეს და პირდაპირ მოსთხოვეს შეასრულოს დაპირება, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ხალხს 20 ივნისის სისხლიანი ღამის შემდეგ მისცა. ჩვენ შეშფოთებით გწერთ ბოლო გადაწყვეტილებაზე, რომლითაც თქვენ უარი თქვით დაპირებული პოლიტიკური რეფორმის გატარებაზე და პროტესტანტების წინააღმდეგ გამოიყენეთ ძალადობა. წერენ საქართველოს მეგობარი კონგრესმენები ადამ კინგიზერი და ჯერალდ ქონელი. შოკირებული და თავზარდამცემი ამ ტერმინებს იყენებენ ამერიკელი კანონმდებლები და კონტრაქციის მონაწილეებს, ვინც ხელისუფლების ინტერესებს იცავ და პრაქტიკულად ბანდიტებად მოიხსენიებენ. შოკის მომგვრელი და თავზარდამცემი ამ ტერმინების გამოყენება ამერიკელი კონგრესმენების წერილში არის პოლიტიკური განაჩენი ქართული ოცნებისთვის. ოპოზიციონერი აცხადებენ ოპოზიციაში. მათი თქმით ეს არ არის პირველი და ეს არის პირველი, თუმცა არ არის უკანასკნელი ამერიკიდან ქართული ოცნებისთვის ასეთი კრიტიკა. წერილს კონკრეტული ადრესატი ყავს საქართველოს პრემიერი გიორგი გახარია, ამიტომ სწორედ მას ბიძინა ივანიშვილთან ყველაზე ახლოს მყოფს და გადაწყვეტილების მიმღებს მოუწევს პოლიტიკური პასუხისმგებლობის მიღება. პრაქტიკულად განგაში ზარი ჩვენი მეგობრებისგან. პირველ რიგში თავად ის ფაქტი, რომ მეგობართა ჯგუფი კონგრესში იღებს გადაწყვეტილებას, რომ იწერეს საქართველოს მთავრობას, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი პრობლემა აქვს ჩვენ ქვეყანას დემოკრატიის თვალსაზრისით. ეს არის პრაქტიკულად გაფრთხილება საქართველოს მთავრობის და აქ არ არის ლაპარაკი რომელიმე პარტიის მხარდაჭერაზე ან რაღაცა ჯგუფის მხარდაჭერაზე. აქ არის ლაპარაკი, რომ საქართველოს ხალხი იმსახურებს მეც პირდაპირ საუბრობენ კონგრესმენები ამაზე და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების იმ პროცესში, იმ კრიზისში, რომელსაც ჩვენ ვიმყოფებით და მეორე მხრივ ეს უნდა იყოს სერიოზული წითელი ბარათი ჩვენ ხელისუფლებას და გაფრთხილება. ეს წერილი არის ძალიან მწვავე განცხადება ჩვენი მეგობრებისგან, მწვავე განცხადება, რომელიც მოყვა იმ პოლიტიკურ კრიზისს, რომელიც არის დღეს საქართველოში და ჩვენ ზუსტად დავუშვათ ვაშინგტონში, როდესაც იყო ინტერპარტიული ჯგუფი, ჩვენ გუშინ წინ დაუბრუნდით, ზუსტად ეს გზავნილი ჰქონდა ჩვენი მეგობრების მიმართ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში პოლიტიკური კრიზისი გადაწყდეს პროპორციული თავისუფალი არჩევნების კუთხით და სწორედ ეს მთავარი აქცენტები და ნიშნულები ამ წერილში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი პოლიტიკური კრიზისისთვის. დასავლელი პარტნიორები ესე ადვილად არ მისცემენ საშუალებას ჩვენ მთავრობას, რომ თან ერთის მხრივ მოიწონოს თავი, რომ თითქოს დასავლეთის პარტნიორები და თან მეორე ხელით ეწეოდეს პოლიტიკურ დევნას, ძალადობას, პირდაპირ მოძალადეს ზონდერების მეშვეობით და ეს ასეთი ლექსიკა ამ წერილში გვხვდება, violent thugs
ეს ასე მოიხსენიებენ მოძალადე ბრბოს ინგლისურად. შესაბამისად, ეს ტექსტი უკვე სხვა ხარისხის გზავნილია ივანიშვილისადმი. თუ ამას ვერ გაიგებს, სხვანაირად დაელაპარაკებია. დასაფიქრებელი არის ყველა ის ქმედება, რომელიც იყო განხორციელებული იმ დღეს. ფიქრობ, რაღაც მომენტში ხელისუფლებამ დაკარგა კონტროლი და არ მოიქცა სწორად. შესაბამისად, მასზე არის პასუხისმგებლობა, მათი რისკია, მათ უნდა გასცენ პასუხი ამ ყველაფერს. და კიდევ ერთი ამერიკული გამოხმაურება. საქართველოში ოპოზიციონერი პოლიტიკოსების დევნას ტრამპის ადმინისტრაციამ მთავრობის წევრების მიმართ პერსონალური სანქციების მუქარით უნდა უპასუხოს. წერილს ამ სათაურით გამოცემა Washington Examiner-ი აქვეყნებს. სტატიის ავტორი ჟურნალისტი ტომ როგანია, რომლის თქმითაც საქართველოში ოპოზიციის ლიდერების დევნამ შემაშფოთებელი ხასიათი მიიღო. გიგაბოკერიას წინააღმდეგ აღძრული საქმე კი გაყალბებულია და პროტესტის შესუსტებას ისახავს მიზნად. ირონიულია, რომ ბოკერია და საქმეში მონაწილე სხვა პირები ცნობილები არიან თავიანთი ანტიკორუფციული და პროამერიკული პოზიციებით. ერთ-ერთი მათგანი ამერიკის შეერთებული შტატებში საქართველოს ყოფილი ელჩი ბათუ ქუთელია. ხელისუფლებას ეს არ უნდა გაუვიდეს, წერს ტომ როგანი. ის ბიძინა ივანიშვილზეც ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ მისი მმართველობის დროს საქართველო კრემლს დაუახლოვდა. უკრაინელების მსგავსად ქართველებიც ვლადიმერ პუტინის აგრესიას უპირისპირდებიან. სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში, რომელსაც ჯეიმს ბონდობასურს საქართველოს სულ უფრო ტოლერანტული ხდება რუსული აგრესიის მიმართ, რითიც უახლოვდება კრემლს და მის ავტოკრატულ ფასეულობებს, ნათქვამია Washington Examiner-ის სტატიაში. ევროპული საქართველოს ლიდერი 6 წლის წინ დაწყებული გამოძიების ფარგლებში გამოკითხვაზე ახლა დაიბარეს. პროკურორი აცხადებს, რომ საქმის გაცოცხლება ახალმა გარემოებებმა განაპირობა, თუმცა არ განმარტავს, რა ახალ ფაქტებზეა საუბარი. პროკურორისგან განსხვავებით ყველა კითხვაზე პასუხი აქვს ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის მხრიდან პოლიტიკური დევნა და ძალის დემონსტრირების მცდელობა, რაც ქართული ოცნების ხელისუფლების მთავარი იარაღია პოლიტიკური ოპონენტები. დაიწყო ანგარიშწორება ოპოზიციის ლიდერებთან არჩევნების მოლოდინში და ალბათ ხელისუფლებას უნდა პასპორტების კოლექცია გააკეთოს დასაწყისისთვის, იმიტომ რომ პატიმრები ისედაც უამრავი ყავს. ხო და ვნახოთ, აბა გამოადგება ეს თუ არა. ვირთხული ხელისუფლება ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმი გრძნობს საკუთარ დასასრულს და ცდილობს რეპრესიებით და დაშინებით შეაჩეროს დასასრულის ფინალი, მაგრამ ეს არის შეუძლებელი, ისევე როგორც მოახლოვა რეპრესიებით ჰუსეინმა, კადაფიმ, ჩაუშესკომ და სხვა დიქტატორებმა საკუთარი აღსასრული, ასევე ახლოვებენ ამ ყველაფერს აი ესეთი მეთოდები. ეს საქმე რომ დაწყებული 2013 ან თუნდაც 2014 წელს საქმის დასრულებამდე შეიძლება კითხვები არ გაგჩენოდა, მაგრამ ეხლა როდესაც 7 წელი ხელისუფლება კოჰაბიტაციაში იყო გართული, 7 წელი არ გახსენებია გიგაბოკერიას მიმართ ეს საკითხი და ეხლა ახსენდება, როდესაც არის საპროტესტო აქციები და რა თქმა უნდა ბატონი გიგა თამაშობს ამ ესე ვთქვათ პოლიტიკურ პროცესში მნიშვნელოვან როლს, როცა ეხლა გახსენდება ეს არის რა თქმა უნდა ამაზრზენი და არის პოლიტიკური დევნა ერთმნიშვნელოვნად. უნებრივია კითხვები გაჩნდება განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ოპოზიციის რამდენიმე ლიდერის მიმართ ერთდროულად მიდის საგამოძიებო მოქმედებები და ერთდროულად მიმდინარეობს, ხომ, ანუ ჩვენ ვიცით რამდენიმე ადამიანი, რომელსაც გამოძიება, აქტიური გამოძიება მიმდინარეობს, ასეთ დროს, როდესაც პოლიტიკოსები არიან ჩართული, როდესაც ასეთ გამწვავებულ პოლიტიკურ პროცესში ხდება, კითხვები ყოველთვის ჩნდება, ამიტომ ჩვენ ყველას გვჭირდება ინფორმაცია იმის შესახებ, ახალი გარემოება რა იყო კონკრეტულად საქმეში, რომელმაც წლების განმავლობაში მიძინებული საქმის გააქტიურება გამოიწვია. პოლიტიკური მოტივი რომ ყოფილიყო, ჩემი აზრით ეს განხორციელდებოდა ძალიან თავისუფლად, პირველივე წლებში როცა მოვიდა ქართულ ოცნებმა ხელისუფლებაში, შესაბამისად თუ კი ამის მერე რამდენიმე წლის თავზე რაღაც კითხვები აქვს პროკურატურას, მე მგონი ჯობია რომ შფოთის და ნერვულობის გარეშე მივიდნენ ადამიანები და გასცენ კითხვის პასუხი.
მთავარი არხის ჟურნალისტური გამოძიება პოლიტიკური განხილვის მთავარი თემა გახდა. ბიძინა ივანიშვილისა და ლევან ბასაძის ბიზნეს კავშირები უკვე დადასტურებულია. ოპოზიცია ამბობს, რომ ამ დოკუმენტების გასაჯაროების შემდეგ ბევრ კითხვას გაეცა პასუხი. მათ შორის მთავარს. რატომ არ რეაგირებს პოლიცია იმ ძალადობრივ აქციებზე, რომელსაც ბასაძე თბილისის ქუჩებში აწყობს და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს ფიზიკურად უპირისპირდება. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ პოლიტიკური კრიზისის დროს ყურადღების გადატანის მიზნით აქციებს ბასაძე ივანიშვილის დავალებით აწყობს და ეს მათი არაფორმალური გარიგების შედეგია. შეგახსენებთ, რომ მთავარმა გაასაჯაროვა დოკუმენტები, რომლითაც დგინდება, რომ ლევან ბასაძე და ბიძინა ივანიშვილის გარემოცვა ბიზნეს პარტნიორები არიან და ქართული ოცნების ოფისის გვერდით სასტუმროს აშენებენ. ერთი დამამტკიცებელი საბუთია, რომ ლევან ბასაძე მოქმედებს ქართული ოცნების დავალებით, ქართული ოცნების მითითებით და ქართულ ოცნებასთან სინერგიაში. არანაირი განსხვავება მათ პოზიციაში არ არსებობს. ეს არის ქართული ოცნების თუ 100-ია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ქართული ოცნების ჩვეულებრივი მსახური. თუმცა აქამდეც ესე იყო, ხა სხვა განსხვავება არ არის და კიდევ ერთი მთავარი ლევან ბასაძე არის რუსეთის გავლენის აგენტი საქართველოში. მე მგონი არავის არ გვჯერა ჩვენ რომ ხუნდაძე და დანარჩენები ამხედრენ ივანიშვილს ხო და არიან ამოხებულები, რა თქმა უნდა, მათ შეასრულეს ივანიშვილის დავალება. ასევე არავის არ ჯერა რომ ლევან ბასაძე არის ცალკე გამოყოფილი კონკრეტული სუბიექტი და დამოუკიდებელი, ის რა თქმა უნდა არის დაკავშირებული და გაგებული ივანიშვილთან, მის რეჟიმთან, მათთან ერთად აკეთებს ბიზნესს, მათთან ერთად შოულობს ფულს, სახელმწიფოს ხარჯზე. მე მგონი ის ფაქტებიც არსებობს, რომ ასეთასობით ლარის დაფინანსება მიღებული მის სხვადასხვა პროექტებს სახელმწიფოსაგან. ასე რომ ყველაფერი ცხადია და ნათელია და ყველა ადამიანს მოითხოვება პასუხი როგორც კი ივანიშვილის რეჟიმი წავა სახლში. ისინი ერთ სასტუმროს კი არ აშენებენ, ერთ პოლიტიკურ სარეცელში ძინავთ ივანიშვილის გარშემო. დღისით LGBT-ებს ებრძვიან. შესაბამისად, არაფერი საკვირველი იმაში, რომ მათ ერთობლივი ბიზნესი გააჩნიათ არ არის, მათ ყავთ ერთი პატრონი საქართველოს პოლიტიკურ პირამიდაშიც და კრემლშიც. ამიტომ ჩვენ უნდა ეს პუტინ-ნაცვალი მოვიცილოთ და ეს დანარჩენი მეგობრები, ეგრეთ წოდებული, უნდა გაუყენოთ იმ გზას, რომელიც თვითონ აირჩიეს. ეს არის პასუხისგებლობის სტრატეგია და პასუხისგებლობის ადგილი. ბიძინა ივანიშვილის პირადი ადვოკატის ახალი თანამდებობა. შალვა თადუმაძე უზენაესის სასამართლოს სისხლის სამართლის საკასაციო პალატის თავმჯდომარედ აირჩიეს. სხდომა დახურულ კარს მიღმა სწორედ მისი ინიციატივით გაიმართა. თადუმაძემ არამიზანშეწონილად მიიჩნია სახალხო დამცველისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლის სხდომაზე ყოფნა და ყველა კოლეგის თანხმობაც მიიღო. სკანდალური უვადო მოსამართლეების პირველი გადაწყვეტილება უკვე კრიტიკისა და ეჭვების ახალი მიზეზი გახდა. ომბუდსმენის აპარატში შიშობენ, რომ მომავალში ამას შეიძლება უზენაესის სასამართლოს პალატების ფარული წესით ფორმირებაც მოხდეს. ამ სხდომაზე ჩვენი დაკვირვების მთავარ მიზანს წარმოადგენდა ის საკითხი, რომ როგორ მოხდებოდა ესე ვთქვათ სხვადასხვა მოსამართლეების სხვადასხვა პალატებში განაწილება, გვინდოდა ამ პროცესს დავკვირვებოდით. სამწუხაროდ ჩვენ წარმომადგენელს არ მიეცა ამ დაკვირვების შესაძლებლობა, სხდომის დაწყებიდან რამდენიმე წუთში ერთ-ერთმა მოსამართლემ შალვა თადუმაძემ განაცხადა, რომ ახლად არჩეული მოსამართლეებისთვის უფრო კომფორტული იქნებოდა დახურულ სხდომაში მონაწილეობა. ჩვენი თანამშრომლები ყოფებოდა, საშვიც იყო მასზე დაშვებული, თუმცა სამწუხაროდ პლენუმმა ბოლო მომენტში მიიღო გადაწყვეტილება სხდომის დახურვის შესახებ. კანონმდებლობის მიხედვით სხდომის დახურვა მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი, თუ რაიმე პატივსადები მიზეზია, იმიტომ რომ როგორც წესი სხდომა არის ღია. განახლებული შემადგენლობა უზენაეს სასამართლოში წინააღმდეგია ყოველგვარი ღიაობის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პლენუმმა არასწორად და თვითნებურად განმარტა საკუთარი კანონმდებლობა. ეს ნამდვილად არ წაადგება ჩვენი მართლმსაჯულების სისტემას, როდესაც უმაღლესი თანამდებობის პირები სასამართლო სისტემაში პირველივე დღეს იწყებენ ასეთი პროცესი და აჩეს კითხვებს, რა თქმა უნდა, მათი საქმიანობა, რატომ დახურეს სხდომა, რას განიხილავდნენ ისეთ, რომ არ უნდა დასწრებოდათ საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც აინტერესებს რა ხდება პლენუმში და რა ხდება სასამართლო სისტემაში. როგორც ჩანს, გააგრძელებენ უკუსლას დემოკრატიიდან. ბოდიში, რომელსაც ქართული ოცნება თანაგუნდელისგან ელოდება არ იქნება. ერეკლე კუხიანიძე ამბობს, რომ საჯაროდ არაფერს იტყვის და ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახთან ურთიერთობას თაბად გაარკვევს. ჯერ არც ის გადაწყვეტილა დატოვებს თუ არა უმრავლესობის რიგებს დეპუტატი, რომელიც ოკუპანტების მიერ დატყვევებული გაფრინდაშვილის და მისი ოჯახის მიმართ შეურაცხყოფელი განცხადებების გამო მწვავე კრიტიკის ობიექტი გახდა. კუხიანიძის თანამდებობრივ საკითხთან დაკავშირებით ფრაქციის სხდომაზე იმსჯელებენ, რომლის ჩატარების თარიღი ჯერ უცნობია.
ბოდიშია, ის არის, ეს არის, რომელიც არის მეათე ხარისხოვანი. მე თვითონ გავარკვევ, ოჯახთანაც გავარკვევ საქმეს, გაცილებით მნიშვნელოვანი რაღაცები, რომ ეს ფსიქოზი დამთავრდეს. და ეს ამის დამთავრება არავის არ აწყობს. იმიტომ რომ გაცილებით მნიშვნელოვანია, როგორც ჩანს, რომ რაღაცა სწრაფად ისინი ჩაწერო და აბა რაღაცა აჟიოტაჟი, ვიდრე ამაზე მსჯელობა, ამაზე ლაპარაკი, შერიგება ჩვენი ქვეყნის. საქართველოს მთავარი პროკურორი კი სავარაუდოდ ბაკურ აბულაძე იქნება. მთავარი არხის ინფორმაციით პროკურორები სწორედ გენერალური ინსპექციის მოქმედ უფროს ლობირებენ და მის კანდიდატურას დაუჭერენ მხარს. ჩვენ კი გავარკვიეთ, რომ აბულაძე ეგრეთ წოდებული ხორავას ქუჩის საქმის სკანდალის შემდეგ გადამდგარი ირაკლი შოთაძის ნათესავია. აბულაძე იქნება, აქ შოთაძე იქნება, ფარცხალაძე, ბადაშვილი თუ რომელიმე სხვა სახელის და გვარის ადამიანი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. შოთაძის გავლენა არ ძლიერდება პროკურატურაში რჩება ივანიშვილის გავლენა და ივანიშვილის დაკვეთების შემსრულებელი ფიგურები ერთმანეთს ანაცვლებენ. ფარცხალაძე რომ იყო პროკურორი, ბადაშვილი რომ იყო და შემდგომ შოთაძე რომ იყო, ეს სახელები და გვარები კი არ არის ცალკე აღებული პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ ივანიშვილის მორჩილია პროკურატურა. ჩვენი პროკურატურა დღეს გადაქცეულია უწყებად, რომელმაც დანაშაულის შედეგად დაზარალებულ უგულავას ბრალი წაუყენა. ეს არის მთლიანად გახრწნილი სისტემა. უნებრივია შოთაძის გავლენა დაბრუნება ეს იგულისხმება. ის რომ მაგალითად პროკურატურა გააგრძელებს იმ ხაზს ფაქტია და ის სამწუხაროდ იქნება გამოყენებული თქვათ თუ დაჭირდათ პოლიტიკური ნიშნითაც. კანდიდატი რომელიც იქნება შერჩეული, მათ ვარ დარწმუნებული, იქნება შესაბამისი კვალიფიკაციის და იქნება ასე ვთქვათ ადეკვატური იმ მაღალი პასუხისმგებლობის, რომელსაც გენერალური პროკურორის თანამდებობა გვიქვს. ოპოზიციამ და სამოქალაქო აქტივისტებმა კი ხელისუფლება კედელთან მიაყენეს ოცნება ან გაუშვებს სკანდალური და შეურაცხმყოფელი განცხადებების ავტორ დეპუტატ საკრებულოდან ან ერეკლე კუხიანიძის სიტყვებზე კოლექტიურ პასუხისმგებლობას გაიზიარებს. ასეთი იყო აქციის მონაწილეთა მოთხოვნა, რომლებიც გუშინ საკრებულოსთან პროტესტის გამოსახატად შეიკრიბნენ. ისინი აპროტესტებენ ერეკლე კუხიანიძის განცხადებას, რომელიც სოციალურ ქსელში დაწერა და სადაც მან ოკუპანტების მიერ დატყვევებულ ექიმს და მის ოჯახს პროვოკატორები უწოდა. კუხიანიძის ბოდიში არავის არაფერში არ ჭირდება. ვითხოვთ სასწრაფოდ კუხიანიძემ დატოვოს მანდატი და სახე დაკარგული ქართული ოცნების წევრები, რომელიც მონურ მორჩილებაში არიან ახლა ბიძინა ივანიშვილთან, კალაძესთან და ამ ადამიანებთან, ნება იბოძონ და აღასრულონ ის პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკური მამები დაარწმუნონ იმაში, რომ ამის გაკეთება აუცილებელია და თუ ამას არ გააკეთებენ, პირობას ვიძლევი ახლა თქვენი ეთერის მეშვეობით, რომ ვერცეთ კომისიის ხდომას და ვერცეთ საკრებულოს ხდომას მშვიდად ვერ ჩაატარებენ. კვლავ ოკუპანტების ტყვეობაში რჩება კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემოჭალადან გაუჩინარებული 96 წლის მამაკაცი. გორა ღარიბაშვილის ზუსტი ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ ღარიბაშვილი ოკუპირებულ ტერიტორიაზეა, თუმცა დაკავებული არ არის. ამის პარალელურად საოკუპაციო ხაზთან ოკუპანტების და სეპარატისტების განსაკუთრებულ მობილიზებაზე საუბრობენ ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები. ამ ადამიანებს ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი ესაუბრა და ის ახლა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. დიახ, ამ დრომდე ოკუპირებულ ტერიტორიაზე რჩება 96 წლის გორა ღარიბაშვილი, რომელიც მთავარის ინფორმაციით 3 დღის წინ ოკუპირებულ ლეხურას ხეობაში აიყვანეს რუსმა ოკუპანტებმა და გადაიყვანეს ზახორის მილიციის განყოფილებაში. ოჯახი მედიასთან არ კონტაქტობს და შესაბამისად ჩვენთვის ცნობილი არაა, მიიღეს თუ არა ოკუპირებული ტერიტორიიდან რაიმე ცნობა. რაც შეეხება ადგილობრივ მცხოვრებლებს, ისინი ამბობენ, რომ გორა ღარიბაშვილი წარმოშობით ოკუპირებული ქსნის ხეობიდანაა და მას აქამდეც არამდენჯერმე უცდია ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადასვლა გარდაცვლილი ნათესავების საფლავებზე გასვლის მიზნით. დაურეკეს ოჯახს ვინმე ცხინვალიდან დაუკავშირეს. მე მგონი რავი, ამბობენ დაუკავშირდნენ. აი რა შემთხვევაში გაათავისუფლებენ? ალბათ ჯარიმად გადახდინებენ. წეში თუ მიდიხართ აქ ტყე არის ახლოს შეშის წამოსარევი. არა, იქ თუ გადახვალ დაგიჭერი. ადრეც წაიყვანეს ეგ თუ გადავიდა თუ რა არის. დიახ. და რისთვის გაასამართლეს? არ ვიცი, რა ვიცი. შესაძლოა ვერ გააკონტროლა სედიმყოფებოდა და ამიტომ წაიყვანეს? ალბათ, ხო. ესეთ შემთხვევებში რა ხდება ხოლმე მე იქიდან რომ როგორ ათავისუფლებენ? გადასახადივ ეგრეა თქვეს. ხარისს უნდა დაიჭირა. ეგრეთ წოდებული საზღვრის კოჩით. მაგრამ საზღვარისად გადიოდა ჩვენს ვიცით და რა ვიცი, იმაც ყველანაირად ციციანე ტყობა.
გამყოფ ხაზთან განვითარებულ მოვლენებს სხვილოს ციხიდან აკვირდება ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშია ჩვენ ვესაუბრეთ აღნიშნული მოძრაობის ხელმძღვანელს დათო კაცარავას რომელიც აცხადებს რომ ბოლო დროს სულ უფრო მძიმდება აღნიშნულ პერიმეტრზე ვითარება დათო კაცარავა აცხადებს რომ მათ რამდენჯერმე დააფიქსირეს საოკუპაციო რეჟიმის მანქანები რომლებიც გადმოდიან ქართველი სამართალდამცველების კონტროლებად ტერიტორიაზე და აკავებენ ნებისმიერ შემთხვევას კაცარავას თქმითვე საქართველოს ხელისუფლება იმ მძიმე რეალობას რომელიც საოკუპაციო ხაზთანაა საქართველოს მოქალაქეებს უბრალოდ უმალავს ჩვენ გვაქვს ასევე გადაღებული და დაფიქსირებული კადრები როგორ გადმოდიან რუსული მანქანები ყოველ შემთხვევაში საოკუპაციო რეჟიმის მანქანები სხვილოს ციხის მიმდებარედ ისინი კვეთენ საოკუპაციო ხაზს და გადმოდიან ჩვენს კონტროლებულ ტერიტორიაზე. შეიძლება იყოს როგორც საოკუპაციო რეჟიმის ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლების მანქანები, ასევე შესაძლებელია იყოს მანქანები, რომლებიც კონტრაბანდით არიან დაკავებულები და ეს ნიშანი არის იმისა, რომ საოკუპაციო ხაზის თუნდაც ეს მონაკვეთი არის აბსოლუტურად უკონტროლო. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ ცხელი ხაზით მიღებული ინფორმაციის საფუძველზე მათ შეუძლიათ თქვან მხოლოდ ის, რომ გორა ღარიბაშვილი იმყოფება ოკუპირებულ ტერიტორიაზე, თუმცა ის არ იმყოფება უკანონო პატიმრობაში. დამატებით დეტალებზე სუსში არ საუბრობენ, ფაქტი კი ერთია, რომ საუკუნეს მიტანებული კაცი 3 დღეა ოკუპირებულ ტერიტორიაზე რჩება და საკუთარ სახლში ვეღარ ბრუნდება. გიორგი ახალკაცი საუბრობდა მთავარის ეთერში. ოპოზიცია ახალი პიკეტისთვის ემზადება. ხუთშაბათს პარლამენტის სხდომის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე მასშტაბური პროტესტი იგეგმება. ოცნების ოპონენტებმა სამოქმედო გეგმა ერთობლივ შეხვედრაზე შეეთანხმეს, სადაც ასევე დაიგეგმა საპროტესტო აქციები რეგიონებში. ყველა ოპოზიციური პარტია კვლავაც თანხმდება, რომ პროტესტი მანამდე გაგრძელდება, სანამ ივანიშვილი დაპირებას არ აასრულებს და ქვეყანაში არჩევნები პროპორციული სისტემით არ ჩატარდება. გაგრძელდება პიკეტირება, იქნება ზუგდიდში დიდი აქცია, იქნება ბათუმში დიდი აქცია, ეს მოხდება ამ კვირაში ეს ყველაფერი. მოხდება პარლამენტის პიკეტირება და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ხელი შეუშალოთ ცისკრან რეჟიმს, რომ მიიღონ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ქვეყნისთვის არის საზიანო და რა თქმა უნდა, ვიბრძოლებთ ბოლომდე და იმედია, რომ შედეგს მივიღებთ. ხალხთავისუფლება ყველა პოლიტპატიმარი აუცილებლად მივიღებთ ახალ საარჩევნო სისტემას და ეს ხელისუფლება წავა პოლიტიკურ სანაგვას. სამოქმედო გეგმა ჩვენი არის იმის შესაბამისად, რაც იქნება გრაფიკი მომავალ ამ კვირაში. ხუთშაბათს პიკეტირება პარლამენტის, შაბათს და კვირას ზუგდიდი და ბათუმში რეგიონალური გასვლები, ანუ ჩვენ მოგვიწია ხუთშაბათის ზუგდიდში გასვლის, ასე ვთქვათ, გაუქმება და კორექტირება, იმიტომ რომ სესიებს ნიშნავენ ჩვენი გრაფიკის მიხედვით. ეს ძალიან კარგია, ეს მნიშვნელოვანი მიღწევაა. ჩვენ მშვიდობიან არაძალადობრივ პროტესტს ვაგრძელებთ, იმიტომ რომ რეჟიმის რეალური სახე ვაჩვენოთ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. შევთანხმდით, რომ შემდგომ შეხვედრაზე იგივე პოზიცია იქნება ჩვენი მხრიდან, რომ ვეძებოთ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალი და გამოსავალი არის ის მოდელი, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ და ველოდებით ოდერის დასკვნას გავაგრძელებთ ძალისხმევას იმისათვის, რომ გამოსავალი იქნეს მოძებნილი პოლიტიკურ კრიზისში. არის დაგეგმილი პიკეტირება, რომელიც ასე ვთქვათ, არის აბსოლუტურად კანონიერი და ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ კანონის დარღვევას. ასევე შემიძლია გითხრათ, რომ განსაკუთრებულ სიმწვავესაც არ უძენთ ამ აქციებს, იმიტომ რომ მოლაპარაკების პროცესი მიდის, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ მოლაპარაკებები ჩაიშლება, ვთქვათ, შემდეგ აქციები არ განახლდება ძალიან მწვავედ. კორუფციის ნიშნები საგარეჯოში, ტენდერებისა და გამარტივებული შესყიდვების უმრავლესობას ამ რაიონში საკრებულოს თავმჯდომარის ბიზნეს პარტნიორი ოთარ ბუზარიაშვილი იგებს. ამ უკანასკნელის ბიზნეს გააქტიურება მეგობრის პოსტზე დანიშვნას ემთხოვა დროში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ასევე აღმოაჩინა, რომ საკრებულოს თავმჯდომარეს ოთარ ჩალათაშვილს დარღვევები აქვს ქონებრივ დეკლარაციაში. არასამთავრობო ორგანიზაციას საქმით დაინტერესებას პროკურატურას და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს თხოვს. ეს არის კორუფციის შემცველი ისტორიები და სწორედ იმიტომ ვასაჯაროებთ და იმიტომ მოუწოდებთ ანტიკორუფციულ სააგენტოსაც და გენერალურ პროკურატურასაც, რომ ისინი დაინტერესდნენ ამ კონკრეტული ფაქტებით და შეისწავლონ რამდენად არის საჯარო პირების, საჯარო მოხელეების, ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელების პირადი ინტერესების საქმეში და მეორე მხრივ რამდენად არის ეს კონკრეტული ტენდერები, კონკრეტული გამარტივებული შესყიდვები მორგებული ერთ კომპანიას.
კერძო მევახშეების მხრიდან საზოგადოება კვლავ ყველაზე მეტად ზარალდება. 2019 წლის 10 თვეში აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ რეალიზებული უძრავი ქონებიდან ყველაზე მეტი სწორედ კერძო მევახშეების სასარგებლოდ გაიყიდა. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების განცხადებით მევახშეების სექტორი საქართველოში ლეგიტიმურია, თუმცა დაურეგულირებელი. ქონება გაიყიდა აღსრულების ბიუროს გავლით აუქციონის წესით და აქედან ნახევარი მოდის კერძო მევახშეებზე. ისინი ყოველწლიურად თავის პორტფელთან შედარებით რა პორტფელსაც ფლობენ, გაცილებით მეტ უძრავ ქონებას ესაკუთრებიან და ხშირ შემთხვევაში მათთან მიდიან ადამიანები, ვინც არიან ყველაზე გაჭირვებული ფენა, ანუ დაბალშემოსავლიანი სეგმენტი, რომელიც განწირულია ფაქტობრივად იმისთვის, რომ დაკარგოს უძრავი ქონება, რადგან ამ ადამიანებს ყოველთვიურად ამ სესხვის პროცენტის დაფარვის შესაძლებლობას კი არ აქვს. სადამსჯელო ბრიგადა თბილისის 154 საბავშვო ბაღში. აღმზრდელობითი დაწესებულების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ აუდიტის სამსახური საბავშვო ბაღში მის დასაშინებლად შეუშვეს, რადგან 14 დეკემბერს ქართული ოცნების მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე არ წავიდა, რის გამოც სამსახურიდან გათავისუფლებით ემუქრებიან. მაია მახაჭაშვილი 2016 წელს პოლიტიკური შეხედულებების გამო ერთხელ უკვე გაათავისუფლეს, თუმცა სასამართლოს სამივე ინსტანციის მოგების შემდეგ მიმდინარე წლის ოქტომბერში სამუშაო ადგილზე დააბრუნეს. 5 დეკემბერს შემოვიდა ბაღების მართვის სააგენტოდან 15 კაციანი სადამსჯელო რაზმი. ჩემს განთავისუფლებას აპირებენ. ეს არის მიზანმიმართულად მოწყობილი ჩემს მიმართ, იმიტომ რომ მათთვის არასასურველი კადრი ვარ, საარჩევნოდ უნდა დანიშნონ თავიანთი კადრი. ალბათ გაზრახულიათ იაკერძაიასავით რომ მომკლან, მაგრამ მაგას ვერ მოესწრებიან. მაია მახაჭაშვილის საქმე არის კლასიკური მაგალითი პოლიტიკური დევნის. ქალბატონი მაია სულ რაღაც 3 თვე არის ყველა ინსტანციის სასამართლო მოიგო აღადგინეს 3 თვეა სამსახურში და დღეს უკვე დგას იმ საშიშროების წინაშე, რომ ისევ გაანთავისუფლებენ სამსახურიდან, მხოლოდ იმიტომ, რომ 14 დეკემბერს ქალბატონი მაია არ მივიდა საზეიმო აქცია მიტინგზე. ეს იყო ამ დროისთვის ახალი ამბები, მე კი 10 საათზე კვლავ შემოგიერთდებით. დიდი მადლობა ქეთა, ასეთი ამომწურავი ინფორმაციისთვის. ნამდვილად მოვლენების განვითარებით 10 საათზე დაგიბრუნდებით და კოკო, რაც მოვისმინეთ, მგონი ამერიკელი კონგრესმენების მხრიდან ასეთი მკაცრი შეფასება საქართველოს მთავრობის მიმართ აქამდე არ გაჟღერებულა და გაჟღერდა სანქციებიც ივანიშვილთან მიმართებაში. პირველად მოხდა ასეთი მკაცრი შეფასება, ესე იგი ჩვენი მთავრობისა. კი, ნამდვილად და ამ ცხელი პოლიტიკური ამინდის მიუხედავად მე მგონი გარეთ გათენდა ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვხედავთ. გათენდა. გათენდა და ის დროა დავუძახოთ ჩვენს თანაწამყვანს დავით კეკენაძეს. ვნახოთ როგორი ამინდი იქნება განსხვავებით პოლიტიკური ამინდის. გამარჯობა კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის. როგორ მაყურებელსაც, კარგად. მე ვემზადებინე შაბათის. აბა როგორი ამინდი გველის დღეს? ამით კარგად ცნობთ, ხო, მზე გამოვიდა ნამდვილად, გადავამოწმე და საკმაოდ თბილი ამინდია სხვათა შორის. ის ჩვენ და სამწუხაროდ ისევ და გათოვდება. ნახოთ. კი ბატონო, რაც შეეხება დღევანდელ ამინდს, დღეს დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით პრობლემაა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ, სუსტი ქარი. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ასევე დროგამოშვებით პრობლემაა არის მოსალოდნელი, ასევე სუსტი ქარი და უმეტესად უნალექოდ. რაც შეეხება სოხუმს, სოხუმში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 14 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ბათუმს, ბათუმში ჰაერის ტემპერატურა დღეს 15 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ოზურგეთში დაახლოებით 16 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში ასევე 16 გრადუსია დღეს და ასევე უნალექოდ. ამბროლაურში დღეს 11 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. ფოთში დღეს ტემპერატურა 15 გრადუსამდე გაცდება, უმეტესად უნალექოდ. ქუთაისში დღეს 17 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. ონში დღეს ტემპერატურა დაახლოებით 9 გრადუსი იქნება.
მესტიაში დღეს ტემპერატურა 4 გრადუსამდე დაიცემა, უმეტესად უნალექოდ. ახალციხეში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 10 გრადუსია. ბაკურიანში ტემპერატურა დღეს 7 გრადუსი იქნება, უნალექოდ. გორში ტემპერატურა 11 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. გუდაურში ტემპერატურა დაახლოებით 3 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ცხინვალს, ტემპერატურა დღეს 10 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. თელავში ტემპერატურა დღეს 10 გრადუსი არის მოსალოდნელი. რაც შეეხება რუსთავში ტემპერატურა დაახლოებით 12 გრადუსი იქნება. ხოლო თბილისში დღეს ასევე უმეტესად უნალექო დღე გვექნება, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 12 გრადუსი. ზიანი. მე ძალიან მახარებს, კარგი ამინდი, ზიანი, იმიტომ რომ ძალიან კარგად მოქმედებს ჩემზე. კი, განწყობაზე ალბათ. კი, ძალიან კარგი, მაგრამ აი მთვარით გავლაზე ესე იგი. ანუ მთვარის გავლით რომ მარსზე მივდივართ, ეს უკვე გავიგეთ, კიდევ რა მოგვიმზადე დავით. ამ სეგმენტში დავუბრუნდით მარსიდან დედამიწაზე და ცხოველებზე ვისაუბრებთ, კერძოდ კი ვეშაპებზე. რამდენიმე კვირის წინ გამოქვეყნა კვლევა, რომ მეცნიერებმა შეძლეს ვეშაპის გულისცემის გაზომვა. სხვათა შორის, თქვენ თუ იზომავთ ხოლმე პულსს, ხანდახან ვაგვიჩქარდება ხოლმე, გამიზომებ. ხანდახან კი არა, ამ ბოლო დროს ხშირად გვიჩქარდება, იმიტომ რომ ისეთ ამბებს ვისმენთ, რომ გამორიცხულია გული არ გიჩქარდება. სხვათა შორის ამინდის მოქმედებს. კი, მოქმედებს. გარკვეულწილად. და ვეშაპები ნახოთ, აბა. ძალიან საინტერესოა და რაღაცა ხშირად ლაპარაკობს ხოლმე ჩვენთან ვეშაპებზე, დავითი. კი, სხვათა შორის მე პირადად ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ მიყვარს ვეშაპები და დიდი ხანია მათ ცხოვრებას ვეცნობი ხოლმე ასე შემდეგ. ხო, ვეშაპების სიყვარული არ ვიცი, მაგრამ დელფინები მიყვარს ძალიან და უნდა გთხოვო, რომ დელფინებზეც მოგვიმზადე აუცილებლად. დელფინები ძალიან საინტერესო ცხოველები არიან. ხო, და რაც შეეხება გულისცემას რომ დავუბრუნდეთ, როგორც გაირკვა, ვეშაპების გულისცემა წუთში დაახლოებით სამოცნაურია, წუთში დაახლოებით 4 დარტყმა არის, როდესაც წყვინთავენ. არის მომენტები, როდესაც უჩქარდებათ იმ შემთხვევებში, როდესაც ამოდიან ზედაპირზე, ოკეანის ზედაპირზე, რომ ჩაისუნთქონ ჰაერი, ამ დროს დაახლოებით 30-35 დარტყმაზე ადის წუთში, მაგრამ ყვინთვისას ძალიან დაბალია 4. ძალიან დაბალია 4 დარტყმა. წუთში ძალიან ცოტა. რამდენი ხანი უნდა ელოდოთ, წარმოიდგინეთ, თითო დარტყმა გაიგო. და ხო, ეს ასევე სხვა ცხოველების გულისცემებიც გვაქვს, რომელსაც ახლა გავაცნობით, მაგრამ აი კიდევ ვეშაპს რაც შეეხება, ვიცით რომ ძალიან დიდი ზომის არიან და მეცნიერებმა თქვეს რომ ერთ-ერთი ფაქტორი, რაც მათ ზომას ხვდავს, სწორედ მათი გულია, იმიტომ რომ ხედავთ მართლა რაღაცა უზარმაზარი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბებია ვეშაპებს უჩქარდება. ბებია შილების ანახვაზე. მინიმუმ 9-ჯერ ურტყამენ გულს, ეს გული ურტყავს. და 8-ჯერ მაინც გოგო. ხო, მათი გული ესე იგი ზღვარზე მუშაობს შესაძლებლობების და ეს არის ერთ-ერთი მათი ზომის შემზღუდველი ფაქტორი. და რაც შეეხება სხვა ცხოველებს, აი მაგალითად, აი ხლა ეკრანზეც ვნახავთ, ნუ ვეშაპი დაახლოებით 8 წერია, რაც შეეხება სპილოს გულისცემა დაახლოებით 30 არის, დარტყმა არის წუთში. ეს მშვიდად უცნაური არა, რაც უფრო დიდი ზომის არის ცხოველი. რაც უფრო დიდი ზომის არის, მით უფრო ნელი გულისცემა აქვს. და აი ხლა ვნახავთ, რომ ეს ცხოველი ნელ-ნელა პატარა ცხოველებს გადავალთ უფრო და უფრო აჩქარდება. ცხენი 36-ია მაგალითად, ნუ ადამიანით საშუალოდ 75 გვწერია. ეს რეალობა. აი ჟირაფი, მაგალითად, ჟირაფი არის ერთ-ერთი გამონაკლისი, როგორც წესი, დიდი ცხოველია, მაგრამ სწრაფი გულისცემა აქვს. და რამდენი აქვს ჟირაფს? დაახლოებით 150, რომელთ ეს დამშვიდებულ მდგომარეობაში. თუ ანერვიულობა. მდგომარეობაში 300-ია გულისცემა. აი, მე მიდის 1000-1500. 1500 არა, მაგრამ საკმაოდ ხო. აი კატა 160 არის, მაგალითად ეხა ეკრანზე ხედავთ. სხვათა შორის ზაღლის მონაცემები ზუსტად არ ვიცი ეხლა. გულის ავარაუდოთ. ეხლა ერმონიას და მიას ძალიან განსხვავდება. საკმაოდ სწრაფი აქვს მათაც. კი, ერთი შეხედვითაც ჩანს ხოლმე. რომელ ცხოველს აქვს გულისცემა? ზაზუნდას აქვს 400. ვაი. და კოლიბრი ჯიტს აქვს დაახლოებით 1200. და აი უნდა ჩანდეს წესი. ეს არის არა, ეს სხვადასხვა. ხო, ეს სხვადასხვა ანიმაცია. რომელს რამდენი აქვს. მომეწონა ანიმაცია, კოკო, ძალიან. ანიმაციის ფონზე რაღაცა ლამაზებს ჩანვართ, არა? ხო. ჩვენ ზოგადად გულები პეცკავს. და კიდევ ჟირაფის საინტერესო ის არის, რომ ძალიან მაღალი წნევა ჰქონია. აი, რამდენია ზუსტად არ ვიცი, მაგრამ განსაკუთრებით დიდი წნევით მოძრაობს სისხლში სისხლი. ნუ ეს იმიტომ რომ
ძალიან გრძელი კისერი რომ აქვს. ამამდე უნდა მიაღწიოს, წინამდე უნდა მიაღწიოს სისხლმა აუცილებლად. კი და ადრე ეგონათ რომ ძალიან დიდი გული ჰქონდა ჟირაფს, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ პირიქით ზომით პატარა, მაგრამ ძალიან სქელი კედლები აქვს და სწორედ ანუ პატარა, მაგრამ ძალიან ძლიერად. მოკლედ ჟირაფი აღმოჩნდა რომ სუკრიზის მდგომარეობაშია წნევის გამო იმხელა წნება აქ რა სუკრიზი აქ რა არა ასეთი საინტერესო ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო თემებზე ისაუბრე დავით და სულ ველოდები ხოლმე სამშაბათს და ხუთშაბათს, იმიტომ რომ ვიცი რომ დავითი მოგვიტანს აი ძალიან საინტერესო თემებს და შაბათს მე გაგაცნობთ. შაბათს უკვე კოკო გაგვაცნობს ამით და იმედი მაქვს რომ მოსახლეობას არ დატოვებს ამით. დელფინები თორმე ძალიან დელფინები და უნდა გთხოვო რომ მოგვიმზადო აუცილებლად დელფინებს. შეაცვალები გიყვარს. არ ვიცი, ცხენი ძალიან მიყვარს. ხო, ცხენიც მიყვარს კი ნამდვილად, უბრალოდ აი დელფინებზე რაღაცა მგონია რომ ჭკვიანები არიან დელფინები ძალიან ჭკვიანები არიან. კი, ეს ცნობილი ფაქტია ნამდვილად. რაც ნაკლები ინფორმაცია იქნება ვირთხებზე. ვირთხები არის. ხო, ესე ნუ ამბობ, იმიტომ რომ შემდეგი წელი არის ვირთხის წელი. გინდა თუ არ გინდა? შემდეგ წელს მოგვიტანე ვირთხაზე რამე ინფორმაცია, ახალ წელს ისე გავეცნოთ რა არის ეს ვირთხა, ვინ არის და ბატონო. ძალიან დიდი მადლობა დავით. შემდეგ ბლოგში კიდევ დაგიბრუნდებით უკვე ამის პროგნოზების საუბრებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შემდეგ ბლოგში. ახალი არა, ჩვენთან წამყვანი უნდა წარვადგინოთ ახლა. კი, რომელიც მხოლოდ სამშაბათობით არის ჩვენთან ერთად. ეს არის მუსიკალური მიმართულების თანაწამყვანი. მხოლოდ ქართულ მუსიკალურ სივრცეში რა ხდება, როგორ იქცევიან ჩვენი მუსიკოსები საზღვრებს გარეთ საქართველოში რა ხდება. ძალიან საინტერესო თემა. ამიტომ დროა შემოგვიერთეთ ეს ქეთი ორჯონიკიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თავის არაჩვეულებრივ ჩემს არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად ძალიან გამიხარდა რომ დღეს მოვიდა. კი, ჩვენ დავაანონსეთ გადაცემის გადაცემა არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ერეკლე დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ამ დილაუთენია მობრძანდით ჩვენთან. რაოდენ ვიცით ყველამ რა რთულია დილის გაღვიძება. მაგრამ მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. ხომ ჩვენთან არ გაგიჭირდება დილის გატარება დარწმუნებული. სხვათა შორის ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, უცხოეთში ქართველი მომღერლების წარმატება და ზოგადად ესტრადა რო უფრო მოიკოჭლებს ამ კუთხით და კლასიკურ ჟანრში რომ კარგად ვართ, მაგრამ აი დაემთხვა ზუსტად ეს ამბავი, რომ ერეკლეს ძალიან საინტერესო ტურნე ქონდა საფრანგეთში თუ არ ვცდები. იცი რა მაინტერესებს პირველ რიგში ხო რა თქმა უნდა გილოცავთ ძალიან მიხარია იმიტომ რომ წაგანაც საუბრობდით ვფიქრობ რომ ნებისმიერი ადამიანის ხელოვანი ადამიანის რაღაც ერთხელ გაჭრილი გზა ყოველთვის არის იმედი სხვა დამწყები თუ არა აქვს მნიშვნელობა უკვე შემდგარი ხელოვნების რომელსაც დაკარგული აქვს იმედი რომ ჯერ კიდევ შეიძლება თურმე რაღაცა გაკეთება როცა ცდილობ და არ შერდები. ერეკლე ძალიან მაინტერესებს პირველ რიგში როგორ ჩაიარა ტურნემ დარწმუნებული რომ კარგად ჩაიარა მაგრამ მაინც ახლა რო ვთქვათ როგორ ჩაიარა ზოგადად როგორ მოხდა ამ ტურნეს დაგეგმვა და საერთოდ აი ამ ტურნესთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული ინფორმაციები რომ გავიგოთ. ეს იყო პირველი ტურნე რომელიც ჩატარდა ალბომის მხარდამჭერი ტურნე ეს ალბომი გამოვიდა საფრანგეთში სექტემბერში, რომელიც მოიცავს 10 კომპოზიციას. ამ ალბომზე 3 წელი ვმუშაობდით, მე და ვინდა ფოლიო. საკმაოდ ესეთი პროცესი იყო, რომ დროში გაიწელა, მაგრამ საბოლოოდ ისეთი მივიღეთ, როგორც ჩვენ წარმოგვედგინა. ჩვენ ანუ ამ ლეიბლთან ტალიტრეს არის ერთი ლეიბლი, რომელთანაც თანამშრომლობთ. ამ ლეიბლმა თავის დროზე აღმოაჩინა ისეთი ბენდები, როგორც არის ნეიშენალი, დესტროიერი, მოტორამა, ეს ბენდები ამ ლეიბლზე გამოვიდნენ თავდაპირველად და რაღაცნაირად ჩემთვის პირადად იყო სატესტო მომენტი, რომ როგორ გაიგებდნენ ამ ენას, რომელზეც მხოლოდ ჩვენ ვსაუბრობთ და ჩვენ გვესმის, ანუ ქართული ენა. ანუ ქართულად არის ეს ალბომი, რა ძალიან მნიშვნელოვანია. ესაა ჩემი პრინციპული პოზიცია, რომ ყოველთვის იყო ესეთი შეხედულება, რომ თუ რამეს გვინდა მივაღწიოთ და ქვეყნის საზღვრებს გარეთ გავიდეთ, აუცილებლად მომღეროდეთ ინგლისურად. ეს არის ეს ძალიან დიდი ტყუილია, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც მათ აინტერესებთ არის ის, რაც ჩვენშია. რაც მათთვის უცხოა. რაც მათთვის უცხოა. შესაბამისად ეს ენა აღმოჩნდა სწორედ ეს ექსპორტი, რომელიც გადავწყვიტე, რომ როგორც ახალი ინსტრუმენტი გამეტანა და სხვა
ადამიანებისთვის, რომლებმაც ესენა არ იციან, უბრალოდ მიმეწოდები. ეს ტურიც ამით იყო მნიშვნელოვანი, რომ ეს სატესტო მომენტი იყო იმისი, რისიც მე მჯეროდა და ამ ტესტმა ძალიან კარგად ჩაიარა. და როგორ მიიღო? ან გამოხმაურება, როგორი იყო გამოხმაურება ძალიან პირველადი რეაქციები, რასაც კონცერტებზე ვხედავ, სხვადასხვა 6-ვე კონცერტი იყო, ძალიან ბევრი სრული ესე ვთქვათ, ანშლაგით ჩაიარა კონცერტებმა. ეს ადამიანები ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ასაკობრივი ცენზი იყო მოშლილი, არ იყო ახალგაზრდა, უფრო შერეული პუბლიკა იყო ყველა კონცერტზე და ამ კონცერტებმა ერთის მხრივ დამანახა ის, რომ სწორი გეზი მაქვს ამ მიმართულებით და ძალიან ბევრი კოდი არსებობს ქართულ ენაში, რომელიც უნდა წავიკითხოთ, აღმოვაჩინოთ და მივიტანოთ იმ ადამიანებამდე, რომლებმაც ეს ენა არ იციან, იმიტომ რომ საკუთარ მაგალითზე რო ავიღოთ, მაგალითად უსმენ აფრიკულ ფოლკლორს, მონღოლური ფოლკლორი, მე მიყვარს სხვადასხვა ქვეყნის ესეთი მეთნომუსიკა, რომელიც შეიძლება არ გესმოდეს ენა, მაგრამ სწორედ ეს იყოს რაღაც ახალი. იმიტომ რომ საერთაშორისო ენა, რომ რა საინტერესოა რა ყველა სიმღერა არის ქართულზე და ეს ჩვეულებრივად ძალიან ფიქრობ ეს იყო მუსიკა არსებობს ქართულ ენაში, უბრალოდ ამ მუსიკას ჭირდება სწორი წაკითხვა და ეს მოითხოვს ბევრ შრომას, დაკვირვებას და სხვანაირად ენა იგივეა რაც ინსტრუმენტი ჩემს შემთხვევაში. უბრალოდ რომ შინაარსი რო გამოვაცალოთ, ენა რჩება როგორც ისევე თუ ამას შინაარსიც თან ერთვის, რაც აი ამ ვინილზე მაგალითად 10-ვე სიმღერის თარგმანი არის ინგლისურ ქართულ ენაზე, ანუ ზოგადი წარმოდგენა მსმენელს მაგას თუ დაინტერესებს. სხვათა შორის ყველა უცხოელს, ყველას არა ძალიან ხშირად მეკითხავს უცხოელი მეგობრისთვის დაუშვათ, რომ აი როგორ ისმის ჩვენი ენა, ქართული ენა და ყველამ პასუხობს ერთ და იგივეს, რომ თითქოს ვღერით. თითქოს ერთ გადამულ სიტყვას ამბობთ, არ არის სიტყვათა შორის დაშორება და მოწონთ ეს რაღაცნაირად ერთ მელოდიად აღიქმება. იცი რა, ძალიან ფიქრობ ძალიან სწორი მესიჯი არის ერეკლემ რაც თქვა, იმიტომ რომ ამაზე საკმაოდ ბევრ ადამიანს აქვს ნაფიქრი, განსაკუთრებით მათ, ვისაც ზოგადად უნდა საზღვარგარეთ გასვლა, რომ არ არის აუცილებელი ყველგან იქაური ქუდი დაიხურო, საკუთარი ქუდითაც შეიძლება არაჩვეულებრივად მიხვიდე და პირიქით უფრო გააკვირვო შენი საკუთარი ქუდის დიზაინით. სხვა ქვეყანა და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და რაც თავარია, ვფიქრობ საქართველოსთვის, როგორც ქვეყნისთვისაც უფრო დიდი გადადგმული ნაბიჯი არის, როცა შენი საკუთარი ენა გაგაქვს და ამით ახდენ ეფექტს, ვიდრე მათ ენაზე, როდესაც ჩვენ შესახებ მათ ანუ გვიცნობენ ფოლკლორით და რაც ისედაც ვამაყობთ და გვიყვარს, მაგრამ მარტო ფოლკლორი ხო არ არის, არის უამრავი ჟანრი და შესაბამისად ეს ჟანრი და ეს მუსიკა პირველი პრეცედენტია, რომ ქართულ ენაზე მიიღო უცხო ენოვანმა პუბლიკამ და გამოხმაურებითაც თუ იმსჯელებთ პრესაში და სხვადასხვა მუსიკალური გამოცემები წერენ სწორედ მუსიკის გარდა აქცენტს აკეთებენ ენაზე, რაც ჩემთვის პირველ რიგში ძალიან სასიამოვნოა. ჩვენთვისაც რაღაცნაირად მგონია, რომ ამ ენას ძალიან ბევრი შანსი აქვს და ძალიან ბევრი რამ შეუძლია. ამიტომ მე მგონი რაღაცა ისტორიულს აკეთებ თან, იცი? მასთან თან რომ ერთი რო კარგს აკეთებ და პირად ანუ საკუთარი შემოქმედება გაგებ და მეორე ფიქრობ რაღაცა მნიშვნელოვანი ამბავი არის. ესე აცნობს ძალიან კარგი მომენტი იყო, როცა მაგალითად მთავარ მუსიკალურ მაღაზიებში როცა შევდიოდი იქ ჟანრობრივად როდესაც დაყოფილი იყო რაღაც ჯგუფები, ალბომები, ამ ალბომებში საკუთარი ალბომის პოვნა ძალიან დიდი სიხარული იყო. ანუ ამდენ რაღაც ინფორმაციაში რაღაც ქართული რომ მიდო ეს ძალიან დიდი ემოციური მომენტი იყო ჩემთვის. ძალიან ფიქრობ ძალიან დიდი ნაბიჯია. კი, ნამდვილად დიდი ნაბიჯია. 20-ში როგორც ვიცი კონცერტი კი, 20 ძალიან საინტერესო 20 დეკემბერს. კი. ეს ზუსტად ამ ალბომის თერაპია, ალბომის კონცერტი იქნება, ხო? ანუ ეს არის ეს ალბომი ჩვენ თბილისში არ დაგვიკრავს, ანუ პირველად დაუკრავთ 20 დეკემბერს მონოჰოლში. ამ ალბომის გარდა იქნება ის სიმღერებიც, რაც მსმენელს უყვარს და მოსწონს, ანუ სოლო, ჩემი სოლო პროექტიდანაც. და ანუ ეს თერაპია მინდაფოლიოსთან ერთად არის გაკეთებული. ანუ შენ და მინდაფოლიო იქნებით ერთად და რა თქმა უნდა. ხო, მე და მინდაფოლიო იქნებით ბენდით არჩილ და სანდრო სულაკველიძეებთან ერთად. ანუ ეს მუსიკა
მაინც სოციალურ ინსტრუმენტს მოითხოვს იმისთვის, რომ ესეთი სრულყოფილი იყოს, როგორიც წარმომიდგენი. ამიტომ ეს კონცერტი ძალიან დასამახსოვრებელი იქნება ყველა ადამიანისთვის, ვინც მოვა. და იქნება ის რაც ძალიან საინტერესო იქნება რაც ამას უნდაც იქნება. და არ შემიძლია ერეკლეს არ ვკითხო, მთელი მისი შემოქმედება სოციალური პროტესტია და მაშინ როდესაც ქვეყანაში ასეთი კრიზისები ხდება, არის თუ არა, ვთქვათ, იგივე ეს თერაპია ამ ყველაფრის გამოძახილი, ან რამე ახალს ხო არ შესთავაზებ უახლოეს მომავალში? აი, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ხო, ბოლო პერიოდის განმავლობაში მიმდინარე მოვლენები, აი ამასთან დაკავშირებით რამე ახალს უნდა ველოდოთ თუ არა შენგან ერეკლე. ეგ ნიშა რაღაცნაირად მე თვითონ მოვირგეთ ჩემს თავზე რომ რაღაცა სოციალური კომენტარი იყო ხშირ შემთხვევაში ეს სიმღერები და ეს ამართლებდა დადიოდა ხალხში, აი სისტემა უნდა დაინგრეს მაგალითად 2012 წლის სლოგანი, ეხლა ყველა პოლიტიკოსი ამას იმეორებს ტელევიზორში. ეს ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად მუშაობს და მეორეს მხრივ ის არის, რომ ვცდილობ, რომ მაინც არაპროგნოზირებადი დავრჩე ყველასთვის, იმიტომ რომ სადაც არის ფსონი, რომ აი ეხა ერეკლე მაგ რაღაც უნდა თქვას, შეიძლება მე საერთოდ ნუ ჩვენ ბუნებრივად ველოდებით, ამას ეს ბუნებრივია, რომ შენგან ყოველთვის ესეთ პერიოდში ველოდებით ხოლმე რაღაცა ახალს. ეხლა უფრო დაკვირვების პროცესში ვარ და ამიტომ ეს პროცესი ძალიან მომწონს. ზოგადად აი ის ფაქტი რომ შენ იმას ამბობ, რასაც ფიქრობ, შენი შემოქმედების მეშვეობით, ხო? ანუ პრობლემებს გიქმნის? არა, რო არ თქვა, მე მგონი ეგ უფრო დიდი პრობლემა იქნება პირველ რიგში ჩემ თავთან. არა, ეგ რა თქმა უნდა, ეგ აუცილებელია, ყველა თუ გაჩვენდა. ყველა ნებისმიერ სიტყვას, როდესაც რაღაც საჯარო პირი ხარ, შეიძლება ვიღაცას ეს მოეწონოს, ვიღაცას არ მოეწონოს, მაგრამ ეს მით უმეტეს როცა მუსიკას აკეთებ, ნაკლებად უნდა გაღელვებდეს, თუ იცი რას აკეთებ, რისთვის აკეთებ. აი ეს გეზი და ეს იდეა ძალიან გააზრებული მქონდა მანამდეც და ზუსტად ვიცი. ანუ პასუხისმგებელია ადამიანები თავის ყოველ სიტყვაზე, რაც ეს არის პასუხისმგებლობა. იცი, სულ მაინტერესებდა რამ აი სიმღერას რო იწყებს ადამიანი, რაღაც სხვა, აი რაღაცის თქმა გინდა თუ ნუ რაღაც ზოგს მაგალითად რაღაც სხვა რაღაცა უნდა. შენ რა იყო მიზეზი? რომ ერეკლე დაისაცემ დაიწყო სიმღერების წერა, თქვა ტექსტების წერა, იქ რაღაც. ძირითადად თუ ალტერნატივას არ ჩავთვლით ქართულს, მთელი დანარჩენი ქართული მუსიკა არის კონფორმიზმი, ფანოვი, რაღაც ისეთი რომ აი მამებლური, რომ აი მსმენელს რომ ეს სიამოვნება. რაღაცას ამ ყველაფერს უსმენდი, ხვდებოდი რომ ბუტაფორია იყო და გადავწყვიტე რაღაც ისეთი მემღერა, რაც ადამიანში გააჩენდა წინააღმდეგობის. ანუ შენმა პირადმა პროტესტმა, ესე ვთქვათ, ცოტა მტკნარი შოუ ბიზნესს ცოტა ვერ ვიტყვი, მტკნარი ქართული მუსიკალური ინდუსტრიისადმი გამოაგვიძა ის, რომ შენ დაიწყე ამით ყველაფრის, ესე ვთქვათ, აჩეჩვა ცოტა და რაღაცა ახალი ბასრი რაღაცების ჩაგდნა. თუმცა იმაში პრობლემას ვერ ვხედავ მე სიმართლეობით, ხო, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ რაღაცნაირად ყურს ესიამოვნოს და სასიამოვნო მუსიკა მოისმინა. კი, რა თქმა უნდა. და არჩევანი უნდა გქონდეს. არჩევანი არ მქონდა, არც ინტერნეტი მქონდა ის, რასაც მაწვდიდა ტელევიზია, რადიო და ნუ ისიც ძალიან ისეთ რაღაც გზომიერ კონტექსტში და ყოველთვის ამ დროს შენში რაღაც ახალი ღვიძლებს გაინტერესებს რა ხდება რკინის ფარდის მიღვა. ესე იგი ჩვენ ძალიან საინტერესოა რა თქმა უნდა ერეკლესთან საუბარი, თუმცა ბოლოსკენ უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ რეკლამა უბრალოდ გაგვჭრის. არ გვაპატიებენ ქეთი და მოდი ვერაფერს დაგვაკლებს რეკლამა კიდევ თქვა. იცი რა, რეკლამა ძალიან გვჭირდება, შესაბამისად რეკლამა ჩვენთან კიდევ უფრო საინტერესოა ვიდრე სხვა არხებზე. ვკითხოთ მის სამომავლო გეგმებზე ერეკლეს რა იქნება 2020-ში და რომელ ქვეყნებში გეგმავთ? ტურნე ალბათ კიდევ იქნება ევროპაში. აი ახლა უკვე გაზაფხულის ტურნე იგეგმება, გარდა ამისა რამდენიმე ქვეყნებიდან გვაქვს შემოთავაზება, რომ ეს ალბომი ჩავიდეთ და დაუკრათ და ეს ყველაფერი არის დაგეგმვის პროცესში, თარიღებით გინდება და მირჩევნია შემდგომ უფრო სრულყოფილად მოვიდე შემდგომ ვისაუბრო დეტალურად. ერთმანეთს კითხვას გითხარი. როგორ ფიქრობ, რა გვჭირდება მუსიკალური რევოლუციისთვის? პირველ რიგში
აზროვნების სიზარმაცე უნდა დაუძლიოთ, რაც გამეფებულია და ყველას რაღაცა ის მოცემულობა მოსწონს, იმიტომ რომ ეზარებათ რაღაც ახლის ფიქრი ძიება, ჩვენთან ხო ეს ყველაფერი რაღაც სიმართლეც ზამბყელია, ხო, ამაზე არ ვჭელობენ, რაღაც სლოგანების დონეზეა, რომ ქართველი უნდა იყოს ესეთი. ეს უნდა იყოს დოგმატური აზროვნება. ეს ერთის მხრივ რაღაც ამ დოგმებს ვებძვით. მაგრამ მეორეს მხრივ მეორე დოგმებში ვარდებით, როცა რაღაცა ესეთი სლოგანური სიმართლე გვაქვს და იმის მიღვა ვერ ხედავთ ვერაფერს. მე მინდა რომ რაღაცა ყოველთვის მედლის მეორე მხარე ვეძიოთ და მეც ამ ეტაპზე ამ ყველაფრით ვარ. ჩარჩოების განსხვავების ახალშარჩოების პრინციპი. ხო, მეტი თავისუფლება აზროვნებაში. და მინდა რომ ეს 20 დეკემბრის მოსაწვევები გაჩუქოთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი ჩვენი სტუმარი. ძალიან ბევრი საინტერესო დარჩა და არ ვიცი მე შემდეგ მოსვლაზე უფრო სლად ვისაუბრებთ 20-20-ის გეგმებზეც და უკვე შემდგარ ტურნეებზეც. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, ჩვენ სულ რამდენიმე წუთით გავალთ რეკლამაზე და ძალიან მალე დაგიბრუნდებით საინტერესო სტუმრად. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და დაანონსებული სტუმარი, რომლის წარდგენაც მე განსაკუთრებულად მსიამოვნებს, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთი ტელევიზიაში მუშაობის დროს გავიცანით და მერე აღმოვაჩინე ამ ადამიანის მართლა მრავალმხრივი ნიჭი. კი, მე თქონია ერთხელ ბეჭდები ამ ადამიანთან მუშაობის. ესე იგი, ბესო გავიცანი როგორც ტელერეჟისორი, ის გახლავთ ასევე კინორეჟისორი, კომპოზიტორი, სცენარების ავტორი, თუმცა დღეს ბესო სოლომონაშვილი მოვიწვიეთ მწერლის ამპლუაში. გთხოვთ ბესო, მოგბრძანდი. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. გამარჯობათ. დღეს გვაქვს და მიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხარ ბესო და დღეს გვაქვს დიდი მადლობა. ვიცი რა არის ესე ტემში გაკეთება დილის გადაცემა. კი, იმიტომ რომ წლების განმავლობაში იმ ტელევიზიაში წინა ცხოვრებაში ერთად რომ მუშაობდით, სწორედ დილის გადაცემის რეჟისორი იყავი. და დღეს ძალიან საინტერესო თემით ხარ ჩვენთან მოსული. ბესო ეს არის შენი ბოლო წიგნი, თუმცა პირველი რომანი. პირველი რომანი. სათაური რო გითხრა და რა ხდება შიგნით რას ჩვენ მოკლე ანოტაციას გავეცანით რა თქმა უნდა ამ წიგნის და ძალიან საინტერესოა თუმცა ჯერ არ წაგიკითხავს და გაგვიჩნდა ძალიან დიდი ინტერესი ვსაუბრობდით მე და კოკო რეკლამის დროს ეს არის ესეთი ჩემი პირველი რომანი შემომე რომანა ანუ თავიდან ეს იყო დიდი მოთხრობა იყო რომელიც გამოქვეყნდა არხში და შემდეგ ჩემი მეგობრები წაიკითხეს და მითხრეს რომ ამასო იქნება და მე ესე ვიჯექი და მშვიდად აი ამ გადაღებების პერიოდში დასვენებების დროს წერდი და წერ თავისთავად იწერება მგონი ესეთი რაღაცები ხომ იმიტომ რომ რაღაც შიგნიდან გინდა რაღაცა გამომივიდა ესეთი რომანი ამბავი ძველი დახვრეტილებისა და ამბავი ახალი დასახვრეტებისა და რაღაცა ჟანრივით მოვიგონე ალუზიური მისტიფიკაცია ძალიან დამაინტერესა ამას ხო და შემდეგ ეს რაღაცა 4 მოთხრობა მქონდა რომელიც კრებულად მინდოდა გამეკეთებინა და სულაკავრის გამომცემლობაში მივედი არილში და არილში რა ქვია თინა მამულაშვილთან და უცებ თინა მითხრა რომ ეს არ არისო მოთხრობაო ეს არის რომანი და მოდი რომანად გამოვცეთო და აი შედგა ეს რომანი ძალიან საინტერესოა დიდი მადლობა ეს ამ რომანის პრეზენტაცია არის ოკუპაციის მუზეუმში და აქედან გამომდინარე და რას შეეხება მოკლედ მაყურებელს რო უთხრობ ეს არის გააზრება არის მცდელობა გააზრება ისტორიის უახლესი საქართველოს ისტორიის ეს არის 1918-21 წლის ამბები უფრო 21 წლის ამბები ეს არის ის მოვლენები რომლებიც დღესაც მოქმედებს ჩვენზე და დღესაც კი არ მოქმედებს დიდი გავლენა აქვს პირდაპირ ის არის იმიტომ რომ ჩვენ მაშინ განვიცადეთ ორი დიდი აგრესია ორი დიდი უბედურება ეს არის რუსული აგრესია იყო და ეს არის ბოლშევიკური აგრესია და ეს არის რაღაცა შიგნიდან და ცდელობა შიგნიდან დამენახა რა ხდებოდა იმ დროს როგორ შეიძლება ადამიანი რომელიც შეიძლება კეთილშობილად გაზრდილიყო აი ამ ძალადობამ როგორ გაზარდა ჯალათად როგორ შეიძლება აი ბოლშევიკი რას ნიშნავს და არიცის თაობამ ეს რას ნიშნავს ეს ნამდვილი ისტორიების გაფორმება ნამდვილი ისტორიების იმიტომ ქვია ალუზიური მისტიფიკაციები რომ ნამდვილი ისტორიების
გარკვეული გადააზრებაა და ისტორიის გადააზრებაა, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანები დღესაც კი თბილისში ძალიან დიდი თბილისის მოსახლეობა სხვის სახლებში ცხოვრობენ. 1921-22 წელს გამოსახლებული და სხვის სახლებში ცხოვრობენ. აი იგივე თუ ვინმე შრომელი გლეხი იყო სახლი წაართვეს და სხვები შეასახლეს. არიან რეალური პერსონაჟები ამ რომანში. თითქმის პროტოტიპები არიან ძალიან ბევრი, აი ერთ-ერთი პროტოტიპი არის კასპის რაიონში, სადაც ჩემი სამშობლოა εκεί, გარიყულაზე არის ესეთი ბოლგარსკი იყო ესეთი პოლონელი წარმოშობის ინჟინერი, რომელსაც ძალიან ბევრი რამე აქვს საქართველოში დაპროექტებული და იმის ისტორიის ნაწილები არის. ბოლშევიკების რაღაცა კრებულია, კრებითი ისა მდგომარეობა, როდესაც შედიხარ სხვის სახლში და სხვის ნივთებს ხმარობ და აი დღესაც კი ალბათ შეიძლება არის ოჯახებსაც შვილი სხვისი ოჯახის ნივთებს, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია. როდესაც შენ სხვის საწოლში წევ ხარ და სხვისი კარადაში იხედები. და ეს გონია რომ შენია. ეს გასააზრებელი არის, იმიტომ რომ ამას თუ არ გავიაზრებთ. ანუ ეს რომანი არის დაწერილი ახალგაზრდა თაობისთვის, ბესო რომ მათ იცით რა არის ამ რომანში არის თანამედროვე პერიოდი, სხვადასხვა ჩვენი კოლეგებზე არის ერთ-ერთი ნაწილი ჩვენზე. და მე მგონი რომ მეჩვენება რომ ძალიან ადვილი საპოვნი იქნება რაღაცა კავშირები. პარალელები. ხო, პარალელები დღევანდელობასთან არსებობს. და ნივთებიდან დაწყებული ადამიანის ემოციებით დამთავრებული როგორ მოვიდა ის აგრესია, ის ბოროტება ჩვენამდე, რომელიც უცებ საიდანღაც გაჩნდა სამყაროში და საქართველოში აი ესე ეშმაკის ცეცხლად ჩამოიქცა, იმიტომ რომ ამ პატარა ქვეყანაში როგორ ჩანს ძალიან ბევრი ჭინკა აღმოჩნდა. სამწუხაროდ. და აქ არის ერთი მე საკმაოდ ბევრი არქივებში ბევრი ვიქექე და გული გამისკდა რა ხდებოდა, მე ძალიან დილას მაპატიეთ რომ ამ თემაზე რა ხდებოდა და მე არავის არ მინდა ეს რომ რაღაცნაირად დღევანდელობასთან გადაიკვეთოს და მე იმედი მაქვს რომ ესეც იქნება გადაიკვეთოს. არ გაგუნდა ვიცოდეთ რომ დღევანდელობასთან არ გადაიკვეთოს. დღევანდელობასთან და მე მგონი რომ რაღაცნაირად აი თუ გავიაზრებთ აი ამ ისტორიას, და იმ შეცდომებს გავითვალისწინებთ, მე მგონი რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენც ასე ვფიქრობთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და გილოცავთ, ბესო, წარმატებას გისურვებთ და კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს გაიმართება ბესო სოლომონაშვილის წიგნის პრეზენტაცია ოკუპაციის მუზეუმში 18 საათსა და 30 წუთზე. 19 საათსა და 30 წუთზე ბოდიში და შესვლა თავისუფალია და მსურველებს შეუძლიათ რომ მოვიდნენ საკმაოდ კარგი ისინი იქნებიან მოდერატორები გიორგი კეკელიძე, ბასა ჯანიკაშვილი. ძალიან საინტერესოა, ასე რომ ყველა უნდა მივიდეს. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ჩვენს ეთერში მთავარი გამოშვების დროა, ქეთა ციცქიშვილი არის ხაზზე, ქეთა კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა და გისმენთ. გითმობთ ასპარეს. ეთერში არის დილის მთავარი, მე ვარ ქეთა ციცქიშვილი და გაგაცნობთ ახალ ამბებს. ამერიკის პოლიტიკური წითელი ბარათი ქართულ ოცნებას პრემიერ გიორგი გახარიას ამერიკელი კონგრესმენები უმწვავეს წერილს უგზავნიან და პირდაპირ სთხოვენ შეასრულოს დაპირება, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ხალხს 20 ივნისის სისხლიანი ღამის შემდეგ მისცა. ჩვენ შეშფოთებით გწერთ ბოლო გადაწყვეტილებაზე, რომლითაც თქვენ უარი თქვით დაპირებული პოლიტიკური რეფორმის გატარებაზე და იძალადეთ აქციის მონაწილეებზე. წერენ საქართველოს მეგობარი კონგრესმენები ადამ კინზინგერი და ჯერალდ კონელი. შოკირებული და თავზარდამცემი ამ ტერმინებს იყენებენ ამერიკელი კანონმდებლები და კონტრაქციის მონაწილეებს, ვინც ხელისუფლების ინტერესებს იცავ და პრაქტიკულად ბანდიტებად მოიხსენიებენ. შოკში ვართ, რომ პროპორციული არჩევნების სისტემაზე გადასვლის დაპირებული რეფორმები პარლამენტში ჩამოიშალა. ამ რეფორმებზე საქართველოს მწლები იმუშავა ევროკავშირთან და ვენეციის კომისიასთან ერთად. ეს დაპირებები მარტო საერთაშორისო საზოგადოების წინაშე კი არ იყო დადებული, არამედ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ქართულ ხალხს დაპირდით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აღადგენთ მოლაპარაკებებს დაუყოვნებლივ და გაატარებთ ამ მნიშვნელოვან რეფორმების პაკეტს. საქართველოს მოსახლეობას სჭირდება მთავრობა, რომელიც შედგება ხალხისგან და იქნება ხალხისთვის.
მისთვის. ბევრი ადამიანი გავიდა ქუჩაში, რომ მშვიდობიანად გამოეხატა თავისი შეშფოთება, სანაცვლოდ მიიღეს ძალადობრივი დარბევა. მიუხედავად იმისა, რომ მთავრობას აქვს უფლება გამოიყენოს კანონიერი და პროპორციული ძალა, ძალადობრივი არეულობის დროს ამავდროულად დემოკრატია აღიარებს მოქალაქის უფლებას მშვიდობიანი ფორმით გამოხატოს თავისი შეხედულებები. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აქციის ასობით მონაწილე, ჟურნალისტი და პოლიტიკური ოპოზიციის ლიდერი დაშავდა, ან ჰოსპიტალიზირება დასჭირდა, მთავრობის მიერ გამოყენებული ძალის გამო არის თავზარდამცემი. შოკის მომგვრელი და თავზარდამცემი ამ ტერმინების გამოყენება ამერიკელი კონგრესმენების წერილში ეს არის პოლიტიკური განაჩენი ქართული ოცნებისთვის. პოლიტიკოსების თქმით, ასეთი პირდაპირი და მწვავი აქცენტები დასავლეთიდან ქართული ოცნებისთვის პირველია და არა უკანასკნელი. წერილს კონკრეტული ადრესატი ჰყავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. ოპოზიციაში ამბობენ, რომ სწორედ ამიტომ ბიძინა ივანიშვილთან ყველაზე ახლოს მყოფმა და გადაწყვეტილების მიმღებმა გიორგი გახარიამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. პრაქტიკულად განგაში ზარი ჩვენი მეგობრებისგან. პირველ რიგში თავად ის ფაქტი, რომ მეგობართა ჯგუფი კონგრესში იღებს გადაწყვეტილებას, რომ იწერეს საქართველოს მთავრობას, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი პრობლემა აქვს ჩვენ ქვეყანას დემოკრატიის თვალსაზრისით. ეს არის პრაქტიკულად გაფრთხილება საქართველოს მთავრობის და აქ არ არის ლაპარაკი რომელიმე პარტიის მხარდაჭერაზე ან რაღაცა ჯგუფის მხარდაჭერაზე. აქ არის ლაპარაკი საქართველოს ხალხი იმსახურებს მეც პირდაპირ საუბრობენ კონგრესმენები ამაზე და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების იმ პროცესში, იმ კრიზისში, რომელსაც ჩვენ ვიმყოფებით და მეორე მხრივ ეს უნდა იყოს სერიოზული წითელი ბარათი ჩვენ ხელისუფლებას გაფრთხილება. ეს წერილი არის ძალიან მწვავე განცხადება ჩვენი მეგობრებისგან, მწვავე განცხადება, რომელიც მოყვა იმ პოლიტიკურ კრიზისს, რომელიც არის დღეს საქართველოში და ჩვენ ზუსტად დავუშვათ ვაშინგტონში, როდესაც იყო ინტერპარტიული ჯგუფი, ჩვენ გუშინ წინ დავბრუნდით, ზუსტად ეს გზავნილი ჰქონდა ჩვენი მეგობრების მიმართ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში პოლიტიკური კრიზისი გადაწყდეს პროპორციული თავისუფალი არჩევნების კუთხით და სწორედ ეს მთავარი აქცენტები და ნიშნულები ამ წერილში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი პოლიტიკური კრიზისისთვის. სასაფიქრებელი არის ყველა ის ქმედება, რომელიც იყო განხორციელებული იმ დღეს. ფიქრობ რაღაც მომენტში ხელისუფლება დაკარგა კონტროლი და არ მოიქცა სწორად. შესაბამისად, მასზე არის პასუხისმგებლობა, მათი რისკია, მათ უნდა გასცენ პასუხი ამ ყველაფერს. და კიდევ ერთი ამერიკული გამოხმაურება. საქართველოში ოპოზიციონერი პოლიტიკოსების დევნას ტრამპის ადმინისტრაციამ მთავრობის წევრების მიმართ პერსონალური სანქციების მუქარით უნდა უპასუხოს. წერილს ამ სათაურით გამოცემა Washington Examiner-ი აქვეყნებს. სტატიის ავტორის თქმით, საქართველოში ოპოზიციის ლიდერების დევნამ შემაშფოთებელი ხასიათი მიიღო. გიგაბოკერიას წინააღმდეგ აღძრული საქმე კი გაყალბებულია და პროტესტის შესუსტებას ისახავს მიზნად. ირონიულია, რომ ბოკერია და საქმეში მონაწილე სხვა პირები ცნობილები არიან თავიანთი ანტიკორუფციული და პროამერიკული პოზიციებით. ამიტომ ეს საქართველოს ხელისუფლებას არ უნდა გაუვიდეს, წერს ტომ როგანი. ის ბიძინა ივანიშვილზეც ამახულებს ყურადღებას და ამბობს, რომ მისი მმართველობის დროს საქართველო კრემლს დაუახლოვდა. სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში, რომელსაც ჯეიმს ბონდობასურს საქართველოს სულ უფრო ტოლერანტული ხდება რუსული აგრესიის მიმართ, რითიც უახლოვდება კრემლს და მის ავტოკრატულ ფასეულობებს. ნათქვამია Washington Examiner-ის სტატიაში. პოლიტიკური საქმეების თაროდან კიდევ ერთი გიგაბოკერიას საქმე გადმოიღეს. ევროპული საქართველოს ლიდერს 6 წლის წინ დაწყებული საქმე გაუხსენეს და ის ამ საქმის ფარგლებში დაკითხვაზე დაიბარეს. პროკურორი აცხადებს, რომ საქმის გაცოცხლება ახალმა გარემოებებმა განაპირობა, თუმცა არ განმარტავს, რა ახალ ფაქტებზეა საუბარი. პროკურორისგან განსხვავებით კი ყველა კითხვაზე პასუხი აქვთ ოპოზიციაში. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის მხრიდან პოლიტიკური დევნა და ძალის დემონსტრირების მცდელობა, რაც ქართული ოცნების ხელისუფლების მთავარი იარაღია პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. დაიწყო ანგარიშსწორება ოპოზიციის ლიდერებთან არჩევნების მოლოდინში და ალბათ ხელისუფლებას უნდა პასპორტების კოლექცია გააკეთოს დასაწყისისთვის, იმიტომ რომ პატიმრები ისედაც უამრავი ყავს.
ხო და ვნახოთ აბა გამოადგება ეს თუ არა. ვირთხული ხელისუფლება ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმი გრძნობს საკუთარ დასასრულს და ცდილობს რეპრესიებით და დაშინებით შეაჩეროს დასასრულის ფინალი, მაგრამ ეს არის შეუძლებელი, ისევე როგორც მოაახლოვა რეპრესიებით ჰუსეინმა, კადაფიმ, ჩაუშესკომ და სხვა დიქტატორებმა საკუთარი აღსასრული, ასევე აახლოვებენ ამ ყველაფერს აი ესეთი მეთოდები. ეს საქმე რომ დაწყებული 2013 ან თუნდაც 2014 წელს საქმის დასრულებამდე შეიძლება კითხვები არ გაგჩენოდა, მაგრამ ეხლა როდესაც 7 წელი ხელისუფლება კოჰაბიტაციაში იყო გართული, 7 წელი არ გახსენებია გიგა ბოკერიას მიმართ ეს საკითხი და ეხლა ახსენდება, როდესაც არის საპროტესტო აქციები და რა თქმა უნდა ბატონი გიგა თამაშობს ამ ესე ვთქვათ პოლიტიკურ პროცესში მნიშვნელოვან როლს, როცა ეხლა გახსენდება ეს არის რა თქმა უნდა ამაზრზენი და არის პოლიტიკური დევნა ერთმნიშვნელოვნად. უნებრივია კითხვები გაჩნდება განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ოპოზიციის რამდენიმე ლიდერის მიმართ ერთდროულად მიდის საგამოძიებო მოქმედებები და ერთდროულად მიმდინარეობს ხომ ანუ ჩვენ ვიცით რამდენიმე ადამიანი რომელსაც აქტიური გამოძიება მიმდინარეობს ასეთ დროს როდესაც პოლიტიკოსები არიან ჩართული როდესაც ასეთ გამწვავებულ პოლიტიკურ პროცესში ხდება კითხვები ყოველთვის ჩნდება ამიტომ ჩვენ ყველას გვჭირდება ინფორმაცია იმის შესახებ ახალი გარემოება რა იყო კონკრეტულად საქმეში, რომელმაც წლების განმავლობაში მიძინებული საქმის გააქტიურება გამოიწვია. პოლიტიკური მოტივი რომ ყოფილიყო ჩემი აზრით ეს განხორციელდებოდა ძალიან თავისუფლად პირველივე წლებში როცა მოვიდა ქართულ ოცნება ხელისუფლებაში შესაბამისად თუ კი ამის მერე რამდენიმე წლის თავზე რაღაც კითხვები აქვს პროკურატურას მე მგონი ჯობია რომ შფოთის და ნერვულობის გარეშე მივიდნენ ადამიანები და გასცენ კითხვის პასუხი. მთავარი არხის ჟურნალისტური გამოძიება პოლიტიკური განხილვის მთავარი თემა გახდა. ბიძინა ივანიშვილისა და ლევან ვასაძის ბიზნეს კავშირები უკვე დადასტურებულია. ოპოზიცია ამბობს, რომ ამ დოკუმენტების გასაჯაროების შემდეგ ბევრ კითხვას გაეცა პასუხი. მათ შორის მთავარს, რატომ არ რეაგირებს პოლიცია იმ ძალადობრივ აქციებზე, რომელსაც ლევან ვასაძე თბილისის ქუჩებში აწყობს და განსხვავებული პოზიციის მქონე ადამიანებს ფიზიკურად უპირისპირდება. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ პოლიტიკური კრიზისის დროს ყურადღების გადატანის მიზნით აქციებს ვასაძე ივანიშვილის დავალებით აწყობს და ეს მათი არაფორმალური გარიგების შედეგია. შეგახსენებთ, რომ მთავარმა გაასაჯაროვა დოკუმენტები, რომლითაც დგინდება, რომ ლევან ვასაძე და ბიძინა ივანიშვილის გარემოცვა ბიზნეს პარტნიორები არიან. ერთი დამამტკიცებელი საბუთია, რომ ლევან ვასაძე მოქმედებს ქართული ოცნების დავალებით, ქართული ოცნების მითითებით და ქართულ ოცნებასთან სინერგიაში. არანაირი განსხვავება მათ პოზიციაში არ არსებობს. ეს არის ქართული ოცნების თუ ასია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ქართული ოცნების შეულებრივი მსახური. თუმცა აქამდეც ესე იყო, ხა სხვა განსხვავება არ არის და კიდევ ერთი მთავარი ლევან ვასაძე არის რუსეთის გავლენის აგენტი საქართველოში. მე მგონი არავის არ გვჯერა ჩვენ რომ ხუნდაძე და დანარჩენები ამხედრენ ივანიშვილს ხო და არიან ამოხებულები რა თქმა უნდა მათ შეასრულეს ივანიშვილის დავალება ასევე არავის არ ჯერა რომ ლევან ვასაძე არის ცალკე გამოყოფილი კონკრეტული სუბიექტი დამოუკიდებელი ის რა თქმა უნდა არის დაკავშირებული და გაგებული ივანიშვილთან მის რეჟიმთან მათთან ერთად აკეთებს ბიზნესს მათთან ერთად შოულობს ფულს სახელმწიფოს ხარჯზე მე მგონი ის ფაქტებიც არსებობს რომ ასეთასობით ლარის დაფინანსება მიღებული მის სხვადასხვა პროექტებს სახელმწიფოსაგან ასე რომ ყველაფერი ცხადია და ნათელია და ყველა ადამიანს მოითხოვება პასუხი როგორც კი ივანიშვილის რეჟიმი წავა სახლში ისინი ერთ სასტუმროს კი არ აშენებენ ერთ პოლიტიკურ სარეცელში ძინავთ ივანიშვილის გარშემო დღისით LGBT-ებს ებრძვიან შესაბამისად არაფერი საგვირველი იმაში რომ მათ ერთობლივი ბიზნესი გააჩნიათ არ არის მათ ყავთ ერთი პატრონი საქართველოს პოლიტიკურ პირამიდაშიც და კრემლშიც ამიტომ ჩვენ უნდა ეს პუტინ-ნაცვალი მოვიცილოთ და ეს დანარჩენი მეგობრები ეგრეთ წოდებული უნდა გავუყენოთ იმ გზას რომელიც თვითონ აირჩიეს ეს არის პასუხისგებლობის სტრატეგია და პასუხისგებლობის ადგილი ბიძინა ივანიშვილის პირადი ადვოკატის ახალი თანამდებობა. შალვა თადუმაძე უზენაესი სასამართლოს სისხლის სამართლის საკასაციო პალატის თავმჯდომარე გახდა. სხდომა დახურულ კარს მიღმა სწორედ მისი ინიციატივით გაიმართა. თადუმაძემ არამიზანშეწონილად მიიჩნია სახალხო დამცველისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლის სხდომაზე ყოფნა და მას ყველა კოლეგა დაეთანხმა. სკანდალური უვადო მოსამართლეების პირველი გადაწყვეტილება უკვე კრიტიკის და ეჭვების ახალი მიზეზი გახდა. ომბუდსმენის აპარატში შიშობენ რომ მომავალში ამას შეიძლება უზენაესი სასამართლოს პალატების ფარული წესით ფორმირებაც მოხდეს.
ამ სხდომაზე ჩვენი დაკვირვების მთავარ მიზანს წარმოადგენდა ის საკითხი, რომ როგორ მოხდებოდა ესე ვთქვათ სხვადასხვა მოსამართლეების სხვადასხვა პალატებში განაწილება, გვინდოდა ამ პროცესს დავკვირვებოდით. სამწუხაროდ ჩვენ წარმომადგენელს არ მიეცა ამ დაკვირვების შესაძლებლობა, სხდომის დაწყებიდან რამდენიმე წუთში ერთ-ერთმა მოსამართლემ შალვა თადუმაძემ განაცხადა, რომ ახლად არჩეული მოსამართლეებისთვის უფრო კომფორტული იქნებოდა დახურულ სხდომაში მონაწილეობა. ჩვენი თანამშრომელი ყოფებოდა, საშვიც იყო მასზე დაშვებული, თუმცა სამწუხაროდ პლენუმმა ბოლო მომენტში მიიღო გადაწყვეტილება სხდომის დახურვის შესახებ. კანონმდებლობის მიხედვით სხდომის დახურვა მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი, თუ რაიმე პატივსადები მიზეზია, იმიტომ რომ როგორც წესი სხდომა არის ღია. განახლებული შემადგენლობა უზენაეს სასამართლოში წინააღმდეგია ყოველგვარი ღიაობის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პლენუმმა არასწორად და თვითნებურად განმარტა საკუთარი კანონმდებლობა. ეს ნამდვილად არ წაადგება ჩვენი მართლმსაჯულების სისტემას, როდესაც უმაღლესი თანამდებობის პირები სასამართლო სისტემაში პირველივე დღეს იწყებენ ასეთი პროცესი და აჩენს კითხვებს, რა თქმა უნდა, მათი საქმიანობა, რატომ დახურეს სხდომა, რას განიხილავდნენ ისეთ, რომ არ უნდა დასწრებოდათ საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც აინტერესებს რა ხდება პლენუმში და რა ხდება სასამართლო სისტემაში. როგორც ჩანს, გააგრძელებენ უკუსვლას დემოკრატიიდან. საქართველოს ახალი მთავარი პროკურორი კი სავარაუდოდ ბაკურ აბულაძე იქნება. მთავარი არხის ინფორმაციით პროკურორები სწორედ გენერალური ინსპექციის მოქმედ უფროს ლობირებენ და მის კანდიდატურას დაუჭერენ მხარს. ჩვენ კი გავარკვიეთ, რომ აბულაძე ეგრეთ წოდებული ხორავას ქუჩის საქმის სკანდალის შემდეგ გადამდგარი ირაკლი შოთაძის ნათესავია. აბულაძე იქნება, აქ შოთაძე იქნება, ფარცხალაძე, ბადაშვილი თუ რომელიმე სხვა სახელის და გვარის ადამიანი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. შოთაძის გავლენა არ ძლიერდება პროკურატურაში, პროკურატურაში რჩება ივანიშვილის გავლენა და ივანიშვილის დაკვეთების შემსრულებელი ფიგურები ერთმანეთს ანაცვლებენ. ფარცხალაძე რომ იყო პროკურორი, ბადაშვილი რომ იყო და შემდგომ შოთაძე რომ იყო, ეს სახელები და გვარები კი არ არის ცალკე აღებული პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ ივანიშვილის მორჩილია პროკურატურა. ჩვენი პროკურატურა დღეს გადაქცეულია უწყებად, რომელმაც დანაშაულის შედეგად დაზარალებულ უგულავას ბრალი წაუყენა. ეს არის მთლიანად გახრწნილი სისტემა. უნებრივია შოთაძის გავლენა დაბრუნება ეს იგულისხმება. ის რომ მაგალითად პროკურატურა გააგრძელებს იმ ხაზს ფაქტია და ის სამწუხაროდ იქნება გამოყენებული თქვათ თუ დაჭირდათ პოლიტიკური ნიშნითაც. კანდიდატი რომელიც იქნება შერჩეული, მათ არ დარწმუნებული იქნება შესაბამისი კვალიფიკაციის და იქნება ასე ვთქვათ ადეკვატური იმ მაღალი პასუხისმგებლობის, რომელსაც გენერალური პროკურორის თანამდებობა გვიქვს. i+-ის პეკინის ფილიალი ისევ გაძარცვეს. მაღაზიიდან 15,000 ლარის ტექნიკაა გატანილი. შემთხვევა დღეს დილით მოხდა. ცნობილია, რომ ფაქტი მაღაზიის სათვალთვალო კამერებმა გადაიღო. ამ ეტაპზე ფაქტზე დაკავებული არავინ არის. i+-ის მაღაზია კი რამდენიმე თვის წინაც გაძარცვეს, თუმცა მაშინაც არავინ დაუკავებიათ. დღეს მომხდარზე კი შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება დაიწყო. ხალხი მოხდა საღამოს საათებში, დაახლოებით 3-4 საათისთვის. მოხდა ძარცვა, გატეხეს ვიტრინა, შემოვიდნენ და წაიღეს ტელეფონები და 4 ტელეფონი დაახლოებით 15,000 ლარის ოდენობით. ჯერჯერობით კამერები არ არის ამოღებული, სამართალდამცავები იყვნენ ადგილზე და მიმდინარეობს გამოძიება. 1 საათში კი ავლაბრის სასახლეში ყოველწლიური ამბასადორიალი დაიწყება, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აკრედიტებული დიპლომატები იკრიბებიან. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა კი ამერიკის კონგრესმენების კრიტიკული წერილიც იქნება. შეხვედრის დაწყებამდე ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე გაკეთდა კომენტარები, ეს შეფასებები ნათია გოგსაძე მოისმინა და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ნათია, გისმენთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელზეც ჩვენ გვაინტერესებს ამბასადორიალზე შეკრებილი ელჩების უცხოეთში აკრედიტებული ქართველი დიპლომატების შეფასებები, ვინაიდან მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებმა მეგობარი კონგრესმენების წერილი, რომელიც საკმაოდ მკაცრია და პირდაპირ შეიცავს მოწოდებას, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს პროპორციულ სისტემაზე გადასვლის ამ შესაძლებლობას, რომლის შესახებაც პირობა მან არამხოლოდ საერთაშორისო საზოგადოებას, არამედ ქართულ ხალხს თავად მისცა. არის ის მთავარი
თემა, რაზედაც მართლაც გვაინტერესებს როგორია, ისე როგორც გაეროში, შეერთებულ შტატებში, ევროკავშირში ქართველი დიპლომატების აზრი ამ თემაზე. თუმცა ჯერჯერობით სწორედ ამ ქვეყნების ელჩები არ მოსულან ამბასადორიალზე. ჩვენ გქონდა პირობა, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი თავად უპასუხებდა ჟურნალისტების შეკითხვებს, ან წარმომადგენელი საგარეო უწყების ისაუბრებდა მედიასთან. სწორედ ამიტომ ამ ღონისძიებაზე გაცილებით უფრო ადრე მოვედით, ვიდრე დაგეგმილია 11 საათზე იწყება ოფიციალურად ამბასადორიალი, თუმცა ამ დრომდე ჩვენ განმარტებები ამ თემაზე არ მიგვიღია. უკვე პრეზიდენტის სასახლეში,ავლაბრის ცერემონიების სასახლეში, როგორც დღეს მოიხსენიებენ მას, იკრიბებიან უცხოეთში აკრედიტებული დიპლომატიური ელჩები, დიპლომატები, ელჩები და მე ვთხოვ ახლა ჩემს ოპერატორს აჩვენოს თუ რა ხდება დარბაზში. აქ უკვე იკრიბებიან ქართველი დიპლომატები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებიც არიან ისე როგორც აზიაში, ასევე ამერიკის კონტინენტზე, ევროკავშირში, ევროპაში და რაც შეეხება თავად ამბასადორიალის პროგრამას, ის უნდა გახსნან საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ, ასევე არჩილ თალეკვაძემ უნდა მიმართოს მის ესალმებელი სიტყვით, მოგვიანებით კი ქართულ დიპლომატებს, რომლებიც აკრედიტებულები არიან სხვადასხვა ქვეყნებში, უკვე სიტყვით მიმართავს თავად საგარეო საქმეთა მინისტრი. პირველ დღეს მთავარი მოხსენებელი არის ზურაბ აბაშიძე და ამბასადორიალზე პირველი დღე ერთმობა ქართულ-რუსულ ურთიერთობებს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, მედიისთვის განსაკუთრებით საინტერესოა ის გზავნილები, რომელიც შეერთებული შტატებიდან მიიღო ქვეყანამ სტრატეგიული პარტნიორისგან, რომელიც ელოდება, რომ საქართველოს მთავრობა შეასრულებს თავის დანაპირებს და დაუბრუნდება პროპორციულ სისტემაზე გადასვლის წესს. ნათია, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენც ველოდებით კონგრესმენების კრიტიკულ წერილზე შეფასებებს. ბოდიში, რომელსაც ქართული ოცნება თანაგუნდელისგან ელოდება, არ იქნება. ერეკლე კუხიანიძე ამბობს, რომ საჯაროდ არაფერს იტყვის და ბაჟა გაფრინდაშვილის ოჯახთან ურთიერთობას თავად გაარკვევს. ჯერ არც ის გადაწყვეტილა დატოვებს თუ არა უმრავლესობის რიგებს დეპუტატი, რომელიც ბაჟა გაფრინდაშვილის და მისი ოჯახის მიმართ განცხადებების გამო მწვავე კრიტიკის ობიექტი გახდა. კუხიანიძის თანამდებობრივ საკითხთან დაკავშირებით ფრაქციის სხდომაზე იმშელებენ, რომლის ჩატარების თარიღიც ჯერ უცნობია. გამოსავალი არიან, როცა ის ბოდიშია, ის არის, რომელიც არის მეათე ხარისხოვანი. მე თვითონ გავარკვევ, ოჯახთანაც გავარკვევ საქმეს, გაცილებით მნიშვნელოვანი რაღაცები, რომ ეს ფსიქოზი დამთავრდეს. და ეს ამის დამთავრება არავის არ აწყობს. იმიტომ რომ გაცილებით მნიშვნელოვანია, როგორც ასრო, რაღაცა სწრაფად ისინი ჩაწერო და აბა რაღაცა აჟიოტაჟი, ვიდრე ამაზე მსჯელობა, ამაზე ლაპარაკი, შერიგება, ჩვენი ქვეყნის გამოყვანა იმ კატასტროფული მდგომარეობიდან, რომელიც იმ ნარატივიდან, იმ ნაციონალური ნარატივიდან, რომ ესე იგი გამორიცხული არ შეიძლება ჩვენი ამერიკელი მეგობრები გვეუბნებიან, რომ უნდა დავალაგოთ რუსეთთან ურთიერთობა და ჩვენ კიდე გვქონით ისეთ სიტუაციას ურაპატრიოტულ უბნებში, რაღაც ლოზუნგები, რაღაც გაურკვეველი ქმედებები, რომ კიდე უფრო ვიღაცა გაღიზიანდეს. ოპოზიციამ და სამოქალაქო აქტივისტებმა კი ხელისუფლება კედელთან მიაყენეს. ოცნება ან გაუშვებს სკანდალური და შეურაცხმყოფელი განცხადებების ავტორ დეპუტატ საკრებულოდან, ან ისინიც გაიზიარებენ ამ კოლექტიურ პასუხისმგებლობას. ასეთი იყო აქციის ორგანიზატორებისა და მონაწილეთა მოთხოვნა, რომლებიც გუშინ საკრებულოსთან შეიკრიბნენ. ერეკლე კუხიანიძემ სოციალურ ქსელში ოკუპანტების მიერ დატყვევებულ ექიმსა და მის ოჯახს პროვოკატორები უწოდა. კუხიანიძის ბოდიში არავის არაფერში არ ჭირდება. ვითხოვთ სასწრაფოდ კუხიანიძემ დატოვოს მანდატი და სახელდაკარგული ქართული ოცნების წევრები, რომელიც მონურ მორჩილებაში არიან ახლა ბიძინა ივანიშვილთან, კალაძესთან და ამ ადამიანებთან, ნება იბოძონ და აღასრულონ ის პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკური მამები დაარწმუნონ იმაში, რომ ამის გაკეთება აუცილებელია და თუ ამას არ გააკეთებენ, პირობას ვიძლევი ახლა თქვენი ეთერის მეშვეობით, რომ ვერცეთ კომისიის ხდომას და ვერცეთ საკრებულოს ხდომას ისე მშვიდად ვერ ჩაატარებენ. ოპოზიცია ისევ პიკეტისთვის ემზადება. ხუთშაბათს პარლამენტის სხდომის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე მასშტაბური საპროტესტი იგეგმება. ოცნების ოპონენტებმა სამოქმედო გეგმა ერთობლივ შეხვედრაზე შეეთანხმეს, სადაც ასევე დაიგეგმა საპროტესტო აქციები რეგიონებში. ყველა ოპოზიციური პარტია კვლავ თანხმდება, რომ პროტესტი მანამდე გაგრძელდება, სანამ ივანიშვილი დაპირებას არ შეასრულებს და ქვეყანაში პროპორციული სისტემით არჩევნები არ ჩატარდება. აგზრდა პიკეტირება, იქნება ზუგდიდში დიდი აქცია, იქნება ბათუმში დიდი აქცია, ეს მოხდება ამ კვირაში ეს ყველაფერი. მოხდება პარლამენტის პიკეტირება და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ხელი შეუშალოთ ცისკრან რეჟიმს, რომ მიიღონ ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ქვეყნისთვის არის საზიანო და
რა თქმა უნდა, ვიბრძოლებთ ბოლომდე და იმედია, რომ შედეგს მივიღებთ. ხალხთავისუფლება ყველა პოლიტპატიმარი აუცილებლად მივიღებთ ახალ საარჩევნო სისტემას და ეს ხელისუფლება წავა პოლიტიკურ სანაგვას. სამოქმედო გეგმა ჩვენი არის იმის შესაბამისად, რაც იქნება გრაფიკი მომავალ ამ კვირაში, ხუთშაბათს პიკეტირება პარლამენტის, შაბათს და კვირას ზუგდიდი და ბათუმში რეგიონალური გასვლები, ანუ ჩვენ მოგვიწია ხუთშაბათის ზუგდიდში გასვლის, ასე ვთქვათ, გაუქმება და კორექტირება, იმიტომ რომ სესიებს ნიშნავენ ჩვენი გრაფიკის მიხედვით. ეს ძალიან კარგია, ეს მნიშვნელოვანი მიღწევაა. ჩვენ მშვიდობიან არაძალადობრივ პროტესტს ვაგრძელებთ, იმიტომ რომ რეჟიმის რეალური სახე ვაჩვენოთ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. შევთანხმდით, რომ შემდგომ შეხვედრაზე იგივე პოზიცია იქნება ჩვენი მხრიდან, რომ ვეძებოთ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალი არის ის მოდელი, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ და ველოდებით ოდერის დასკვნას გავაგრძელებთ ძალისხმევას იმისათვის, რომ გამოსავალი იქნეს მოძებნილი პოლიტიკური კრიზისიდან. არის დაგეგმილი პიკეტირება, რომელიც, ასე ვთქვათ, არის აბსოლუტურად კანონიერი და ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ კანონის დარღვევას. ასევე შემიძლია გითხრათ, რომ განსაკუთრებულ სიმწვავესაც არ ვძენთ ამ აქციებს, იმიტომ რომ მოლაპარაკების პროცესი მიდის, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ მოლაპარაკებები ჩაიშლება, ვთქვათ, შემდეგ აქციები არ განახლდება ძალიან მწვავედ. კორუფციის ნიშნები საგარეჯოში. ტენდერებისა და გამარტივებული შესყიდვების უმრავლესობას ამ რაიონში საკრებულოს თავმჯდომარის ბიზნეს პარტნიორი ოთარ ბუზარიაშვილი იგებს. ამ უკანასკნელის ბიზნეს გააქტიურება კი მეგობრის პოსტზე დანიშვნას ემთხოვა დროში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ასევე აღმოაჩინა, რომ საგარეჯოს საკრებულოს თავმჯდომარეს დარღვევები აქვს ქონებრივ დეკლარაციაში. არასამთავრობო ორგანიზაციას საქმით დაინტერესებას პროკურატურას და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს თხოვს. ეს არის კორუფციის შემცველი ისტორიები და სწორედ იმიტომ ვასაჯაროებთ და იმიტომ მოუწოდებთ ანტიკორუფციულ სააგენტოსაც და გენერალურ პროკურატურასაც, რომ ისინი დაინტერესდნენ ამ კონკრეტული ფაქტებით და შეისწავლონ, რამდენად არის საჯარო პირების, საჯარო მოხელეების, ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელების პირადი ინტერესების საქმეში და მეორე მხრივ, რამდენად არის ეს კონკრეტული ტენდერები, კონკრეტული გამარტივებული შესყიდვები მორგებული ერთ კომპანიას. სადამსჯელო ბრიგადა თბილისის 144 საბავშვო ბაღში. აღმზრდელობითი დაწესებულების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ აუდიტის სამსახური ბაღში მის დასაშინებლად შეუშვეს, რადგან ის 14 დეკემბერს ქართული ოცნების მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე არ წავიდა, რის გამოც სამსახურიდან გათავისუფლებით ემუქრებიან. მაია მახაჭაშვილი 2016 წელს პოლიტიკური შეხედულებების გამო ერთხელ უკვე გაათავისუფლეს თანამდებობიდან, თუმცა სასამართლოს სამივე ინსტანციის მოგების შემდეგ მიმდინარე წლის ოქტომბერში ის სამუშაო ადგილზე დააბრუნეს. 5 დეკემბერს შემოვიდა ბაღების მართვის სააგენტოდან 15 კაციანი სადამსჯელო რაზმი. ჩემს განთავისუფლებას აპირებენ. ეს არის მიზანმიმართულად მოწყობილი ჩემს მიმართ, იმიტომ რომ მათთვის არასასურველი კადრი ვარ. საარჩევნოდ უნდა დანიშნონ თავიანთი კადრი. ალბათ გაზრახულიათ იაკერძაიასავით რომ მომკლან, მაგრამ მაგას ვერ მოესწრებიან. მაია მახაჭაშვილის საქმე არის კლასიკური მაგალითი პოლიტიკური დევნის. ქალბატონი მაია სულ რაღაც 3 თვე არის ყველა ინსტანციის სასამართლო მოიგო აღადგინეს 3 თვეა სამსახურში და დღეს უკვე დგას იმ საშიშროების წინაშე, რომ ისევ გაანთავისუფლებენ სამსახურიდან, მხოლოდ იმიტომ, რომ 14 დეკემბერს ქალბატონი მაია არ მივიდა საზეიმო აქცია მიტინგზე. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, მთავარი კი 12 საათზე დაბრუნდება ეთერში. დიდი მადლობა ქეთა ამ მომწურავი ინფორმაციისთვის, დაგემშვიდობებით და წარმატებულ დღეს გისურვებთ და რა ვიცი გოგო, რასაც უსმინეთ ამერიკის მთავრობისა და საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ყოველდღიურად, რასაც უსმენთ ეს შეფასებები უფრო და უფრო კრიტიკული ხდება და დიპლომატიურ ენაზე ამაზე უფრო მკაცრი შეფასება ჩემი აზრით არ არსებობს. მედია ყველაფერი იქნება კარგად. რა თქმა უნდა, აუცილებლად ყველაფერი იქნება კარგად. თუმცა ამაში ამინდმაც უნდა შეგვიწყოს ხელი. გააჩნია ვის როგორი ამინდი უყვარს. მე თბილი ამინდი მიყვარს და კარგი იქნება თუ თბილის ზამთარი გაგრძელდება. აი მე მაგალითად წვიმიან და თოლიან ამინდში უკეთესად ვარ. დავით
რო გაგვაცნო კიდევ ერთხელ როგორი ამინდი ბლოგში უკვე ბოლოჯერ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ როგორი ამინდი ვისი ამინდი იქნება თათიას თუ ჩემი თათიასკენ არის დღეს ესე თქვათ გადახრილი ამინდი რა ვიცი მე მგონი მთელი შემოდგომა და ზამთარი ჩემსკენ არის გადმოხრილი კი უშუალოდ თბილი შემოდგომა იყო ნამდვილად ამაზე ვისაუბრეთ კიდეც ჩვენ პირველ გადაცემაში ასე დღეს დავანონსებ ხვალ რაზე ვისაუბრებ თუმცა მანამდე მოდი ამინდი გავაცნოთ მაყურებელს დასავლეთ საქართველოში დღეს დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოსალოდნელი უმეტესად უნალექოდ სუსტი ქარი და შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს ასევე დრო გამოშვებით ღრუბლიანობა უნალექოდ და ასევე სუსტი ქარი რაც შეეხება სოხუმში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 14 გრადუსი იქნება უმეტესად უნალექოდ ბათუმში დღეს ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 15 გრადუსამდე გათბება უნალექოდ ოზურგეთში დღეს 16 გრადუსია მოსალოდნელი უმეტესად უნალექოდ ზუგდიდში დღეს დაახლოებით 16 გრადუსი იქნება. ამბროლაურში დღეს 11 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება ფოთში დაახლოებით 15 გრადუსი იქნება დღეს. ქუთაისში დღეს 17 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა, უმეტესად უნალექოდ. ონში დღეს დაახლოებით 9 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. მესტიაში ტემპერატურა 4 გრადუსია მოსალოდნელი. ახალციხეში დღეს დაახლოებით 10 გრადუსი იქნება. ბაკურიანში 7 გრადუსია მოსალოდნელი, უნალექოდ. გორში ტემპერატურა 11 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. გუდაურში ტემპერატურა 3 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. ცხინვალში ჰაერი 10 გრადუსამდე გათბება, უმეტესად უნალექოდ. თელავში დღეს მოსალოდნელია დაახლოებით 10 გრადუსი. რაც შეეხება რუსთავს, დაახლოებით 12 გრადუსია დღეს მოსალოდნელი. ხოლო თბილისში დაახლოებით 12 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ძალიან კარგი, მე მიხარია. ხო. რაც შეეხება ხვალინდელ თემას. რაც შეეხება ხვალინდელ თემას, აი სწორედ ეხლაც ვახსენეთ, რომ საკმაოდ თბილი ამინდებია და ხვალ ვისაუბრებ იმაზე, თუ რა განსხვავებაა კლიმატსა და ამინდს შორის და ყოველთვის ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი კლიმატი იცვლება, კლიმატური ცვლილებების ეპოქაში ვცხოვრობთ, მაგრამ ადამიანმა შეიძლება ვერ აღიქვას ეს რა კავშირშია დაკავშირებული ამით, მაგალითად, აი ეხლა სითბოებია. აი ამაზე ვცვლად ხვალ ვისაუბრებ. იმათ უმზადებ ამ თემას ჩვენ არ გვეუბნება, ნუ ჩვენ ჩვენაურებლები იქნებით და მოусმენთ, თუმცა დარწმუნებული ვარ, ზე კიდევ უფრო საინტერესო თემა გექნება ვიდრე ხვალ. კიდევ უფრო საინტერესო თემა. კი, ასე ხდება ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა დავით და მე ველოდები შენგან დელფინებზე. კარგამებს. და მეც გირჩევ რომ ჩვენი გადაცემის ბოლო ბლოკს აუცილებლად უყურო. იმიტომ რომ ძალიან მაგარი სტუმარი უნდა შემოგვიერთდეს. კი, ნამდვილად, როგორც დავაანონსეთ, დღეს ხომ ბარბარობა და გურულებისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე და აუცილებელია გურულებისთვის ეგრეთ წოდებული ფეხადი, ანუ მეკვლე. და ჩვენი გადაცემის სტუმარი რეკლამის შემდეგ იქნება მარჯანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ძალიან მხიარული, წარმატებული, შემდგარი ადამიანი და რაც მთავარია, გურული მეკვლე ლევან ჭოლაძე. თაკოს მიმართავ, რომელიც ალბათ ახლა გვიყურებს, ჩემი მეწყვილე უკრავს თაკო, ლევანისგან განსხვავებით. ლევან მერე გასწავლი. მოკლედ, ეს განწყობისთვის და ასეთი განსაკუთრებული წარდგენა ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრისთვის. ბატონი ლევან წულაძე არის ჩვენი გადაცემის მეკვლე. მობრძანდით ბატონ ლევან. დილამშვიდობის ბატონო. დილამშვიდობის, კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენს სტუდიაში და ჩვენს გადაცემაში. ესე იგი, რეკლამამდე წარგადგინეთ, ლევან ჭოლაძე თქო და მაპატიებს იმედია მაყურებელი, იმიტომ რომ მექანიკური შეცდომა. მომხდარა ესეთი ამბავი. ძალიან გვიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხართ დღეს, ჩვენი მეკვლე ხართ. მე ძალიან მიხარია რომ თქვენ სტუდიაში აღმოჩნდით, თქვენ ტელევიზიაში. კარგი ფეხი მქონდეს, კარგი ამბავი, ბიუჯეტის გაორმაგება, გასამაგება, ხელფასების მომატება, სიხაული და ფეგნიერი. და გამოგიცდიათ, ანუ კარგი ფეხი გაქვთ ბატონ ლევან? არ დავგვირებია. ხო, მაგრამ ხშირად გიწევენ მეკვლეთ? ჩემი სტუმრობის მერე დახოცილა უნდა თქვა არა და. ხო, მაგრამ აი ტრადიციულად თუ ხართ ვინმესთან მეკვლეთ დაუშვათ. ნაკლებად
არ დავკვირები ვარ. უფრო ჩემ აქეთ მოდიან ხოლმე და ხო მე ნამყოფი ვარ, მეკვლეთ არა, თუმცა ნამყოფი ვარ ახალწელს ბატონ ლევანთან. ეს ცალკე წასია. ესე იგი ჩვენ ესე წარგვადგინეთ, რომ ჩვენი გურული, ანუ გურულებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დღევანდელ დღეს. ახლა მე გურულების რძალი ვარ და კარგად ვიცი ფეხადობა რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის და მე როგორც ვიცი, გურულები ამბობენ, რომ აი ბედობას 17 დეკემბერს როგორც გაატარებო, ასე გექნება მთავარი ბედობა არის, მთავარი ფეხადობა არის 17 დეკემბერი. იქნება თქვენს მოგვიყვეთ. კი, ჩვენთან ხო რაღაცა ბევრი ორი დღესასწაულია, სამ-სამი და ასე რომ გურიაში ამ დროს თუ ხართ ნამყოფი? კი, ალბათ კი ხართ ნამყოფი. არა ვარ ნამყოფი, თქოს არ ვიტყვი. ბარბარობას. მაგრამ ბარბარობას არა ვარ ნამყოფი. ეს ყოფილა ექიმბაში ქალთა დღე ყოფილა, ესე იგი მფარველი ყოფილა ბარბარობა. ხო, რაღაცა გურული ქალები ესე თვლიდნენ, გურული ექიმბაში ქალები თურმე რომ ჩვენი მფარველია. მფარველი არისო და შესთხოვდნენ წმინდა ბარბარეს იმას, რომ მათ წამლებს ემოქმედათ შემდეგ უკვე მკურნალებზე. მე მყავდა ბებია ჩემი პირდაპირ არ იყო, მაგრამ აი ზურიკო შევარდნაძის ბებია იყო, რომელიც ჩემი ც იყო ესმა, რომელიც გარდაიცვალა არაჩვეულებრივი ქალი, რომელიც გარდაიცვალა 105 წლის თუ არ ვცდები თუ რაღაცა ისიც, იმიტომ რომ ხელზე ავიდა რიბავდა სპეციალურ ფიჭას 105 წლის ასაკში. ხო და იქ მოწყვიტა და მთელი ბავშვობა მახსოვდა ესეთ არაჩვეულებრივი ქალი, ქონდა სუნია ესეთი მისი ნაძვის სულ ჩემ ბავშვობის მთავარი შტაბში ზაფხულში ჩავდიოდი ავგაროზე სპეციალურად ადიოდა ახმაროში იკრიფავდა მაღალ კენწეროზე და კერავდა მე იმაში ნაჭერში და შარვალში მქონდა ჩაკერებული მთელი ბავშვობა და მეგონა რომ რახანის მიკეთია ყველას მოვერეოდი მეგონა და კატარამართლებდა და ეხლა თუ გჟერათ სრულწმენების, ანუ ეხლა თუ გაქვთ რა მსგავსი სრულწმენი. არ იყო ეს სრულწმენი. ეს იყო ესმა ბებიას ავგაროზი, რომელმაც ღამე რო გეშინო შელოცვები იცოდა, რაღაცები, წამლები ყველაფერი ეს შემილოცა რომ აღარ შემშინებოდა და იმდენად დავიჯერე რომ აღარ მიშინებოდა. საერთოდ აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა მე მაგალითად არა მარტო მე, ჩვენი თაობა ყველა გაიზარდა ესე დიდი ბებიები, შეიძლება საბჭოთა კავშირის დროს დიდად მორწმუნეები არ იყვნენ, თუმცა ესეთი რაღაცა ბედობა ჩვენს ოჯახში ყოველთვის აღენიშნებოდა, რაღაც ტრადიციულად ხვდებოდა ლობიანი, თქვათ მზადდებოდა თევზი. თუმცა გურიაში კიდე ყველაფერი სხვანაირად. გურია მე ცალკე პლანეტა მგონია საერთოდ ცალკე. სახელმწიფო იყო. ჭადი და ჭადში ტარანა. ტარანა, კი ბატონო. მახსოვს მეც ბავშვი ყოველგვარ ერთ-ერთი ყველაზე ტარანას ჯერ გაფრთხნიდნენ და მე მჭადში ჩააწყობდნენ შიგნით და მე დიდ კეთს ესე რომ კეთდებოდა შიგნით რბილდებოდა ეს ტარანა და იყო ძალიან გემრიელი. ხო და რისი თქმა მინდოდა რომ ეს სრულწმენაც არ არის ალბათ ეს არის რაღაცნაირად განწყობის შექმნა ალბათ ხო ბატონ ლევან როგორ ფიქრობთ მე დღემდე მჯერა რომ ესმა ბებიას ავგაროზმა მიშველა და ვიღაცას შეიძლება არ ჯერა. არა მედიცინას აქვს მნიშვნელობა. აქ არის რო იცი ადამიანი წავიდა ღამე გაათენა ტყეში ბახმაროში სადღაც რათა მოეპოვებინა პატარა ნაფოტი განსაკუთრებული დარწმუნებული ვარ რაღაცა განსაკუთრებული ისა და მე შენ იმის ნაწილს ატარებთან აქ არ არის მედიცინაზე ჩემი აზრით იმდენად მნიშვნელოვანი სამედიცინო ამბავი რამდენადაც შენ ნაწილი ხდები ბუნების იმ არაჩვეულებრივი სამყაროსი რომელიც მოგიტანა ვიღაცამ და ეს ამ შემთხვევაში არაჩვეულებრივმა ქალმა როგორც ესმა იყო ჩემ ბავშვებს ერთ-ერთი ყველაზე იდუმალი და შესანიშნავი შტაბეშტილება იყო ეს ქალბატონი. ხო, აი გურიაში მე ორი ბებია გურული მყავს, ერთი ოზურგეთელი, მეორე ხიდისთაველი, მოკლედ ძალიან ბავშვობა ბავშვობის დროა მთავრობაში მევიდეთ დიდი დრო მაქვს გატარებული გურიაში და ის მახსენდება თუ გაგიტარებია აი ბარბარობა შენ ყოფილი. ბარბარობა არა. ბარბარობა არა, თუმცა ზაფხულში ხშირად ვიყავი აღდგომაზე ვარ ნამყოფი რამდენჯერმე კიდე აი სხვანაირად ცხოვრობენ, სხვანაირი ცხოვრება არის გურიაში, ასე მგონია. გურულებს აქვთ ჩქარი ტვინი. როგორც არის კომპიუტერი ძლიერი, სერვერი რო ძლიერი, აი ეს ძლიერ სერვერიანი ჭკუა. ამიტომ სამყაროს უყურებენ არა მხოლოდ ერთ ჭრილში.
მრავალ ჭილს გურული როცა ფიქრობს, ჯერ 5 წიანდები წინასწარ ფიქრობს, მე ამას გარდა თვითონ როგორც როცა ლაპარაკობს, ერთს ლაპარაკობს, გვერდიდან უყურებს, როგორც ჩანს თვითონ ტრის თვალით, კეთილის თვალით და ამიტომ აქედან მოდის ეს ირონია პიკასომ როდესაც ახალგაზრდა იყო დაიწყო აი პატონო უარის პერიოდში მთელი ექსპერიმენტები, მაშინ დახატა ქალის პორტრეტი ერთ-ერთი სუბკოპ აქციის ქალის პორტრეტია და დახატა 2 ცხვირი აქ და 6 თვალი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ 3 მხრიდან შეხედა და აი რომ ასე შექმნა, ასე ვთქვათ, სივრცითი ხედვა. ასეთი ტვინია გურულებს. 3-6 თვალი და 3 ცხვირი. იმიტომ რომ ესენი ფიქრობენ რამდენიმე ფიქრს ერთად. აქედან გამომდინარე აქვთ ეს არაჩვეულებრივი თვისება თვითირონიის, იმიტომ რომ ის არაგრული არასდროს ლაპარაკობს პირდაპირ. ის ლაპარაკობს ასე უკვე წინასწარ დაცინის თავის ნათქვამსა და საოცარი იუმორი აქვს გურულებს თავის თავს იმის გამო რომ შეუძლია თავის თავზე გაიცნო. ანუ მრავალი განზომილება აქვს. აი პოლიფონიური მუსიკა თუ არის რომ პოლიფონიური ჭკუა აქვს. ბატონო მოლენა სამყაროში ჩვენ პოლიტიკოსებს არ აწყენდათ ხოთა შორის ესეთი ზოგჯერ გვერდიდან შეხედონ თავის თავს. კი, გეთახმებით ამაში. მაგრამ მაინც ბარბარობას და ბედობას რო დაუბრუნდეთ, აი ბატონლევა, თქვენ თუ გყავთ ისეთი მეკვლე, შერჩეული, ვთქვათ, რომელიც ყოველ წელს გინდათ, რომ თქვენთან სახლში მოვიდეს. ანუ თუ გაქვთ ვინმე თქვენი ახლობლის ფეხი ესე კარგად დაცდილი. მე მყავდა ესეთი ძალიან ახლო ჩემი მეგობარი ვალოდია, რომელიც გარდაეცვალა წლის თავი იყო ახლა ხანს. სამწუხაროდ და ის იყო ყოველთვის ჩემი მეგობარი დაახლოებით მერვე კლასიდან, მეცხრე კლასიდან დაახლოებით. მოდიოდა სულ და ძალიან ჯაჯღანა ბიჭი იყო, შავი, უხასიათო და უკეთილშობილი და არაჩვეულებრივი გული ჰქონდა და ამიტომაც მე მგონია რომ მეც ცხოვრება ჩემმა არ ჩაიარა ცუდად, იმიტომ რომ ვალოდია იყო მეკლე. ამიტომ მე მგონია რომ არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება მთავარი, ეს იყოს კეთილი გულის ადამიანი. კი, გეთახმებით, მაგაში ნამდვილად ეს ვერც არ ამგონია და ფეხი ზომაზე იყოს ეს და ფეხსაცმელის გაწმენდილობაზე გამოკიდებული. მე მგონია ეს უნდა იყოს კეთილი. ხო, როგორი გული ჩემოდის ადამიანი. აი თეატრში არის ვინმე ყოფილა ეს მეკლე მარჯანიშვილში. ვაიმე არა ახალწელს ვინ ახალწელს რას არა 17-ზე გეკითხები. აი დღეს მაგალითად დღევანდელ არ დაკვირები ვარ და ახლა წავალ აქედან. აი ვინ შევიდა ძალიან საინტერესოა და შემდეგი გურული კაცი. ჩვენი დაცვის უფროსი. პროფესიული წრუწმენები თუ გაქვთ ბატონლევან, ძალიან საინტერესოა ეს თემაც. არა, მანდამაც არ კი ერთადერთი ტრადიცია გვაქვს აი კომიციის პრემიერის დღეს მე ვარ გამნათებლებთან და გვაქვს კონიაკი და ლიმონი. რა აუცილებელია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო მოხდა რაღაც როცა ერთხელ როცა სარდაფში იყო ხო, იქნებ მოგივიდეთ, ძალიან საინტერესოა. ტრადიცია უბრალოდ აღნიშნავდით პრემიერას წინას ცოტა წინასწარ და ქორეოგრაფი იყო ცისია ჩოლოყაშვილი არაჩვეულებრივი გოგონა. არ სვამდა მანდა მაინც მით უმეტეს ის პერიოდი ცოტა მძიმე იყო, ძალიან იაფიანი კონიაკი იყო, საწამლავსთან ახლოს მდგომი. მაგრამ რაც იყო ეს იყო, რომ დაიწყო სპექტაკლი, ამით ჩვენი რუბკაში თუ რა ქვია, გამნათებლის ღია იყო ეს მაყურებელსაც ხედავდი და იქ ავწიეთ ჩუმათესა და ლიმონი და ამის მეტი არც ქონდა არაფერი. ასე ავწიეთ და ამის დალია თქო. არა, მე არ მიყვარს. შუქი ჩაქრება მე ვთქვა რას ლაპარაკ. არა, და ჩაქრა შუქი პირდა. ხედავ მე ვთქვა მაშინ ის პერიოდი. ხედავ დალია სასტრაფო თორე ვაიმე ამ ბავშვმა დაისიერა. გაიგო დალია და მოვიდა ეგრე. მოვიდა შუქი. ხედავ და მე ჩვენს დავიჯერეთ ეს ამბავი და დარჩა ტრადიცია და ახლა უკვე პრემიერის დღეს ხდება იქ რუბკაში ხალხი. იცის რომ აუცილებლად იქნები და კონიაკიც იქნება. ვინ სცენაზე არ დგავართ? მოხალისეები ამოდიან. მეც პრემიერის წინ სიამოვნებით მოვალ. დარბაზში გირჩევნიათ თუ? არა, იქ მირჩევნია. მართალია მეც არ ვსვავ კონიაკს, მაგრამ სხვა რამეს დაგახვედრებთ. შოკოლადის გვაქვს.
შოკოლადი სხვა არაფერი არ ეტევა იქად. ხო, თუმცა ძალიან მაგარი ტრადიცია არის და მეც გავხდი ახლა ბოლოს უკვე ამ ტრადიციის მონაწილე ერთ-ერთი. ძალიან შენ პრემიერაზე ვერ ვიყავი თბილისში თუ არა. მე იქ ამბავს ვიზამდი? როდის არის უკვე შემდეგი სპექტაკლი შენი? მე თუ არ ვსწრები 24-ში თუ სწორად. აი 24-ში შეიძლება იგივე ტრადიციით. ძალიან კარგი დიდი სპექტაკლია, მინდა გითხრათ ყველას და ძალიან ვამაყობ რომ ჩვენ თეატრში დაიბადა ესეთი საინტერესო რეჟისორი. ძალიან დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის, იმიტომ რომ კიდევ ვისაც არ გამოუცდება ბატონი ლევანის გვერდში დგომა და აი როგორც შვილი ისე მიიღო მოკლედ თეატრში. მაშინ როცა მსახიობის ვიყავი. იტყובה გამაგდეს. მოძულებული, ყუდამოძუებული გავდიოდი რეპეტიციაში. რაშობით, რამე ხوار გჭირდება დეკორაცია რა? არა. ხო, და ეს თვალებით ვანიშნებდნენ და წადი ახლა ჩვენ აქ სამუშაო გვაქვს შენ დროს ატარებ. არა. ავდიოდი ეს მე შორიდან ეს დავინახო. იქნება დაგჭირდეთ რაღაცაში. არა ბატონო ლევან, ყველაფერში ისე გვერდში დაგვიდექით რომ რა ვიცი. ხო, რაღაცა უხასიათო ყოფილა როგორც რეჟისორი და ამ დროს ჩემი მეწყვილე, რა ვიცი, არაჩვეულებრივი ბიჭია, მართალია რაღაცებზე. არა, მეცნობდნენ მეგობრები. შენ კოლეგა არა ეს აქედან რო გიყურო რას გავხართ რო იცოდეთ ბაშნელი ადამიანი. არა, ეს მე და თინათინ წულაძე შესანიშნავმა და ნიჭიერმა ქორეოგრაფმა ერთად ვიმუშავეთ ამ სპექტაკლზე და მე ნაკლებად მკაცრი ვიყავი, თინათინი უფრო მკაცრი იყო გასაგები მიზეზებით. ნუ ახლა ისეთი რაღაცები ვილაპარაკა ბატონმა ლევანმა შენზე რომ უკვე აღარ მჯერა კოკო. რეჟისორი უნდა ატარებდეს თავის თავში დახს სასოწარკვეთისას. და ალბათ ეს გაითვალისწინა კოკომ და ამიტომ რაღაცა ითამაშა რომ ძალიან ძილობიანი იყო ზედმეტად. იმდენად რომ ერიდებოდა დეკორაციას რო უკეთებდნენ უკვე წითლებოდა. ხო, ასე რომ არა ბატონი ლევანი არაფერი არ გამომივიდა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. შენ მადლობა ჩემო კარგო რომ გვაჩუქე ესეთი შესანიშნავი სპექტაკლი. აი გამოვიყენებთ შესაძლებლობას და აი ეხლა რა ხდება მარჯანიშვილის თეატრში ახალი პრემიერები თუ იგეგმება იქნება ამასაც მოგვიყვეთ. პრემიერა გიორგი კავილაძე. გიორგი ფუმფის უძახის ყველა, ამიტომ ძალიან კარგი სპექტაკლი ტენის უილიამსის ტატუირებული ვარდის სვირინგი. ჩემი ბავშვობის ოცნება იყო ეს პიესა და აი ჩემმა სტუდენტარმა განახორციელა. ამ თუთას მეც ადამიანი ვარ და მე ვდგამ. ხო და აი საინტერესოა რომ გითხრათ ორი სიტყვით ასევე. მე ვდგამ ტოლსტოის მე და თემო ჩვენი კუპრავა ჩვენ ერთად ვდგამთ ტოლსტოის კრეიცერის სონატას. ძალიან ძიმე და უცნაურ ნაწარმოებს და ერთი თეატრზე მეტია შაყვინთული გვაქვს ამ ძალიან ძიმე სამყაროში ტოლსტოის და თურმე ყოფილა ყველაზე სასიამოვნო პროცესი საბოლოოდ. აქედან რო გადახედავ მე რა ყოფილა ყველაზე სასიამოვნო პროცესი რაღაცის ძიება. ეს არის ყველაზე არაჩვეულებრივი პერიოდი სანამ რეპეტიციები დაიწყება აქტიური. მე უკვე თავისი ამ წესები აქვს და მანამდე სანამ ითხვზება პიესა, სანამ იბადება და იხარშება ეს არის დაახლოებით შეყვარებულობის, ოღონდ უბედური შეყვარებულობის, ცალმხრივი შეყვარებულობის პერიოდი, აი როდესაც ხამე ტირი ბალიშთან ვფიქრობ რა უბედური ხარ, ასე შემდეგ, მაგრამ მაინც იმაზე ფიქრობ ტვინი, როდესაც ყველგან ყველაფერში ეძებს საშველს რაღაცას, იქნება ასე ან იქნება ისე, ესეთი ტოქსიკური მდგომარეობა ალბათ იმიტომ არა ვარ ნარკომანი და არ მიყვარს რომ ეს მიცვლის ყველაფერს ნარკომანის მდგომარეობა ტოლსტოისაც უწერია სხვა შორის ეს ამ კრეიცერის რომანში ეს არის მდგომარეობა სხვა რამეზე წერს ის მაგრამ ნარკომანის მდგომარეობაზე წერს გარკვეულებასა და ნარკომანიას ერთად ადარებს რთული ამბავი ბოდიში ახლა შეიძლება არა როგორ გეკადრავთ ძალიან საინტერესოა და ინტერესით დავალოდებით გამოსა თეატრში არის კიდე რაღაც აი ის რატომ მიყვარს მარჯანიშვილის თეატრი ამას ვიტყვი
იმიტომ რომ არის განსაკუთრებული სიცოცხლე იქ შიგნით რო შედიხარ ხვდები რომ რაღაც სხვა სამყაროში შეაბიჯე არ ვიცი ალბათ სხვა თეატრის მსახიობს იგივე განწყობა აქვს თავის თეატრთან თუმცა მე მარჯანიშვილის თეატრი მაინც ჩემთვის პირველ ადგილზეა რა თქმა უნდა და მიხარია და ბატონ ლევანის შორს ახვალ ბატონ ლევანის დამსახურებაა რომ მართლა ძალიან გარდა იმისა რომ უფროს თაობის წარმომადგენლები ძალიან მაგარი მსახიობები არიან ჩვენ თეატრში კიდე აი ბატონ ლევანმა გააკეთა ის რომ ახალგაზრდა თაობაც მიიყვანა ამ თეატრში და ძალიან მიხარია და სხვა სიცოცხლეა და სხვა სიხარულია თეატრში ხო ნუ ასე კარგად რომ ვაპარაკოთ კი ნამდვილად ყველაფერთან ერთად დიპლომატიური ნიჭიც აღმოაჩნდა ჩვენს გოგოს არ მიფიქრი ამას ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან მოწონებისთვის დიდი მადლობა თქვენ ხო ძალიან საინტერესო არა პირიქით ბედობაზე ბევრი უნდა ილაპარაკოთ ბევრი უნდა ვილაპარაკოთ კარგი განწყობა უნდა დავიბედოთ განწყობას რა თქმა უნდა ჩემი აზრით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და გურულებიც მე მგონი რაღაცებს თან იგონებენ ხოლმე იმისთვის რომ განწყობა შეიქმნან კარგი და რაღაცნაირად ხო გითხარით რამოდენიმე მიმართულებით კი რამოდენიმე მიმართულებით ამიტომ ბევრი განწყობა აქვს და მე ამოსარჩევად კი ნამდვილად ეგრეა კი რომ ვფიქრდები ვისაც ვიცნობ გურულებს საბოლოოში ესე გამოდის კი ნამდვილად და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ბატონი ლევანის ფეხი ჩვენთვის ესეთი წარმატებული და რეიტინგული იქნება და აი ორშაბათის ოთხშაბათის და პარასკევის წამყვანებზე რა გითხრათ საერთოდ მინდა გითხრათ რომ მამაყობ იმ ფაქტით რომ ეს ტელევიზია არსებობს ვარ ბედნიერი ძალიან გავს ჩვენს სარდაფს იმიტომ რომ არსებობს ტრისჯინაზე და მიუხედავად ყველაფრისა და მიუხედავად იმისა მიუხედავად აი ყველა მონაცემისა რომ არ უნდა იარსებოს როცა არსებობს რამ ეს არის შიგნით ვინც არის ამ პროცესში ის არის ბედნიერი ადამიანი იმიტომ რომ ის იქ არის იმიტომ რომ თulis რომ უნდა იყოს იმიტომ რომ უყვარს იქაურობა და ესე იგი მის ცხოვრება ორმაგად შესანიშნავია ის არ არის მხოლოდ ხელფასისთვის არ არის მხოლოდ რეიტინგისთვის და ის ქმნის ახალს ამას არაფერი ვერ შეცვლის კი გავლილი გაქვთ თქვენ არაფრისგან თეატრი შემემახსოვს კარგად სარდაფის შექმნის პერიოდი აი რაღაცა ამას გავს ეხლა ცოტა დეკორაციები გაგიჩნდა და აი შიშელ კედლებზე რო იყო იმითი ქალის პამადით იყო დაწერილი რაღაცები ისიც მიყვარდა და გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას დარწმუნებული ვარ რომ განწირულები ხართ ასეთი წარმატებისთვის კიდევ რამეს ხომ არ გვირჩევდით რჩევა რა ვაგეკადრებათ აქეთ უნდა გვირჩევთ პირიქით არაფერს არ გირჩევდით დააფასეთ ეს ბედნიერი დრო როდესაც არა გაქვთ დარწმუნებული ვარ ფინანსური პრობლემები გაქვთ ბევრი სხვა პრობლემები გაქვთ რა თქმა უნდა მაგრამ ეს დრო არის შესანიშნავი ეს არ განმეორდება ჩემზე როგორც წამყვანზე მე დავილაპარაკოთ შენზე როგორც წამყვანზე მე ცალკე ვილაპარაკ და შენ გვექნება საგანგებო საუბარი ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით მართლა გვიხარია ამ სიტყვებისთვისაც რა თქმა უნდა დიდი მადლობა და ნამდვილად ესეა რომ ჩვენ ვინც აქ ვართ ყველას გვიყვარს ეს საქმე და გვიყვარს ეს ტელევიზია და რა თქმა უნდა იმ რაღაცა სხვა პრობლემებთან ერთად ჩვენთვის არსებობს ერთიანი რაღაც საერთო ღირებულება რის გამოც ვართ ყველა ადამიანი მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ბარბარობა და ბედობა კოკო შენს გილოცავ ბუნებრივია თელს ჩვენს მაყურებელს ვილოცავ ჩვენ პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდებით ხუთშაბათს ხვალ კი შენი დილის ეთერში კაკო და ლევანი იქნებიან თქვენთან კაკო და ლევანი გაუძღვებიან ნახვამდის მადლობა